დილამშვიდობის ამ 9 ივნისის საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ ტელეპიროლზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში ცვლილებების პროექტი პარლამენტს დღეს წარედგინება, იქამდე პრემიერ-მინისტრი წარადგენს ამ ცვლილებებს. ირაკლი კოზანაძე ამბობს, რომ გათვალისწინებული იქნება ამ პროექტში ყველა პროგრამა, რომელიც დაკავშირებულია ახალ კორონავირუსთან, საქართველოს მოქალაქეების ჯანმრთელობის დაცვასა და სოციალურ უზრუნველყოფასთან დაკავშირებით. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ინდუსტრია ეტაპობრივად ფრთხილად გაიხსნება. მარიამ ქრივიშვილის განმარტებით სასტუმრო ჯერ უნდა შემოწმდეს დაკმაყოფილოს ყველა ის სტანდარტი, რომელიც განსაზღვრულია COVID-19-ის წინააღმდეგ რეგულირებული დოკუმენტის ფარგლებში და მიიღოს ნებართვა. მხოლოდ ამის შემდეგ ექნებათ მათ განთავსების ობიექტს მუშაობის საშუალება შიდა თუ საერთაშორისო მოგზაურების სამასპინძლოდ. ეკონომიკის გახსნის პროცესის ფარგლებში ჯანდაცვის სამინისტროს შრომის ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსი აღნიშნავს, რომ შემუშავებული აქვთ სპეციალური გაიდლაინები და რეკომენდაციები, როგორ უნდა იმუშაონ უსაფრთხოდ ამ ტიპის ობიექტებმა. ეკონომიკის გახსნის პირობებში წესები ყველასთვის და ყველგან მნიშვნელოვანია. სასტუმროების გახსნაზე და უსაფრთხოების წესებთან დაკავშირებით კითხვებზე მაია სიდამონიძე, პროთოლ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი, მაგაც ხომელიძე, სიბისთაალ თბილის ცენტრის და მერკურ თბილის ოლთაუნის დირექტორთან გეგმავს საუბარს. ტურისტებს ადგილზე გემრიელ ყავას თუ დავახვეტრეთ და სამშობლოში დაბრუნებლები მიამას კაფსულებს თუ გამოიწერენ კიდეც, ამას არაფერი აჯობებს. კომპანია მიამამ პირველი ბრენდული სივრცე გახსნა. საბურთალოს City Mall-ში მდებარე მაღაზია მომხმარებელს 15-მდე განსხვავებული სახეობის ევროპულ და ამერიკულ ყავას სთავაზობს. მამუკა კავთელიშვილი მიამას კომერციული დირექტორი შემოგვიერთდება დღეს სიახლეებით სტუდიაში. ყავასთან ერთად კონკრეტული საგანმანათლებლო სივრცის დახვედრებაც მნიშვნელოვანი უნდა იყოს. სექტემბრიდან ქუთაისის საერთაშორისო დონის სასწავლებელი პირველ სტუდენტებს მიიღებს. რატომ უნდა ავირჩიოთ ქუთაისის უნივერსიტეტი და როგორ ხვდებიან წელს სტუდენტებს? აკაკი ხელაძე, ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის მენეჯერის პროგრამის პროფესორი არის. საქმიანი დილის სტუმარი დღეს გადაცემის მესამე ნაწილში. ეჯაილის ერთი წელი, რომელმაც რამდენიმე წლის გამოწვევა და გადასალახი პრობლემა დაიტია ამ 12 თვეში, მათ შორის პანდემიაც. TBC მეჯეილ ტრანსფორმაცია 2019 წელს დაიწყო და ახლა ერთი წლის თავზე ამ პრინციპით სათაო ოფისის ძირითადი ნაწილი და სრულად IT მიმართულება უკვე სწორედ ამ მიმართულებით მუშაობს. ინგა ყელაურაძე, TBC-ის ეჯაილ ტრანსფორმაციის ლიდერი, ამ ერთი წლის მონაგარით გვერდება საქმიანი დილა სტუდიაში. დილამშვიდობისა, საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ. დღეს სამშაბათია, ტრადიციული მიმოხილვების სტუმრები, თემები და რა თქმა უნდა საინტერესო ამბები გელოდებათ მომდევნო 3 საათ-ნახევრის განმავლობაში. სამშაბათი და 9 ივნისი, ყველას მოგესალმებით, აქვს პატივი, კлау და ყველას წარმოგიდგინოთ საქმიანი დილა ტელეპიროლზე, რომელიც თქვენთვის ყოველ სამუშაო დღეს 8:25 წუთზე იქოქება. მე გიორგი ისაკაძე ვარ და მის უცვლელ წამყვანთან ანა ლაპიაშვილთან ერთად წარმოგიდგენთ ამ ტელეპროექტს, რომელსაც ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი ამზადებს. გადავხედოთ ამბებს, რომელიც მიმდინარე კვირაში ევროპასა და შეერთებულ შტატებში, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღებას ელოდებიან, როგორც ფისკალური ძირითადად მაინც ფისკალური პოლიტიკის თვალსაზრისით ჩანიშნულია რამდენიმე შეხვედრა, მათ შორის ევროჯგუფის, ევროკავშირის ფინანსთა მინისტრების და შეერთებული შტატების ფედერალური სარეზერვო სამსახურისა. გარდა ამისა, მოსალოდნელია გარკვეული ტენდენციებიც გამოსაკვეთად ამ გადაწყვეტილებების კვალობაზე გლობალურ ეკონომიკაში. მე რამდენიმე შემოგთავაზებთ მხოლოდ მიმდინარე კვირაში მოსალოდნელი მთავარი ეკონომიკური მოვლენებიდან უფრო დეტალურად ცხადია, ვიდრე შემოგვიერთდება თავად დავით ნიშნიანიძე, რომელიც გალტენ-ტაგარტის საბიჟო მიმართულების ხელმძღვანელი გახლავთ. ეს დაახლოებით 10-ის ნახევარზე იქნება, როცა დავითი იქნება ჩვენთან ჩართვაზე სტუდიაში. მანამდე კი შეერთებული შტატების ფედერალური სამსახურის შეხვედრა გაიმართება. ელოდებიან, რომ ამერიკის ცენტრალური ბანკი მონეტარული პოლიტიკის შესახებ განცხადებას გააკეთებს და განცხადება იქნება 1 აპრილში გამართული შეხვედრის შემდეგ, როდესაც სარეზერვო სამსახურის ხელმძღვანელმა ჯერომ პაუელმა აღნიშნა, რომ შეერთებული შტატების ეკონომიკა შატდაუნის ტვირთს წელიწადზე მეტხანს იგრძნობს.
საინტერესოა რა განცხადებები გაკეთდება ამჯერად ინვესტორები ფედერალური სარეზერვო სამსახურების შეხედულებებს ეკონომიკურ პროგნოზებთან დაკავშირებით მოუთმენლად ელიან და ეს ეგრევე ისახება მიმართებებზე. მნიშვნელოვანია კრისტინ ლაგარდის გამოსვლაც და ევროზონის მონაცემები. ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტი ქალბატონი ლაგარდი ონლაინ გამოსვლისას ის ევროპარლამენტის ეკონომიკური და მონეტარული საკითხების კომიტეტის წინაშე წარსდგება. კანონმდებლებს ექნება შესაძლებლობა დასვან შესაბამისი კითხვები და მათ შორის ბონდების შესაძლებლობის შესახებ დაჩქარებულ პროგრამასთან დაკავშირებით, რომელიც ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტუალურია. იქნება აუცილებლად ამ კვირაში ახალი მონაცემები ჩინეთის ვაჭრობაზე. გუშინ წინ გამოქვეყნებულმა მონაცემებმა აჩვენა, რომ ამ ქვეყანაში წარმოებულ პროდუქციაზე გლობალური მოთხოვნა კვლავ სუსტია და ჩინეთის ექსპორტის მაჩვენებლება მაისში საბოლოო ჯამში არ აჩვენა ისეთი პოზიტივი, ის მაინც დაბალი იყო, შესაბამისად მოსალოდნელია, რომ ჩინეთში აღნიშნული მონაცემები მიმდინარე წელს ჯამურად არ იქნება სახარბიელო და ინვესტორები ელოდებიან, რომ მიმდინარე კვირას ეს მონაცემები მათ შორის აისახება საფონდო ბირჟაზე. საფონდო ბირჟაზე აისახება და მთავარი თემა იქნება, რაც გუშინ გითხარით, ოპიკი და ნავთობი, ანუ ოპიკმა თავის ნავთობწარმოებელ მოკავშირეებთან ერთად რამდენიმე დღის წინ მიაღწია შეთანხმებას, ასე ვთქვათ, პინოკიოს სინდრომის ფარგლებში, ამაზე ხვალ მოგიყვებით უკვე ნავთობის წარმოების შემცირების კიდევ ერთი თვით განხანძლივების შესახებ, რათა გლობალური ნავთობბაზარზე ეგრეთ წოდებული შავი ოქროს მოთხოვნა მიწოდების ბალანსი შეინარჩუნონ, რაც ბუნებრივია განსაზღვრავს მის ფასსაც და აღსანიშნავია, რომ 1 მაისიდან ალიანსმა დღეში ნავთობის წარმოება კვლავ 9.7 მილიონ ბარელზე შეამცირა. ეს შემცირების კვოტა 1 ივლისიდან დაიკლებს და მიმდინარე კვირის კი ელოდებიან, რომ ეს ფასები, ანუ ნავთობის ფასები კიდევ უფრო დასტაბილურდება. WTI-ის ნავთობი $40 ფარგლებშია, ბრენტი უკვე 43-ს გადაცდა დოლარს ბარელზე. მიმდინარე კვირას დაგეგმილი ევროჯგუფის, ევროკავშირის ფინანსთა მინისტრების შეხვედრები შესაძლოა ის დაეთმოს ბოლო ეკონომიკური მაჩვენებლებს ევროკავშირის ტერიტორიაზე. შენ ხარ ჩემი ბატონი, მიმდინარე კვირას გერმანიასა და საფრანგეთში, ასევე რომლებიც ევროპული ბლოკის სამყარო ეკონომიკის მქონე ქვეყნებია, გამოქვეყნდება აპრილისთვის იმპორტ-ექსპორტის მონაცემები და ასევე სავაჭრო ბალანსი. გარდა ამისა, ევროზონაში ელოდებიან უმუშევრობის დონის პირველი კვარტლის მონაცემების გამოქვეყნებას, ხოლო იტალიაში ინდუსტრიული წარმოების მაჩვენებელი გახდება ცნობილი. გარდა ევროკავშირის წევრი ქვეყნებისა, სავაჭრო ბალანსის აპრილისთვის მონაცემებს მიმდინარე კვირას გამოაქვეყნებს რუსეთის ფედერაციაც, ასევე ბრიტანეთი. სამხრეთ კორეა კი უმუშევრობის დონის მაისისთვის მონაცემებს გაასაჯაროებს უკვე, სადაც ნაკლებად მოსალოდნელია რაიმე დრამატული ცვლილებები და ძალიან საინტერესოა დიდი ბრიტანეთის მთლიანი შიდა პროდუქტის მონაცემები წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით და ბოლოს ალბათ აი ამ პალიტრას მიმდინარე კვირაში ანალიტიკოსებისთვის შეკრავს სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკის ოქროს წარმოების მაჩვენებლები. ეს ძირითადად მარტისთვის მაჩვენებლები იქნება და ამ მონაცემებით გაირკვევა თუ რამდენად აისახა ოქროს მოპოვებაზე პანდემია იგივე სამხრეთ აფრიკაში, სადაც კორონავირუსით დაინფიცირების მაჩვენებელი ზრდადია, იმან 48,000 გადააჭარბა. ისე რომ იცოდეთ, ჯამში ყველაფერი ამ დასაწვავი კორონავირუსის გამო ხდება და 7 ივნისის მდგომარეობით სოფლიოში სულ 12 ქვეყანა დარჩა, სადაც ამ დრომდე COVID-19-ის არც ერთი შემთხვევა არ დაფიქსირებულა. სიაში შემავალი ქვეყნების ნაწილში შესაძლოა ვირუსი გავრცელებელია, როგორც ამ ბევრჯერ მომიყოლია და ამას არ აღიარებენ და სავარაუდოდ ესეთი არის კვლავ ჩრდილოეთ კორეა, რომელიც ჩამონათვალში შემავალი ყველაზე ხალხმრავალი ქვეყანაა. მეორე ყველაზე ხალხმრავალი ქვეყანა თურქმენეთია, რომელიც ჩრდილოეთ კორეის მსგავსად განსაკუთრებული გამჭვირვალობით ან ღიაობით მონაცემებზე არ გამოირჩევა. სიის დანარჩენი წევრები, ძირითადად წყნარი ოკეანის მიკროსახელმწიფოებია, ნაურუ, ტონგა, ვანუატუ და სხვა ქვეყნები. აი ეგერ არის ქვეყნების ჩამონათვალი, სადაც ნულია ოფიციალურად დადასტურებული COVID-19. ეს არის ჩრდილოეთ კორეა, თურქმენეთი, როგორც გითხარით, სოლომონის კუნძულები, ვანუატუ, აგერ ჩამონათვალი, ვანუატუ, სამოა, კარიბატი, მიკრონეზია, ტონგა, მარშალის კუნძულები, პალაუ, ტუვალუ, ნაურუ, რომელსაც დაახლოებით 11,000 მოსახლე ცხოვრობს, რომელიც ჩვენი გდანის მიკრორაიონის ალბათ ერთი ბლოკის ტოლფაზია. ჯანმრთელობა საქართველოს და წინსვლა მსოფლიოში COVID-19 ინფიცირების სულ უკვე 6.5 მილიონს გადაცდა შემთხვევების რაოდენობა, აქედან გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა
3,100,000-ია, გარდაცვლილთა რაოდენობა 401,000 გადასდა. ვითარება კვლავ რთულია სამეზობლოში, ისევე როგორც გუშინდელმა მეტად შერბილებულმა და შეზღუდვების მოხსნამ არ უნდა დაგვავიწყოს და მზითაც არ უნდა გავთამამდეთ დიდად. რჩება მთავარი გამოწვევა საქართველოს წინაშე. გარდა მიმდინარე თემებისა, ჩვენ საკმაოდ რთულ ვითარებაში ვართ გარშემო, იგულისხმება თითქმის ყველა კი არა და 4-ვე ჩვენ სამეზობლოში საკმაოდ მზარდი და მძაფრი ვითარება არის კორონავირუსთან დაკავშირებით და ამიტომ არ უნდა გავთამამდეთ. სიცოცხლის, ოთახის თუ პირადი ჰიგიენის დაცვა და პირბადეები ხდება უმთავრესი თემა. ეს განსახუთრებით ეხება დახურულ სივრცეებს. მე გიდასტურებთ, რომ ძალიან მიჭირს და ხშირად მეშლება ხელიც და ფეხით იგივე მისალმებისას მეგობრებს თუ ნაცნობებს უცნობებთან ხან მაჯას ვიყენებ, ხან მუშს, რომელიც თვალს სწორად ნაკლებად მგონია, მაგრამ ხან კაიმერელი აზნაურივით მივესალმები ყველას და იმედია ეს ჩვევებიც გამომიმუშავდება მაქსიმალურად, რასაც თქვენ იგივეს გისურვებთ, რა თქმა უნდა, ჯანმრთელობასთან ერთად. SARS-CoV-2 რომ არსად წასულა და მისგან მომდინარე COVID-19 საკმაოდ რთულ დღეში აგდებს სოფლიოს, რომელიც ჯერ კიდევ სწავლობს ამ ვირუსს, მაგრამ რაიმე კონკრეტული და ხელშესახები სიახლეები ვაქცინაზე წამალზე არ არის და ეს სასწაულიც ჯერ არ დამდგარა. შესაბამისად, ჩვენ ვართ მიმდინარე ვითარებაში, როცა ვაკვირდებით ფარმაცევტები რას აკეთებენ და როგორ შრომობენ სხვადასხვა ლაბორატორიები 24 საათის განმავლობაში მსოფლიოში ამ თემაზე. ხო, მაგრამ ერთი ამბავიც მინდა გითხრათ, იცით რომ ეს თემები უფრო მესმის და თან მაინტერესებს, ვიდრე თქვა დებატები ან მოწყვეტა ყოველდღიურობისგან ჩვენი ექიმებისა, ეპიდემიოლოგებისა, იმუნოლოგებისა თუ სხვებისა, ჩემო ბატონო. აი რაც ეხება ამ სფეროში, ანუ ჯანდაცვაში რეფორმად წოდებულ პროცესებს, ამაზე ჩვენი მედია პლატფორმა ყოველთვის ღია იქნება სამედიცინო კლინიკებისთვის, ზუსტად ისე როგორც ღია იყო პანდემიამდე. ცხადია მათ შორის პროფილური უწყებებისთვისაც, ჯანდაცვის სამინისტროს სახით, რომელიც მაინც მდგრად მდუმარებას არჩევს. მე ხა გულისხმობ სტუდიურ განმარტებებს, თორე სამინისტროდან ან ინგო როყვაშვიდიდან კომენტარები ნახეთ კიდეც გასულ კვირაში ქალბატონი მინისტრისა, რომელმაც სრულად გასცა პასუხი პრესკონფერენციაზე დასმულ ჩვენ შეკითხვებსაც. აი თემა კი ნამდვილად სერიოზული მაქვს მოსაყოლი და თუ ეს ამბავი შედგა, ეს იქნება მსოფლიო ბიზნესისა და ჯანდაცვის ისტორიაში უმსხვილესი ბიზნეს გარიგება. მოკლედ, შვედურ-ბრიტანულმა კომპანიამ AstraZeneca-მ ეს უმსხვილესი ფარმაცევტული კომპანია თავის კონკურენტ ფარმაცევტულ ამერიკულ კომპანია და მათ თქვენ იცნობთ Gilead Sciences-თან სურს გაერთიანება. მოკლედ ბრიტანულ-შვედურმა კომპანიამ Gilead-ს გასულ თვეს შესთავაზა და დაუკავშირდა და გამოთქვა ინტერესი ამ სავარაუდო გაერთიანებასთან დაკავშირებით და მეტი დეტალები ამ დროისთვის უცნობია, მაგრამ Gilead-ი, რომელიც ძალიან აქტიურად თანამშრომლობს საქართველოს მთავრობასთან და C ჰეპატიტის პროგრამაზე ჩვენი უმთავრესი და ერთადერთი პარტნიორია, აღნიშნული იდეა უკვე განიხილა თავის ჩვეულებთან ერთად, თუმცა რაიმე გადაწყვეტილებების შესახებ ჯერ უცნობია. ასევე კომპანიები ფორმალურ მოლაპარაკებებს ჯერ არ აწარმოებენ, თუმცა AstraZeneca, რომლის საბაზრო ღირებულება არც მეტი დანაკლები, ანუ საუბარია ბრიტანულ-შვედურ კომპანიაზე, 140 მილიარდია, დიდ ბრიტანეთში ასევე უმსხვილეს ფარმაცევტულ კომპანიასაც წარმოადგენს და სწორედ აღნიშნული კომპანია აწარმოებს სიმსივნისა და გულის დაავადებების სამკურნალო უმნიშვნელოვანეს მედიკამენტებს. ჩვენთვის კარგად ცნობილი ამერიკული კომპანია Gilead-ის ღირებულება 100 მილიარდის ფარგლებშია. დაზუსტებული ცნობები, რაც ამ თემაზე არის, რომ ამ კომპანიის ღირებულება 96 მილიარდს შეადგენს და სხვა შორის ამ კომპანიის მიერ არის წარმოებული მედიკამენტი Remdesivir, რომელსაც სწორედ კორონავირუსის პაციენტებისთვის იყენებენ და იგი ერთ-ერთი ყველაზე ვთქვათ, იმედის მომცემი პრეპარატია ამ დროისთვის. წყაროების ნუ Gilead-ს არ სურს სხვა კომპანიასთან გაერთიანება, ან გაყიდვა. თუმცა განიხილავს პარტნიორობას თავად კომპანიების წარმომადგენლები ამ ინფორმაციას ეხმაურებიან. უბრალოდ AstraZeneca-ში განაცხადეს, რომ ისინი მითქმა-მოთქმების ან სპეკულაციების შესახებ არ აკეთებენ კომენტარს და მოკლედ იქითკენ მიდის ამხანაგებო ეს ყველაფერი, რომ ამ პანდემიის გადამკიდე შეიძლება მსოფლიო ჯანდაცვის ინდუსტრიაში რიგით მეორე ან უბრალოდ რიგით მესამე ისტორიული მოვლენის მოსწრე გავხდეთ. პირველი ცხადია იქნება პანდემია.
მეორე საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს დადგენილებები განსაკუთრებით 500 მეეცზე და ეს გარიგება თუ შედგა, რომელიც ჯამში ჩვენ მოგვიტანს კომპანიას, რომლის საბაზრო ღირებულება დაახლოებით 230-დან 250 მილიარდ დოლარამდე იქნება. დაველოდოთ მოვლენებს გილეადის და AstraZeneca-ს შერწყმის შესაძლებლობასთან დაკავშირებით. რაც შეეხება საქართველოს სატრანსპორტო კვანძებს და ინფრასტრუქტურას, საქართველოს სატრანსპორტო დერეფანში გატარებული ტვირთების მოცულობა არის გაზრდილი. ამაზე თქვათ მდგრადი განვითარების ეკონომიკის სამინისტროს მიმოხილვიდან ხდება ცნობილი. დოკუმენტის მიხედვით იანვარ-აპრილის პერიოდში ქვეყანაში ჯამურად გადაზიდული ტვირთების მოცულობა 12 მილიონ ტონას გადააჭარბა. რაც 2.5%-ით აღემატება გასული წლის 2019-ის მაჩვენებლებს. პირველ ოთხთვეში საქართველოს უმსხვილესი პორტის ფოთის პორტის ტვირთბრუნვა 2.700.000 ტონა შეადგინა და ეს მაჩვენებელი წინა წელთან შედარებით უცვლელია. სხვა პორტებში არსებული დატვირთვის მოცულობები კი გაზრდილია. ჯამურად ყველა პორტში დამუშავებული კონტეინერების რაოდენობა 185,000 შეადგენდა, ხოლო ამ ხრივაც ზრდა დაახლოებით 2%-იანია. ფოთის პორტზე არის საუბარი 2.700.000 ტონის გადამუშავებაზე, ყულევის ტერმინალი არის საუბარი 600,000 ტონა, ზრდა 50%-იანი, 1.100.000 ბათუმის საზღვაო ნავსადგური, ზრდა 10%-იანი და სუფსა 1.5 მილიონი. კი, აქ ზრდა 25%-იანია. რკინიგზაზე გუშინ გითხარით და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ გადაზიდული ტვირთების ჯამური მოცულობა 3.600.000-ია. აქ 5.8%-ით მეტია შარშანდელზე, მაგრამ საქართველოს რკინიგზის ტვირთბრუნვის ზრდის მიუხედავად პირველ კვარტალში კომპანია მაინც სოლიდურ ზარალზეა და კომპანიის პირველი კვარტლის ფინანსური ანგარიშგების მიხედვით იანვარ-მარტის განმავლობაში ჯგუფის კონსოლიდირებული შემოსავლები თითქმის 24%-ით კი გაიზარდა 122 მილიონი ლარიდან გამომდინარე, თუმცა გაცილებით და იმაზე მეტი იყო რკინიგზის ხარჯები, რის გამოც კომპანიამ წლის პირველი კვარტალი 163.5 მილიონიანი ზარალით დაამთავრა. კონკრეტულად რა ხარჯებზეა საუბარი, მე ვერ გეტყვით, თუ არ ჩავთვლით იმას, რომ რკინიგზის სამსახურიდან არ გათავისუფლებულა 10,000 კაციანი კოლექტივიდან არავინ და ხელფასები, როგორც ვიცი, გაიცემოდა ჯერონად. სხვა ინფორმაცია ჩვენამდე არც მოსულა, სხვა რა ხარჯები დაემატა კომპანიას, რომ ესეთი ზარალი დაფიქსირდა, მოვიკითხავთ, მაგრამ ჩანს, რომ ის რაც ოფიციალურად თქმულია, ალბათ მთავარი მიზეზი ეს არის, რომ ხარჯების ზრდის მთავარი წყარო კურსთაშორისი სხვაობიდან მიღებული ზარალი იყო და ამ პერიოდის განმავლობაში კომპანიამ კურსთაშორისი სხვაობიდან გამომდინარე თითქმის 199 მილიონიანი ზარალი მიიღო. შესაბამისად, ეს თანხა საოპერაციო მოგებამ ვერ დააბალანსა და ფინანსურ შედეგებში 163 მილიონიანი ზარალიც აისახა. კურსის სტაბილურობა მიუხედავად იმისა, რომ რა ვიცი, ჩვენი ფინანსური პოლიტიკა და მოდელი მცურავი კურსის პრინციპებზეა დაფუძნებული, ეს რჩება ერთ-ერთ უმთავრეს გამოწვევად ქართული ბიზნესისთვის ბოლო წლების განმავლობაში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ საქართველოში ეროვნულ ბანკში, მთავრობასა და პარლამენტში არის საკმარისმეტი ინტელექტუალური რესურსი, რომ მცურავი კურსის პირობებში უზრუნველყონ ადგილობრივი ბიზნესისთვის და მომხმარებლებისთვის მეტნაკლებად სტაბილური და განჭვრეტადი ბიზნეს გარემო ბიზნეს პროცესების დაგეგმარების კუთხით. ბიზნეს საკმაოდ მეტი იმუნიტეტი აქვს უკვე გამომუშავებული, რომ აიტანოს მთავრობის პარლამენტის თუ მარეგულირებლების რთული გადაწყვეტილებები, რბილად რომ ვთქვათ, მაგრამ კურსის თემა სჭირდება ალბათ ცალკე მიმართება და ჩასხდომა, რადგან არსებობს მათ შორის რეგიონშიც მცურავი კურსის პირობებში ეროვნული ვალუტების სტაბილური კურსის მაგალითები და ეს მეტწილად კარგად კოორდინირებული ფულადსაკრედიტო და ჩარჩო სამთავრობო პოლიტიკას უკავშირდება. ეს ჯამში ესე რომ ვთქვათ, ვიდრე ჩავშლით და უმთავრეს, როცა ქვეყანაში შემოდის უცხოური ვალუტა და არ შემოდის მხოლოდ გადარიცხვებით, რემიტენსებით ან ტურიზმით, რომელიც არც ერთი იქნება წელს ჭარბად და არც მეორე, არამედ შემოდის ასევე ინვესტიციების სახით, რომელიც COVID-19 პანდემიამდე გაცილებით ადრე დაიწყო მილევად რეჟიმში გადასვლა ბევრი ხმაურიანი თუ უხმაურო მავნებლობების და შეცდომების ფონზე. გადავხედოთ ვითარებას თურქეთის ეკონომიკაშიც. თურქეთის სახელმწიფო ხაზინა მაისის თვეში 9 მილიარდ 700 მილიონი liris, ეს საუბარია თითქმის $1.5 მილიარდზე, დეფიციტი დააფიქსირა,
ფინანსთა სამინისტროში ადასტურებენ ამ ინფორმაციას და სახელმწიფო ხაზინაში შესულმა შემოსავლებმა გასულ პერიოდში 75 მილიარდ ლირას გადააჭარბა. დანახარჯება მათ შორის საპროცენტო გადახდებმა კი 85 მილიარდ 300 მილიონს მიაღწია. რაც შეეხება არასაპროცენტო დანახარჯებს, ამ თანხამ 76 მილიარდ 200 მილიონი ლირა შეადგინა და 1 მილიარდი ლირის ოდენობის დეფიციტი შექმნა პირველად ბალანსში. გარდა ამისა, სახელმწიფო ხაზინაში თურქეთზეა საუბარი, მაისის თვეში შევიდა 300 მილიონი ლირის ოდენობის თანხა პრივატიზებიდან და ფონდებიდან და მათ შორის არის ლიცენზიების გადასახადები, მიწის გაყიდვით მიღებული შემოსავლები და სხვა. აღსანიშნავია, რომ მაისის ბოლოს დოლართან მიმართებით ლირის გაცვლითი კურსი დაახლოებით 6.82-ზე იყო, ინფლაცია კვლავაც ორნიშნა არის, საკმაოდ მაღალია და ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ვოლატილობა ფიქსირდება რეგიონში თურქეთის რესპუბლიკის სახით. სხვათა შორის, არ ვიცი იცით თუ არა, მაგრამ ახალი პრემიერ-მინისტრი ყავს ბელორუსეთს და მისი სახელია რომან გოლოვჩენკო, დიახ, სხვათა შორის ეს ბატონი ბელორუსეთის სამხედრო სამრეწველო კომპლექსის კურატორი იყო ლუკაშენკოს იერარქიაში და გამოირჩევა განსაკუთრებული კავშირებით ჩინელ და არაბი იარაღის ლობის ჯგუფებთან და საქმიან წრეებთან. ბატკომ არ დააყოვნა და გასცა დავალება მასეთ, რომ მაქსიმალურად შეამციროს ბელორუსეთის დამოკიდებულება რუსეთის ფედერაციაზე. დიახ, ბელორუსეთის დამოკიდებულება რუსეთის ფედერაციაზე, რისთვისაც идеალური კანდიდატურა სწორედ გოლოვჩენკოა, რომელიც ბოლო წლებში პირადად იყო დაკავებული ბელორუსეთისთვის ალტერნატიული ბაზრების მიბმით, რუსეთისგან ასეთი მაქსიმალური დისტანცირებით, სხვათა შორის ნავთობისაც და იარაღის სფეროებშიც. კლაიპედაში უკვე მიადგა ტანკერი ალტერნატიული ნავთობით. სულ რამდენიმე კვირის წინ, ეს 2 კვირაა მაქსიმუმ, რაც პრეზიდენტმა ლუკაშენკომ გაათავისუფლება სერგეი რუმასა, ყოფილი პრემიერ-მინისტრი და მთელი მინისტრთა კაბინეტის მიაყოლა და ყოფილი პრემიერი სუფთა ეკონომისტია და ფინანსისტი იყო ბანკერული წარსულით, როგორც გითხარით. მოქმედი პრემიერ-მინისტრი სახელმწიფო სამხედრო სამრეწველო კომიტეტს ხელმძღვანელობდა, არის სპეციალობით რუსებმა რო იციან თქმა ეს კადროვი დიპლომატია, თუმცა კარგაგვარიანად არის გაწაფული და ცნობილი მსოფლიოს იარაღის მოვაჭრე კომპანიებსა და წრეებში. ესეთი ახალი პრემიერ-მინისტრი ყავს ბელორუსეთს და არ ვიცი ახლა მიულოცეს თუ არა ინგოროყას ქუჩიდან ახალ პრემიერს არჩევა, ამას დიდი მნიშვნელობა ჯამში არ აქვს და გაცილებით მეტი მნიშვნელობა ექნებოდა ბელორუსეთთან დათქმულ ეკონომიკური კავშირების მეტად გაღრმავებას, რაც ლუკაშენკოს საქართველოში ჩამოსვლას და დადებულ უამრავ ხელშეკრულებას თუ ქარს გატანილ პროექტებს უკავშირდება, პანდემიას აქაც ვერავინ ვერ მიიზეზებს. 2 წლის წინ უნდა დასრულებულიყო ყველაფრის შესრულება და როდის მივიღეთ ბაჭკო ზარზეიმით საქართველოში და რაზე შეთანხმდით, გადაახვიეთ ვიდეოები და ის მეხსიერებად ჯერ უნდა აღიდგებათ. ვაგრძელებთ ჩვენ სერიას ერთის, რომელსაც Forbes-ისთვის ამზადებს ეკონომისტი ბესონ ამჩავაძე, რომლის გარეშეც ეს რუბრიკაც, ანუ როგორ გამდიდრდა არის სრულიად წარმოუდგენელი და მის სატელევიზიო ვერსიაზე კი ლევან თაღიაშვილი ზრუნავს. მათი ინტერესი ამჯერად კომპანია Nike-ა. რავი, ჩვენც ეს შევარჩიეთ და მოდი ახლა ერთად ვნახოთ სატელევიზიო ვერსია თუ როგორ გამდიდრდა Nike და დავტყბეთ ამ მორიგი ისტორიით. მერე მცირედი რეკლამაა და მალე დაგიბრუნდებით. ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სპორტული ბრენდის ისტორია 1964 წლის 25 იანვარს იწყება, როცა სპორტსმენმა ფილ ნაიტმა და მისმა მწვრთნელმა ბილ ბაუერმანმა $500 Blue Ribbon Sports-ი დააარსეს. მაშინ მაღალი ხარისხის ფეხსაცმელს მხოლოდ Adidas-ი აწარმოებდა, თუმცა Nike-ის დამფუძნებლებს უფრო ხელმისაწვდომი პროდუქტის შექმნა სურდათ. ის იაპონური Onitsuka Tiger-ის დისტრიბუტორი გახდა ამერიკაში, თუმცა რამდენიმე წელიწადში მათი ურთიერთობა გაფუჭდა და კომპანიამ საკუთარი წარმოების ხაზი გახსნა. რებრენდინგის შემდეგ კომპანიას Nike დაერქვა. ცნობილი ლოგო კი კეროლინ დევიდსონმა შექმნა $35. მოგვიანებით მან 500 აქცია მიიღო საჩუქრად, რომელთა ღირებულებაც $1 მილიონი იყო. Nike-ის ფეხსაცმელს წარმატებით დაეხმარა ეგრეთ წოდებული ვაფლის ძირი, რომლის ინსპირაციაც ბილ ბაუერმანს მოაფიქრდა ვაფლის დანახვის დროს. 1980 წელს Nike უკვე საჯარო კომპანია გახდა. მისი აქციების
ჯორდანის გაყიდვით დამფუძნებლები მილიონერები გახდნენ. Phil Knight-ის ქონება 180 მილიონ დოლარამდე გაიზარდა. მისი წარმატების მთავარი საიდუმლო სარეკლამო კამპანია. ამის ერთ-ერთი მაგალითია Just Do It, რომელმაც Nike-ს სერიოზულად გაზრდილი გაყიდვები მოუტანა. წინ გადადგმული ნაბიჯი იყო მაიკლ ჯორდანთან დადებული კონტრაქტიც. Air Jordan-ის გაყიდვები 3 მილიონი დოლარის ნაცვლად 120 მილიონ დოლარზე მეტი იყო. გზად ბუნებრივია სირთულეებიც არსებობდა. 1990-იან წლებში კომპანიას ინდონეზიაში დაბალი ხელფასების გადახდაში დადეს ბრალი. მას შემდეგ Nike-მა დასაქმებულთა ხელფასები თანდათანობით მნიშვნელოვნად გაზარდა. შემდეგ იყო წარმატებული კონტრაქტები როჯერ ფედერერთან, ტაიგერ ვუდთან, ლებრონ ჯეიმსთან და კობი ბრაიანთან. ამას მოჰყვა გაფართოება. 2002 წელს კომპანიამ Harley შეიძინა, 2004 წელს კი Converse. 2015 წლიდან კი NBA სპორტული ინვენტარის ოფიციალური მიმწოდებელი გახდა. Nike-ის წარმატება მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული რეკლამაზე. შესაბამისად, ამისთვის არც რესურსები ენანებათ. 2016 წელს მხოლოდ რეკლამაზე Nike-მა 3 მილიარდ დოლარზე მეტი დახარჯა. შედეგად 2019 წელს მისმა შემოსავლმა 39 მილიარდი დოლარი შეადგინა, მოგებამ კი 4 მილიარდი. საბაზრო კაპიტალიზაცია კი 160 მილიარდი დოლარია. შრომის ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსის ბექა ფერაძის განცხადებით, ჯანდაცვის სამინისტროს შრომითი ინსპექციის მხრიდან საგანგებო სიტუაციების დროს 10,000-ზე მეტი კომპანიაა შემოწმებული. სასტუმროებს კიდევ ერთკვირიანი ვადა აქვთ, რომ ინსპექტირება მოითხოვონ და შრომის ინსპექციას სრულად უსასყიდლოდ შეამოწმებს. არსებობს მზაობა ამისათვის, რამდენად აქვთ დანერგილი მათ სტანდარტები, რომელიც შესაბამისი უწყების მხრიდან არის მოთხოვნილი. კერძო სექტორი ძალიან დინამიურად ადაპტირდება იმ რეალობასთან, რაც გულისხმობს მოთხოვნა მიწოდების პრინციპს. ეს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიზნით თბილისსა და ქვემო ქართლის რეგიონში რუსთავის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე საავტომობილო სიჩქარის კონტროლის კიდევ 6 ახალი სექცია ამოქმედა. აჭარაში მოქმედ საგზაო კომპანიებს, რომლებიც საგანგებო მდგომარეობას ვერ გაუძლეს და ვერ შეძლეს განსაზღვრულ ვადებში სამუშაოების შესრულებინათ, პირგასამტეხლო არ დაეკისრებათ. დილიდან კალორიების თვალს ვიწყებ და საქართველოში გაფრინდითო ასეთი იყო ლატვიური ავიაკომპანია Air Baltic-ის საკუთარი ბლოგით მომხმარებლებისათვის საქართველოში მოგზაურობისაკენ მოწოდება. ქვეყანაში მოგზაურობისას ავიაკომპანია ვიზიტორებს კახეთის, მდინარე ალაზნისველის, სვეტიცხოვლის და სიღნაღის მონახულებას ურჩევს. Air Baltic-ი საქართველოში მოგზაურობის მსურველებს ამავე დროს გაუწევს რეკომენდაციას, რომ დაივიწყონ სწორედ კალორიების თვალა და აუცილებლად დააგემოვნონ როგორც ქართული ღვინო, ასევე კერძები. ავიაკომპანიის რჩევები მოგზაურთათვის საგარეო საქმეთა სამინისტროს გაფრთხილებასაც შეიცავს, რომელიც COVID-19 პანდემიის პირობებში უსაფრთხოების პროტოკოლს ეხება. და აქვე შეხსენებისათვის, რომ ადგილობრივ დამსვენებელს და ტურიზმზე, ასევე ჩვენს ჩვევებზე დავისვენოთ საქართველოში და მიიჩნევებზე გაუგებარი მიმართულებებით ობიექტებისაკენ, არ დავისვენოთ საზღვარგარეთ, ფლად ქვეყნის პირველი პირი ზრუნავდა და ასახელებს ქვეყნებს, სადაც ეიმედება, რომ ტურისტები ჩამოვლენ და მოინახულებენ სამშობლოს. ისრაელი, ბალტიისპირეთის ქვეყნები, ავსტრია, საბერძნეთი, ეს მხოლოდ ნაწილია
კუნძულია, საიდანაც საქართველოს პირველ ტურისტებს ელოდება. ცოტა ხნის წინ პრემიერ-მინისტრმა გახარია ქუთაისში ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებთან გამართული შეხვედრის დაწყებისას ამასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ ისაუბრა. შეეხება ამ ორ მხრივ შეთანხმებებს კონკრეტულ სახელმწიფოებთან, საიდანაც ჩვენ ვიწყებთ პირველი გვაქვს რეალური შანსი პირველი ტურისტები მივიღოთ. ეს არის ისრაელი, ეს არის შემდგომ ბალტიისპირეთის ქვეყნები, ჩეხეთი, უნგრეთი, საბერძნეთი, ავსტრია და მე უკვე მივყვებით ჩვენი ძირითადი ამოცანა არის ახლა რომ ის რაც ჩვენ შევძელით ინფექციის და ეპიდემიის გავრცელების რისკების მართვაში ეს ნელ-ნელა გადავთარგმნოთ კონკრეტულ ეკონომიკურ შედეგებში და კონკრეტული ეკონომიკური შედეგი არის ჩამოსული ტურისტების რაოდენობა. ეს არის და ეს. ამიტომ ეხლა ჩვენ ერთმანეთზე ვართ დამოკიდებული. მე ვარ თქვენზე დამოკიდებული, თქვენ ამ წესებს როგორ დაიცავ და თქვენ ხართ მთავრობაზე დამოკიდებული ჩვენ რა რაოდენობით და როგორი სუფთა კოვიდის თვალსაზრისით ქვეყნებიდან ჩამოვიყვანთ ტურისტებს, რამდენად ორგანიზებულად. ხო. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულია მიიჩნევს, რომ პირვატების ტარებასთან დაკავშირებით ჯარიმის დაწესება აუცილებელიც არის და ადეკვატურიც. მე მგონი ადეკვატურია ჯარიმები, ვფიქრობ მოსახლეობის ნაწილმა გაიაზრა საფრთხე და წინ არის კიდევ საკმაოდ გაურკვეველი პერსპექტივა. ამიტომ ვფიქრობ არის ადეკვატურიც და აუცილებელიც. ამას ამბობს რომან კაკულია გამოპროექტზე, რომელიც მისმა კოლეგამ ტანაპარტიელმა ანრი ოხანაშვილმა მოამზადა. ბატონ კაკულია ასევე წუხს სახელმწიფო ბიუჯეტის ცვლილებების პროექტზე, რომ კარგი იქნებოდა 2020 წლის ბიუჯეტში ცვლილებების პროექტი ადრე წარდგენილიყო, თუმცა რეგლამენტის მიხედვით ვადებში დრამატული ცვლილება არც ახლაო. დრამატული ნამდვილად არ არის, რადგან ალბათობა იმისა, რომ წინა საარჩევნოდ პანდემიის მომიზეზებით ეს იქნება რაიმეთი უკეთესი ბიუჯეტი და ამის რაიმეთი უკეთესი ბიუჯეტი იქნებათ ინსტიტუციონალური, მუხლობრივი თუ სახარჯო თვალსაზრისით, ამის მოუდინები პირდაპირ გეტყვით, რომ ბიზნეს პრაქტიკულად არ აქვს. და ის რომ დღეს დაახლოებით 2 საათში უკვე ყოველას ოფიციალურად ეცოდინება ამ ბიუჯეტის ძირითადი მიმართებები, ეს უკვე გუშინდელი და ანონსებული ამბიდან არის. დიახ, 10 საათზე პრემიერ-მინისტრი წარმოადგენს 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის ცვლილებებს. არადა მოლოდინებს, რომელზეც მე ვსაუბრობ, განსაზღვრავს ბევრი რამ. მათ შორის, რო გავაგრძელო წინა თემა, კანონმდებლობის ქცევაც, რომლებმაც დახურული შეხვედრა მოაწყეს ქვეყნის ეკონომიკური გუნდის, სამთავრობო გუნდის ნაწილთან, დახურული შეხვედრა, თითქოს, რა ვიცი, Falcon მე-10 და Falcon 10 აგზავნიდნენ მარსზე, აი ამის რაღაცა ეტყობა ამაზე მსჯელობდნენ. იმ ფონზე, რომ ქვეყნის ნომერ პირველი პრობლემა SARS-CoV-2-თან ერთად ნამდვილად არის ეკონომიკა, როცა საგანგებო ვითარებაში პარლამენტი პრაქტიკულად გასული იყო მომსახურების ზონიდან და მხოლოდ სამხრივად იღებდა ინფორმაციებს კომიტეტის თავმჯდომარეების დონეზე. ცალხრივად, რადგან ამის გაზიარება არ ხდებოდა ამ მომრჩევლებისთვის და ხდებოდა მხოლოდ საკუთარ კომფორტულ მედია სივრცეებში. ამის შემდგომ არის გადაწყვეტილება, რომ ეს შეხვედრა ყოფილიყო დახურული. დახურული იმ პირობებში, როცა სახელმწიფო გუნდს ისედაც სელექციურად აქვს ჩაკეტილი კომუნიკაციები მათთვის მიუღებელ მედიებთან, BMG-ს აქვს გამონაკლისები და ვიტყვი გასაგებად, რომ არასდროს მომერიდება, ან დამეზარება, ან უფრო თქვენთვის გასაგებენაზე ვიტყვი, ან ჩავიყობ ჯიბეში ხელს, რომ არ უთხრა მადლობა მათ პარლამენტიდან და მთავრობიდან, ვინც გვეკონტაქტება. მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენზე დიდად ნუ დარდობთ. სათქმელს ეკონომიკასთან და ფინანსებთან დაკავშირებით ვიპოვით. ეჭვი მაქვს გაცილებით ხარისხიან, ვიდრე თქვენ. მაგრამ ეკონტაქტეთ გადასახადის გადამხდელებს და მიაწოდეთ ინფორმაცია მათ მიერ დასმულ კითხვებზე. მიაწოდეთ საქმიანად და პასუხისმგებლობით. მორიგ შეხვედრას დახურულ ფორმატში, რომელსაც ასევე ოპოზიციის წარმომადგენლები ესწრებოდნენ, ის საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ მხოლოდ მედიისთვის იყო დახურული იმ ორი სამინისტროსთვის და პარლამენტის წევრებისთვის, რომლებიც შეიკრიბნენ და რითი დაასრულეს ეს აღნიშნული შეხვედრა. ვიცით, მაგრამ მისი დანიშნულება არის ძალიან მარტივი, ალბათ არაფრით. რაც ამ პარლამენტს ჩემი აზრით ცალსახად აკლებს დარჩენილ რამდენიმე პერსონიფიცირებულ ღირსების სენტიმენტს, ესეთი გადაწყვეტილებები და სხვა შორის მინდა ნამდვილად დავეთანხმო ბატონ რომან კაკულიას, რომელსაც ჩვენთან ეთერში აქვს ნათქვამი და მადლობა მას ამ კომუნიკაციისთვისაც.
და ვისურვო, რომ მეტიც გავაკეთო ყველაფერი, როგორც რიგითმა საზოგადოების წევრმა, რომ შემდგომი პარლამენტი, აი ამაში დავესესხები ბატონ რომან კაკულიას, იქნება უკეთესი, მეტად პასუხისმგებლიანი, კომპეტენტური და ნაკლებად პოლიტიზირებული. ზუსტად იმ პირობებში, რომ ეს კვლავ 150 კაციანი პოლიტიკოსი იქნება და პოლიტიზირებაში გულისხმობ მხოლოდ იმას, რომ ეს სელექციური შერჩევები საკომუნიკაციო თვალსაზრისით უკვე საკმაოდ რთულად აღსაქმელი ხდება თან იმის ფონზე, რომ თვალსა და ხელშუა ქართული ოცნება ვერ ხვდება, როგორ შეჭამა მოჭარბებული ძალაუფლების ჟანგმა ფორმაცია, რომელიც ეხლა ახალს და მრავალფეროვანს და ყველა ხმას ელის. სხვა შორის ეს უნდა ბიზნესს და უნდა მის ისევე როგორც მთელი საზოგადოების შეგნებულ ნაწილს, ბიზნესის შეგნებულ ნაწილსაც, რომ კოჰაბიტაციაში, რომელშიც შევდივართ უჩინარ და ღვთისპირისგან გადავარდნილ ვირუსთან, ასევე დავინახოთ ხილული და პასუხისმგებლიანი ადამიანების მაგალითები, პოლიტიკოსების მაგალითებზე თუ როგორ მოხდება თანაცხოვრება ოქტომბრის არჩევნების შემდგომაც. ეს მოგპატიეთ ემოციური გადასვლა და ეხლა ვაგრძელებ ჩვენ საქმიანი დილას. პოლიტიკების გარეშე და პარლამენტის მხრიდან სამუშაო შედეგებზე ერთი-ორი სიახლე სათქმელი მაინც გვექნება დღევანდელი ეთერის განმავლობაში, თუმცა რა თქმა უნდა ბიზნეს ამბებზე ვიდრე გადავალთ, სწორედ ბიზნესისთვის იქნება ეს სიახლეები. ზაგერ გაირკვა, რომ ანტიდემპინგური კანონის ამოქმედების ვადა 2021 წლის აპრილის 2021 წლის 1 ივნისი შეიძლება იყოს. გენადი არველაძე ამბობს, რომ ვადების კორექტირება მოხდება, რაც ბიუჯეტს და მოსაბადებელი პერიოდის საჭიროებას უკავშირდება. სამინისტროში გამოთქვეს იმედი, რომ ეს რეკომენდაცია იქნება გათვალისწინებული და მათ ექნება შესაბამისად დრო, რომ მომავალი წლისათვის ახალი თანამშრომლები აიყვანონ, დაატრენინგონ და შესაბამისი გუნდიც დააკომპლექტონ. აქვე განმარტებისათვის დაბნეულობას და გაურკვევლობას რომ არ ჰქონდეს ადგილი, საკანონმდებლო ორგანოში ვაჭრობაში ანტიდემპინგური ღონისძიების შემოხების შესახებ კანონპროექტის ინიცირება გასულ წელს მოხდა და თავდაპირველი რედაქციით ეს კანონპროექტი ძალაში ჯერ კიდევ 2020 წლის იანვარში უნდა შესულიყო, თუმცა მაშინაც გადაიდო. ანტიდემპინგური ღონისძიების შემოხების შესახებ საქართველოს კანონით დაკისრებული უფლებების განხორციელებაზე პასუხისმგებელი სიპი კონკურენციის სააგენტო იქნება. უწყობამ ახალი სტრუქტურული ერთეულიც უნდა შექმნას, დახარჯოს რესურსი, აიყვანოს კადრები და მოკლედ იმუშაოს ამ მიმართულებით განსაკუთრებული მონდომებით. პარლამენტში განხილვებს და ოპოზიციებს, რომელიც ამ კანონის ამოქმედების მომხრეთა თუ მოწინააღმდეგეთა მხრიდან იყო, აუცილებლად მიუბრუნდებით. დავით ჯალახონია ესწრებოდა ამ განხილვებს და მხარეთა პოზიციებით შეგვიგროვა, თუმცა იქამდე პარლამენტში განხილულ კიდევ ერთ თემას და საკითხს უნდა დაუბრუნდეთ და დაუთმოთ ყურადღება. სავალდებულო პირბადეების ტარებას გულისხმობ ცხადია, რომელიც ახსენა კიდეც გიორგიმ, მთავრობა საწარმოების, ოფისების, სასტუმროების, მოკლედ ბიზნესების შემოწმებას იწყებს და უსაფრთხოების მიზნით მათთვის საინტერესოა გაკონტროლებული იყოს ოფისებში და სხვადასხვა დაწესებულებებში სანიტარული დასვენებები. მაგალითად, იზომება თუ არა სიცხე, დასაქმებულები მოწმდებიან თუ არა, მოკლედ თერმოსკრინინგით, ტარდება თუ არა სადეზინფექციო სამუშაოები დღის განმავლობაში რამდენჯერმე და ასე შემდეგ. ოფისები და სერვისები მიმწოდებელ ობიექტებში რამდენიმე კითხვის მოპასუხეები გახდებიან და ცხადია ეს კითხვები იქნება წინასწარაც ვიცით უსაფრთხოების ზომების შესრულებაზე. კითხვებს დაუსვამენ როგორც დასაქმებულებს, ისე დასაქმებულებს და ალბათ თანხმდრა უნდა იყოს აქ მნიშვნელოვანი თუ როგორ ხდება ამ კონტროლს ბიზნესი და რა პოზიციები აქვს დასაქმებულებს, ამას ნინი ლონგურაშვილი არ კვდა და მოდით ნახოთ სიუჟეტი ამ თემაზე. საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრომ გამოაქვეყნა კითხვარები, რომლითაც მთავრობა დაწესებულებებში უსაფრთხოების ზომების შესრულებას გააკონტროლებს. კითხვარები მომზადებულია იმ სფეროებისათვის, რომლისთვისაც ჯანდაცვის სამინისტრომ უსაფრთხოების გაიდლაინები შეადგინა. მათ შორის რესტორნებისთვის, სასტუმროებისთვის, ოფისებისთვის, სავარჯიშო სივრცეებისთვის და სხვა. რეალურ ცხოვრებაში იმ პირობებში, როცა მაგალითად დღის განმავლობაში მთელი დღე დასაქმებული არის ოფისში, აი რამდენად მოხდება ზედმიწევნით ამის დაცვა არის რთული. რაც რეგულაციებია წარმოდგენილი მეტნაკლებად, ну ყველას ასე ვთქვათ, ვეთანხმებთ, ჩვენც ამ სერვისს ვაწვდით კომპანიებს, თუმცა ჩვენც როგორც სერვისის მიმწოდებლები ვხედავთ იმ პრობლემებს, რომ ვთქვათ, იგივე რაღაც განიავების და ჰაერის, ვთქვათ, საერთოდ დაკავშირებული, რომელიც ოფისებშია, ასე ვთქვათ, ამის ცოტა პრობლემატურია, ბევრი მაგალითად ბევრი ოფის საერთოდ არ აქვს გარეთ ფანჯრები და ვთქვათ, შიგნით არის მხოლოდ რაღაცა შიდა კონდენსირების იმედზე დარჩენილი და ასე ვთქვათ, ესეც გარკვეულწილად რეალობაც არ არის ისეთი, რომ ჩვენ ამ რეგულაციების დაკმაყოფილება რაღაცა მარტივად შევძლოთ.
ბიზნესის წარმომადგენლები საქმიანი დილასთან საუბარში უსაფრთხოების ზომების შემოწმებას დადებითად აფასებენ. თუმცა არ იციან ვინ შეამოწმებს სამუშაო სივრცეებს და რა მიზანი ექნება აღნიშნულ კონტროლს. Toyota ცენტრი თბილისის დამფუძნებელი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ მთავრობის მხრიდან მათ შემოწმებას არ უნდა ჰქონდეს ბიზნესების დაჯარიმების მოტივი. ის იქნება რომ გამოვალინო ვიღაცა დააჯარიმოს ზედმეტად თუ ის რომ აიცილო თავიდან რაღაცა კიდე გამეორება. აი ამაში იქნება ძალიან დიდი სხვაობა. თუ იქნება მიზანი რომ ოღონდ ვინმე დაიჭირო და დააჯარიმო, ის იქნება არასწორი რა. და თუ იქნება მიზანი რომ იცი რა, აი კი დაგიჭირე მე შენ რაღაცას არ ღვე, მაგრამ მოდი ეხლა მე შენ ამას ლაპატიებ, მაგრამ გთხოვ რომ ამისფერი აღარ გა. ესე თუ იქნება მაგაზე ორივე ხელი თანახმოვარ დაუჭირო მხარი. აი ნახოთ როგორ იქნება რა. ჩვენ აბსოლუტურად მზათა ვართ. დადებითად ვაფასებ, გამომდინარე იქიდან მეც მომხმარებელი ვარ. მომხმარებელი ვარ სალონის, მომხმარებელი ვარ მაღაზიის, მომხმარებელი ვარ სხვადასხვა რაღაცის, რომელიც შედიხარ და უნდა იყოს დარწმუნებული, რომ მე თუ სიცხე გამიზომეს, ისიც უნდა იყოს სიცხე გაზომილი თანამშრომელი, ისიც უნდა იყოს გადაკონტროლებული, რომ იქით ამ მხრიდან რამდენად კონტროლდება და რამდენად კაცრად კონტროლდება ყველა ამ დეტალის შესრულება, რომ ნამდვილად ეკეთოს პირბადე ზუსტად ვიცოდე რომ რაღაცა პერიოდის მერე იცვლიან ნამდვილად ამ პირბადეს და ისევ თავიდან იკეთებენ და მაქსიმალურად კომფორტი რო შექმნან. იმიტომ რომ მიხვიდე, იმიტომ რომ შენთვისაც მნიშვნელოვანია რომ რაღაც მაღაზიაში შეხვიდე პროდუქტი იყიდო ელემენტარული და უნდა გესმოდეს რომ იქ ზუსტად ისევენად იცავენ როგორც დაუშვათ ჩვენ ამას ვაკეთებ ჩვენი ჯგუფის შემთხვევაში. საქმიანი დილის გადამღები ჯგუფის ინფორმაციით, როგორც დამსაქმებელთა ასოციაციის აღმასრულებელმა დირექტორმა გვითხრა, სამუშაო სივრცეების გაკონტროლება სხვადასხვა სტრუქტურების ჩართულობით მოხდება, რადგან ინსპექციას არ აქვს ის რესურსი, რომ ყველა სექტორის შემოწმება მხოლოდ მათ მოახერხონ. შემოწმებები იქნება, კონკრეტული გაიდლაინი არსებობს, მაგრამ არ ვიცი რამდენად გასაგებად და ზუსტად არის ჩანაწერი ყველა ბიზნესისათვის, იმიტომ რომ გასული კვირის პრაქტიკა აჩვენებს, რომ ძალიან ბევრი ბიზნესი სრულ გაუგებრობაში. აი ერთი მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ, სულ რამდენიმე დღის წინ, როცა ერთ-ერთ კაფეში ადგილის დაჯავშნას ვცდილობდი, შესაბამისმა პერსონალმა მითხრა, რომ ადგილზე პირბადით უნდა მივსულიყავი. ლოგიკურია კითხვა, ფაქტობრივად, ქუჩის ტროტუარის სივრცეში პირბადით მისვლა რას ნიშნავდა, როგორ შეიძლებოდა საჭმლის ან თუნდაც ყავის შეკვეთა და შესაბამისად ამ შეკვეთით ტკბობა თუ პირბადე მეკეთებოდა. გულწრფელად რომ გითხრათ, ძალიან ბევრი კითხვა, იმიტომ დავსვი, რომ უბრალოდ მაინტერესებდა რა პასუხებს მივიღებდი. სხვათა შორის განმარტება და პასუხები იყო ძალიან სასიამოვნო გოგონას მხრიდან არ ყოველგვარ დაზარების გარეშე მოწოდებული და როგორც აღმოჩნდა ამ შემთხვევაში რეკომენდაცია იყო იმ სერიიდან, როცა უბრალოდ არ იყო იმ სერიიდან, როცა ამირან გამყრელზე მაგათად თქვა, რომ ჭამეთ, მაგრამ საუბრისას მაინც პირბადე გაიკეთეთო, რაც გულწრფელად ცოტა მეუცნაურება კიდეც, მაგრამ ასეთი არის პროფესიონალების რჩევები. სხვა მეტი რო არაფერი ვთქვათ, ძალიან უცნაური არის წესების დაცვა ისეთ კაფეებში, სადაც დისტანცია დაცული არის, ყველა კუთხით არის გათვალისწინებული რეკომენდაცია და ჯამში აღმოჩნდა, რომ უბრალოდ გეუბნებიან, რომ რაღაც ობიექტზე უნდა მიხვიდე პირბადით და სიტყვასიტყვით ვიმეორე პასუხს, რომელიც ჩაკითხვების შემდეგ განმარტებად მივიღე, მაშინ როდესაც შესაძლოა საერთოდ არ ვიყო ასეთი ადგილის სტუმარი, მაგრამ იმ ადგილს ვიყენებდე იმისათვის, რომ ტროტუარზე გავიარო სხვა დანიშნულების ადგილამდე მისასვლელად. ანუ ქუჩის ერთი მხრიდან მეორეზე გადასვლისას პირბადე უნდა მოვირგოთ და მაგიდასთან მისულებს შეგვიძლია რომ მოვიხსნათ. მოკლედ, ცოტა გაურკვევლობაშია ბიზნესი და ძალიან ბევრი მიმართულებით ჯერ კიდევ რჩება კითხვები, რომელიც უფრო სიფრთხილეს შიშს ან დაჯარიმების შიშს უკავშირდება. ჩემი ისტორიის მოყოლით კი დრო იმიტომ წაგართვით, რომ უბრალოდ ერთით გაუგებრობაში ვართ მოყოლილები და რომზე მეტი კათოლიკეობას დიდად რომ არ ვარგა, ეს მინდოდა რომ კიდევ ერთხელ შემეხსენებინა. უნდა ჩამოვყალიბდეთ ბოლოს და ბოლოს ტურიზმისათვის ვიხსნებით და სტუმრების მასპინძლობა გვინდა თუ რაღაც კაფსულაში ვაპირებთ შორის წილხოდრე მიწისშულები გამოკეტვას და ეს კითხვა გაჩნდა გუშინ და ეჭვიც მათ შორის იმის გამო, რაც ითქვა. აღმოჩნდა ისიც რომ არსებობს გაურკვევლობა ცოტა ეპიდემიოლოგებისა და ეკონომიკის გახსნაზე ორიენტირებულ ხელისუფლებას შორის, რადგან ჩამოყალიბებული როგორც ჩანს ჯერ მაინც არაფერი არ არის, პაატაინაძე მეჭვის ქვეშ დააყენა ის, რომ 1 ივლისიდან შეიძლება ტურისტები მივიღოთ. სახელმწიფო არ შეწყვეტილა არც ერთი წუთით მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. ისევე როგორც არ შეწყვეტილა ტრაილერების მოძრაობა არც ერთი წუთით მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. ისევე როგორც დღესაც გრძელდება სატრაილერო მიმოსვლა იმ ჩვენ მეზობელ ქვეყნებთანაც შორის ძალიან ინტენსიური.
ყველაფერი უნდა იყოს უბრალოდ კონტროლის ქვეშ. ტურისტების შემოსვლაზე არ არის ჯერ ლაპარაკი, ჯერ არის, ასე ვთქვათ, 15 ივნისიდან შიდა ტურიზმი იხსნება, 1 ივლისიდან გარე ტურიზმი გაიხსნება, ჩვენზე უკეთესად ტურიზმზე მოგახსენებენ, მაგრამ ყველაფერი იქნება მაქსიმალურად კონტროლირებადი. ანუ ტურისტი უნდა ჩამოდიოდეს და არ ეშინოდეს სად მოდის, ჩვენ არ უნდა გვეშინოდეს საიდანაც მოდის. 1 ივლისამდე ჯერ კიდევ შორია, 1 ივლისამდე ჯერ კიდევ შეიძლება რაღაცეები დალაგდეს, შეიცვალოს, გადალაგდეს, ასე რომ ყველაფერს მოგახსენებთ თავის დროზე. მედია კიდევ ახალ გაუგებრობას არ შევიტანთ ტურისტული სექტორისათვის თუ საავიაციო სფეროსთან დაკავშირებულ კომპანიების გეგმაში განცხადებებით, რომელიც ბევრ ცვლილებას გვიანოსებენ. თუმცა ისიც ლოგიკურია, რომ კითხვები ჩნდება, როცა რამდენიმე წუთის გამოშვებით ასეთ განცხადებებსა და კომენტარებთან ერთად ვისმენთ გეგმების შესახებაც, რომლის თანახმადაც ველოდებით ევროკავშირის რეკომენდაციებს თუ როგორ უნდა გაიხსნას წევრ ქვეყნებთან მიმოსვლა. ჩვენი მისია არის, რომ ეს უსაფრთხოების ინდექსი არათუ შევინარჩუნოთ, არამედ გავაძლიეროთ. ერთი, აქედან გამომდინარე, ჩვენ ვიყვებით ეტაპობრივად, მოგეხსენებათ, რომ მიმდინარეობს ქვეყნებს შორის უსაფრთხო დერეფნების ფორმატით თანამშრომლობა და მოლაპარაკება. პირველ რიგში ჩვენ ასევე ვსაუბრობთ, რომ ქვეყნების ჩამონათვალიც იქნება ეტაპობრივად გადახედული, ეტაპობრივად გაიხსნება სხვადასხვა ქვეყნებთან და მთავარი კრიტერიუმი, თუ როგორ და რა პრინციპით მივდივართ, ეს არის მეორე ქვეყანაში არსებული ეპიდმდგომარეობა. ევროკავშირის ქვეყნებთან ძალიან წარმატებულად მიმდინარეობს მოლაპარაკებები, თუმცა მოგეხსენებათ, რომ პირველ ეტაპზე ევროკავშირი მხოლოდ ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან ხსნის ტურისტულ ნაკადებს და ჩვენ ყველა ერთად, ისევე როგორც ევროკავშირის ქვეყნებიც, ელოდებიან ივლისის დასაწყისში ევროკავშირის ძირითად რეკომენდაციას, თუ როგორ უნდა მოხდეს მესამე ქვეყნებთან გახსნა. ისრაელი პირველი იქნება, ვისთან საჰაერო მიმოსვლაც განახლდება და მათ შორის აღდგება ტურისტული ნაკადების მიმოსვლა. ამ დრომდე ეს მოლოდინი ჯერ არ გადახედილა, მაგრამ ველოდებით კონკრეტულ დროს და დღეს, როდის შეძლებენ ადგილობრივებთან ერთად ტურისტები იმ სასტუმრო ინფრასტრუქტურით სარგებლობას, რომელთაც ესა თუ ის სამასპინძლე სექტორი თავიანთ სტუმრებს მომსახურების ფასს განუსაზღვრავს და მრავალფეროვნებას შესაბამისად. ცხადია, ამაში შედის აუზებით სარგებლობაც და არა მხოლოდ. ერთი რაც ვიცით, ყველაფერი თავის დროზე იქნება. ასეთ განმარტებებს ვისმენთ. სასტუმროებში არის ფიქსირებული სტუმრები, მხოლოდ სტუმრებისთვის არის ნებადართული და არა გარედან შესული ადამიანებისათვის. ასევე რა თქმა უნდა, ცოტა ხანში ყველაფერი ერთად ვერ გაიხსნება. მოდით ამაზე შევთავაზოთ. ხო, უნდა იყოს რაღაცა რიგითობა დაცული, ისედაც ქვეყანაში საკმაოდ დაჩქარებული ტემპით მოხდა აქტივობების გახსნა სხვადასხვა ბიზნეს სექტორისა, ხო? რა თქმა უნდა, გაიხსნება ისაუზებით, მაგრამ იქაც იქნება, ასე ვთქვათ, შესამუშავებელი გარკვეული წესები განსხვავებული, იმიტომ რომ სასტუმროში არის ფიქსირებული ადამიანები, ვინც არიან ამ სასტუმროს, ასე ვთქვათ, დამსვენებლები, ხო? რეაუზებზე ადამიანები შედიან, ასე ვთქვათ, ქუჩიდანაც, ხო? ამიტომ ეს არის დასარეგულირებელი იქნება. როდის დადგება ეს დრო, ან კონკრეტიკა ჯერ არ გვაქვს, როცა ყველას ექნება უფლება, რომ ისარგებლოს ამა თუ იმ აუზით. რაც ვიცით და რა ამბებით BMG-ის გუნდის წევრების დახმარებით მოგივდოდეთ, ეს უკვე ბიზნეს ამბებს უნდა გაგაცნოთ და მოდით დავიწყოთ სიახლეები მithumetes მრავალფეროვანი გვაქვს. შრომის ინსპექტორების დეპარტამენტის უფროსი ამბობს, რომ ღია და დახურული ტიპის აუზებთან დაკავშირებით სწორედ სპეციალური პროტოკოლი უახლოეს მომავალში შემუშავდება. ბექა ფერაძის ინფორმაციით, ჯანდაცვის სამინისტროს შრომითი ინსპექციის მხრიდან საგანგებო სიტუაციების დროს 10,000-ზე მეტი კომპანია ხავს შემოწმებული. კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ გასულ წელს კომუნიკაციებსა და სამაუწყებლო სექტორის რეგულაციებიდან 8,700,000 ლარის შემოსავალი მიიღო, რადიოს სიხშირული სპექტრის და ნუმერაციის რესურსით სარგებლობიდან კი მიღებული შემოსავალი 3,400,000 ლარში ადგენს. ჯანდაცვის სამინისტროს შრომის პირობების ინსპექტორების დეპარტამენტის უფროსის განცხადებით სარკინიგზო მიმოსვლის აღდგენისათვის რკინიგზას კონკრეტული მოთხოვნების დაკმაყოფილება მოუწევს. როგორც ფერაძემ მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე გუშინ განმარტა, პირბადის ტარება მგზავრებისათვის სავალდებულო ნებისმიერ შემთხვევაში იქნება. შრომის ინსპექციის თანამშრომლები უკვე საჩვენებელ ვიზიტზე არიან წასულ და ამოწმებენ რკინიგზას. პროტოკოლები შემუშავებული არის რკინიგზის მიმართულებით. პირბადის ტარება არის სავალდებულო, მაგრამ აქ ვინაიდან
გვაძლევს და არის იმის შესაძლებლობა, რომ სპეციალური ულტრაისფერის სხივებით და შესაბამისი ვენტილაციის გამოყენებით იყოს მეტი პრევენცია შესაძლებელი. ეს არის მოთხოვნადი, ბუნებრივია და იქნება რეალიზებული და ეტაპობრივად მოხდება სარკინიგზო მიოსვლის აღდგენაც. თავის მხრივ საქართველოს რკინიგზაში ამბობენ, რომ მთავრობის დადგენილების თანახმად მიმოსვლა 15 ივნისიდან განახლდება და იქვე განმარტავენ, რომ მზად არის კომპანიამ მგზავრების უსაფრთხო გადაყვანის და ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს მიერ დაწესებული რეგულაციების შესრულებისთვის. გუშინ ითქვა, რომ მატარებლის ვაგონები ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს წარმომადგენლებმა უკვე დაათვალიერეს და იქვე იყო განმარტება, რომ რკინიგზა ყველა რეგულაციას ზედმიწევნით ასრულებს და მზად არის მგზავრთა გადაყვანა თავის მხრივ აღადგინონ. განმარტეს, რომ სარკინიგზო ტრანსპორტირებისათვის კორონავირუსთან გამოქვეყნებული რეკომენდაციების შემუშავების პროცესში თავადაც იყვნენ ჩართულები და ითქვა, რომ ყველა ვაგონში იქნება სანიტაიზერი დამონტაჟებული, მგზავრებს მუდმივად უნდა ეკეთოთ პირბადე მგზავრობის განმავლობაში და შემოწმდებიან ისინი, რა თქმა უნდა, ტემპერატურასაც. რაც შეეხება სპორტულ დარბაზებს, ჯანდაცვის სამინისტროს შრომის ინსპექტირების დეპარტამენტის ხელმძღვანელი განმარტავს, რომ მათი გახსნა დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რამდენად არიან ისინი მზად ადაპტირდნენ კონკრეტულ მოთხოვნებთან. მიმდინარე კვირაში ბიზნეს ომბუდსმენთან ერთად გვაქვს დაგეგმილი, რომ შევხვდეთ სპორტულ დარბაზებს და ამ შემთხვევაში მსაობა თუ რამდენად არიან ისინი მზად და რამდენად მარტივად შეძლებენ რომ ადაპტირდნენ იმ მოთხოვნებთან, რომელიც განსაზღვრული იქნება ჩვენს მიერ, გახსნის პროცესი იქნება დამოკიდებული ამაზე. ბუნებრივია, ეპიდსიტუაციამ უნდა მოგცეს ამის შესაძლებლობა კიდევ ერთხელ ხაზგასმით. ამასობაში ქუთაისში ვისოლის ავტოგასამართ სადგურზე სმარტის ახალი ფორმატის სუპერმარკეტი გაიხსნა და მომხმარებელს მომსახურების და გადახდის განახლებული ფორმა შესთავაზა. საწვავის შეკვეთას და მისი ღირებულების გადახდას სმარტში სასურველი პროდუქტების შეძენასთან ერთად შეძლებენ მომხმარებლები. ახალი ფორმატის გადახდის სისტემით ქუთაისის ობიექტი მეორეა ნოქროყანაში გასულ წელს გახსნილი ვისოლის კომპლექსის შემდეგ. კომპანია განმარტავს, რომ ახალი ფორმატის ობიექტის გაყიდვების წასახალისებლად მომხმარებლებს საწვავზე დამატებით ფასტაკლებებს შესთავაზებენ. გახსნის წუთიდანვე გვყავდა მომხმარებელი, რამდენიმე მომხმარებელი, ვინც ძალიან გაუხარდა სმარტის მაღაზია რო გაიხსნა და ძალიან ყვაყოფილები იყვნენ და ჯერჯერობით მაინც ქუთაისის მოსახლეობისთვის ახალია ეს მაღაზია ზოგადად ქუთაისში და ნელ-ნელა ალბათ უფრო მიეჩვევა ხალხიც მომხმარებელიც და უფრო მეტი გვეყოლება. საქალაქთაშორისო მიმოსვლა აღდგა და ავტოსადგურებიდან რეგიონების და პირიქით მიმართულებით მგზავრთა გადაყვანა ნებადართულია იმ რეკომენდაციების გათვალისწინებით აქაც, რომელიც ჯანდაცვის სამინისტრომ სპეციალურად ამ მიმართულებით შეიმუშავა. ფასების სრულებასთან დაკავშირებით ჩვენ გუშინ ინფორმაციის განახლება ვცადეთ და BMG-ის მიერ მოძიებული მონაცემების თანახმად საერთო სურათი არაერთგვაროვანია. დიდუბის ცენტრალური ავტოსადგურის გენერალური დირექტორი ნატო გელაშვილი მაგალითად ამბობს, რომ ადმინისტრაცია შეეცადა მძღოლების მიერ გაზრდილი ფასები გაეკონტროლებინა. შესაბამისად, დასავლეთის მიმართულებით მოძრავ მიკროავტობუსებზე ფასებმა დაახლოებით 2-დან 5 ლარამდე მოიმატა, თუმცა ის განმარტავს, რომ ფასის ცვლილება მოკლე მარშრუტებზე არ დაფიქსირებულა. მეტროსადგურ გოცილიძის რეკონსტრუქციას თავის თავზე აზერბაიჯანული კომპანია კაიზენის ფილიალი აიღებს. კომპანია ტენდერში გამარჯვებულად გამოაცხადეს და მასთან 18 ივნისამდე 3.200.000 კონტრაქტის გაფორმება იგეგმება. ამ გადაწყვეტილებას წინ დავების საბჭოში განხილვა უძღოდა. ტენდერში კიდევ ერთი კომპანია ბრიტანია კონსტრაქშენი იღებდა მონაწილეობას. მეტროსადგურის რეკონსტრუქციისათვის რამდენიმე ტენდერი იყო გამოცხადებული, თუმცა შედეგი საკმაოდ გვიად დადგა. საერთაშორისო მოგზაურებისათვის სავალდებულო 14 დღიანი კარანტინის მიუხედავად Ryanair ბრიტანეთში ფრენებს არ აჩერებს, ეს კომპანიის ხელმძღვანელმა თქვა და იქვე განმარტავს, რომ Ryanair 1 ივლისიდან ყოველდღიურ რეჟიმში 1000-ობით ფრენას შეასრულებს პორტუგალიის, ესპანეთის, იტალიის და საბერძნეთის მიმართულებით. ახალი რეგულაცია ბრიტანეთში ძალაში უკვე შევიდა. ყველა ადამიანი, რომელიც ქვეყანაში ჩავა, ვალდებულია 14 დღიანი თვითიზოლაცია გაიაროს, როგორც საჰაერო, ასევე სახმელეთო და სასაზღვრო გზით ჩასული მგზავრები, მათ
მათ შორის დიდი ბრიტანეთის მოქალაქეები იქნებიან ვალდებულები, რომ წარადგინონ მისამართი, სადაც ისინი თვითიზოლაციას გაევლიან და წესების დაუცველობის შემთხვევაში ისინი 1000 ფუნტამდე სტერლინგით დაჯარიმდებიან. ამ რეგულაციის თანახმად მათთან დაკავშირება ნებისმიერ დროს უნდა იყოს შესაძლებელი და 14 დღის განმავლობაში მათ საკვების და სხვა საჭირო ნივთების შესაძენად გასვლაც კი აეკრძალებათ. კორონავირუსით გამოწვეული ეკონომიკური კრიზისი და საერთაშორისო ტურიზმის შეწყვეტის გამო ონლაინ მოგზაურობის პლატფორმა Airbnb აცხადებს, რომ მათი მასპინძლების ნაწილი ქონების გაყიდვას გეგმავს. CNN წერს ამასთან დაკავშირებით და აღნიშნავს, რომ როგორც ონლაინ მოგზაურობის პლატფორმა წერს, უძრავი ქონების მფლობელები კრიზისულ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ და ბოლო 3 თვის განმავლობაში ჯამურად ძალიან დიდი შემოსავალი დაკარგეს. Airbnb-ის განცხადებით, მსგავს გადაწყვეტილებას მათი მასპინძლები იმიტომ იღებენ, რომ გაუქმებული შეკვეთების ტექნიკური ხარჯების, იპოთეკური სეზღების და გადასახადების გამო ყოველთვე $1000 ზარალობენ. Airbnb მთელი ძალისხმევით ცდილობს კომპანიის პარტნიორი მასპინძლების მხარდაჭერას და ამისთვის $250 მილიონი გამოიყო, ასევე $17 მილიონი იმ მასპინძლებისათვის დაიხარჯება, ვისაც ჯავშნები გაუქმდათ COVID-19 პანდემიის პერიოდში, თავად კომპანია წერს ამასთან დაკავშირებით განცხადებაში. აპრილში საქართველოდან რეექსპორტის სახით გასული ავტომობილების ღირებულება $6,900,000 იყო. ავტომობილების ასეთი მცირე რეექსპორტი ბოლოს 2009 წლის დეკემბერში გვიფიქსირდება. COVID-19 კრიზისის გამო ამ სფეროს შემოსავალი ბოლო 10 წლის მინიმალურ მაჩვენებელზე უფიქსირდება და 2020 წლის აპრილში ეს ლოგიკურიც არის. ავტომობილების იმპორტით შემცირებული იყო, აქ 87%-იანი კლება აღინიშნება. რეალურად რა ხდება დღეს ავტომობილების ბაზარზე? რა პრობლემებსა და გამოწვევებზე საუბრობენ დილერები? ანუკა ჯოხაძე ესაუბრა გუშინ ავტოიმპორტიორებს. საკმაოდ მძიმეა ჩვენი სექტორისთვის ეს კრიზისი, თან კიდე ბუნდოვანია როგორ გაგრძელდება და რა იქნება მომავალში და ანუ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ფუნქციონირება გავაგრძელოთ ისე რომ მომხმარებლისთვისაც და ჩვენი თანამშრომლებისთვისაც იყოს ხელსაყრელი და სარფიანი. გაყიდვები კომპანიას დღეის მდგომარეობით შემომცირდა 55%-ით. მოგეხსენებათ, რომ 3 თვე საერთოდ ანუ ავტომობილის გაყიდვებს ვერ ვახორციელებდით და მხოლოდ მიმდინარე კონტრაქტებს ვემსახურებოდით, რაც ბუნებრივია ციფრებზე აისახა. ფიქრობთ, რომ ეს ტრენდი გაგრძელდება წლის ბოლომდე, იმიტომ რომ როდესაც ეკონომიკა ჩვეულ რიტმში განაგრძობს მუშაობას, ჩვენს ინდუსტრიას იმ მომენტიდან ჭირდება დაახლოებით 5-6 თვე, რომ დაუბრუნდეს ჩვეულ რიტმს. მნიშვნელოვანი პრობლემა, რაც შეიქმნა ავტომობილების გაყიდვების მიმართულებით, არის ის, რომ ხელმისაწვდომობა ავტოკრედიტზე და ლიზინგზე ამ პერიოდში საკმაოდ შეზღუდული იყო, რაც ბუნებრივია მომხმარებლებს აფერხებს და წარმოუდგენელია, ანუ ფულზე წვდომის გარეშე ავტომობილების გაყიდვა. თუმცა ფიქრობთ ეხლა, რომ ანუ საბანკო სექტორიც ამ მიმართულებით და სალიზინგო კომპანიებიც გააქტიურდებიან და ერთობლივი პროდუქტებით რაღაც ბაზარს გავაცოცხლებთ. ისევე როგორც ყველა ბიზნესისთვის მთავარია, რომ სწრაფი სტიმულირება წავიდეს ეკონომიკის, იმიტომ რომ თუ ეკონომიკა არ გაიზარდა და ეკონომიკამ სიცოცხლის უნარიანობა დაკარგა, როგორც ყველა ბიზნესი, ასევე ჩვენ ბიზნესს იქნება საკმაოდ დიდი პრობლემები. ეკონომიკის დაზიანებასთან ერთად, რა თქმა უნდა, ზიანდება ფუფუნების საგნების რეალიზაცია და მათ შორის ავტომობილების. ჩვენი გაყიდვები საქართველოში სადღაც 60-70%-ით შემცირებულია, მაგრამ ეს არ არის ახლა ისეთი მდგომარეობა, ჩვენ მივიღებთ, რომ ეს შეიძლება ბიზნესისთვის კრიტიკული აღმოჩნდეს. რა თქმა უნდა, ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, გვიწევს გადაწყობა. უახლოეს წარსულში უზბეკეთის ქვეყანამ მიიღო ახალი საკანონმდებლო ცვლილება გამბაჟებასთან მიმართებაში. ეს ნიშნავს, რომ სადღაც 60%-ით შემცირდება უზბეკეთში ავტომობილის განბაჟების ღირებულება. ეს ძალიან დადებითად აისახება იმპორტის და რეექსპორტის მაჩვენებლებზე. გარდა ამისა, როდესაც მოხდება შედარებით სტაბილიზაცია რეგიონალური მდგომარეობის, რაც იგულისხმება შეზღუდვების მოხსნაში, რომ ვთქვათ,
ძირითადად გულისხმობ აზერბაიჯანს, თქვათ აზერბაიჯანთან საზღვარი თუ გაიხსნება აზერბაიჯანი ასევე დაარეგულირებს პანდემიურ მდგომარეობას და ეკონომიკური მდგომარეობაც გამოსწორდება, ჩვენ მოვივლით რომ ძალიან სწრაფად უნდა დაუბრუნდეს ეს ბიზნესი იმ ტემპებს, რა ტემპებიც ეჭირა პანდემიამდე. ერთადერთი თხოვნა იქნება სახელმწიფოზე, რომ რაც შეიძლება მალე ეკონომიკა ამოქოქოს ეგ არე და იქ. ანუ საბოლოო ჯამში მართლა სასტუმროები, რესტორნები არ არის ჩვენი ქვეყანა ინდუსტრიული ქვეყანა. ჩვენი ქვეყანა მაინც მართლა ამ ტურიზმზეა და ამ რესტორნებზეა და ექსპორტ-იმპორტზეა დამოკიდებული და ამიტომ ეს უნდა გაცოცხლდეს და პრინციპში უფრო იოლია მაგის გაცოცხლება, ვიდრე რომ ვიყოთ ინდუსტრიული ქვეყანა და ინდუსტრიული იყოს თქვა მდარი. აქედან გამომდინარე მე მაინც ფიქრობ, რომ 2 წელიწადში ალბათ ამოძვრებით ამ პრობლემებიდან. ბიზნესი გაჩერდა საქართველოში. ჩვენი პირველი მომხმარებელი ისევ ბიზნესია და ისევ ის ადამიანები არიან, ვისაც რაღაცა შემოსავალი აქვს და შემდეგ უნდათ რომ მანქანები იყიდონ, ან მანქანა თავისი რაც ყავთ ის მანქანები გაარემონტონ, ეს რაღაც ხარჯებთან არის დაკავშირებული. გამომდინარე იქიდან რომ ხა არ ვიცი, მე ვფიქრობ 70-80%-ით დავარდა ყველგან ბიზნესის მაჩვენებლები. აქედან გამომდინარე იგივე ჩვენ Toyota-ს მფლობელებსაც შეუმცირდათ. და ყოველი ამიდან გამომდინარე ჩვენ შეგვიმცირდა ძალიან მანქანების გაყიდვას საერთოდ არ უძახის. სერვისის კი შეგვიმცირდა. გაყიდვებით არ ვიცი, აი წინა წელთან შედარებით ალბათ 10% გვაქვს გაყიდვების, მეტი არა. და მომავალს რაც შეეხება, თუ აი ესე გაგრძელდა ახლა როგორც ნელ-ნელა დაიწყო აი ამ მოქოქვა, ჩვენ ალბათ მივალთ იმ ნიშნულზე, აი 2019 წლის შუაში როგორც ვიყავით, 2 წლის მერე, მანამდე ვერ მივალთ. პანდემიურ რეალობაში ბიზნესების მოკითხვის პარალელურად გამოჩნდა ისეთი დიდი კომპანიები, რომელთა დასაქმებულთა მოცულობა 5-7 ადამიანს აჭარბებს, გადაწყობილ სისტემაში კი agile სისტემით მუშაობის უნარებს ყველაზე კარგად ადაპტაციის პერიოდი აღმოჩნდა. 2 წლის წინ ჩვენს რეალობაში ვინმესთვის რომ გეკითხათ, რას ნიშნავს agile, პასუხი თუნდაც ზედაპირული, რთულად საპოვნელი იყო. არადა agile მსოფლიოს წამყვან ორგანიზაციებში ადაპტირებული მუშაობის თანამედროვე სისტემა, რომელიც ხელს უწყობს ერთი მხრივ თანამშრომლობის პროფესიულ ზრდას და მეორე მხრივ საუკეთესო შედეგების მიღწევასაც. Agile-ის მუშაობის პრინციპი გულისხმობს გამოიყენო ის ყველა რესურსი და შესაძლებლობა, რომელიც კომპანიაში არის აქ და ახლა. ამ მეთოდით მუშაობისას საერთო მიზნით ირგვლივ ერთიანდებიან სხვა კომპეტენციის თანამშრომლები, რომლებიც ერთი და იგივე ამოცანაზე ფოკუსირდებიან და შედეგიც უკეთესი დგება. ტიპის Agile ტრანსფორმაცია 2019 წელს დაიწყო და ახლა 1 წლის თავზე ამ პრინციპით სათა ოფისის ძირითადი ნაწილი და სრულად IT მიმართულება სწორედ ამ სისტემაზე მუშაობს. 1 წელი Agile სისტემის ამუშავებიდან გამოცდილება და ბენეფიტები ისეთი საგამოცდო პერიოდისაც როგორც პანდემია იყო, ცხადია კიდევ უფრო საინტერესოა. ამიტომაც სტუდიაში გსტუმრობს ინგა ყელაურაძე, TBC-ის Agile ტრანსფორმაციის ლიდერი. მოგესალმებით და მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. მიხარია რომ ეს სტუდიაში აქ და დისტანციური გარეშე კი. რა დააკლო ანამ Agile-ის წარდგენისას, ანუ ყველაფერი თითქოს პანდემიამ არ დააკლო Agile-ს არაფერი.
რაიმე შეიძლება თუ არა ზოგადად თვითონ პროცესთან დაკავშირებით და agile-თან მიმართებაში დაამატო როგორც ძალიან კარგად ახსნა ანამ და ძალიან სრულყოფილად ჩამოყალიბა რთულია ყველასთვის გასაგებენაზე მართლა გადმოსცე რა არის agile და რას გულისხმობს ეს ყველაფერი ისე რომ ადამიანებმა გაიგონ მგონია რომ ანამ ძალიან კარგად ახსნა მაგრამ დავამატებდი რომ ეს არის ძალიან ეფექტური და უკვე აუცილებელი თანამედროვე მართვის მიდგომა რომელიც თავის ასახვას არა მხოლოდ სტრუქტურაში არამედ პროცესებში ადამიანების კულტურაში პოვებს და ეს არის ერთგვარი მიდგომა რომელიც შენ მოკლე ასე ვთქვათ iterაციებით სწრაფად მიგიყვანს იმ მიზნამდე რაც ზოგადად ორგანიზაციას აქვს ხო მართლია რომ TBC-ის მაგალითზე რომ მოვყვეთ agile-მა რა შეცვალა ქვეყნის მთავარ წამყვან სისტემურ უწყებაში უფრო მეტად დაგვეხმარება დავინახოთ მისი დადებითი მხარეები როგორც სიკეთეები იმ ტრანსფორმაციისას რაც ხდება ალბათ კი იმიტომ რომ დასაწყისში როცა ეს გადაწყვეტილება მივიღეთ რომ agile ტრანსფორმაცია ის ცვლილება იყო რომელიც აუცილებლად სჭირდებოდა ჩვენ ორგანიზაციას მე ვფიქრობ რომ საკმაოდ ნათლად ქონდა წარმოდგენილი რა უნდა ყოფილიყო შედეგი ანუ რატომ სჭირდებოდა ეს ცვლილება და რას ემსახურებოდა ზოგადად ეს ტრანსფორმაცია დღევანდელი გადმოსახედიდან რომ გითხრათ ვფიქრობ რომ ძალიან ახლოს ვართ იმ მიზნებთან რაც თავის დროზე დავისახეთ და პირველ რიგში ეს იყო კლიენტზე ორიენტირებულობა ანუ ადამიანი ზოგადად ამ სისტემაში არის ყველაზე მთავარი ელემენტი ასე ვთქვათ და ყველაზე მნიშვნელოვანი, ამიტომ მეტი ფოკუსი, მეტი კლიენტზე ორიენტირებულობა გახდა უფრო ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ მეტი უკავშირი გვაქვს ჩვენ მომხმარებელთან, უფრო მოკლე iterაციებით ვცდილობთ ზუსტად გავიგოთ მათ რა სჭირდებათ და შესაბამისად ვიმოქმედოთ. ეს არის ალბათ პირველი, მეორე, რასაც ვიტყოდი, უფრო ცხადი გახდა კომპანიის მისია, კომპანიის მიზანი თანამშრომლებისთვის, რიგითი თანამშრომლებისთვის და ყველასთვის და უფრო ცხადი გახდა ის კავშირი ჩვენი კონკრეტული კონტრიბუციის ამ დიდ მისიასთან, რომელსაც ჩვენი ორგანიზაცია ავითარებს, ხო? ახსენე დასახული მიზნები თავის დროზე. არის ეს ტრანსფორმირებული, დარწმუნებული ვარ, რომ არის ფორმალურად გავაფორმალურე ხა ცოტა კითხვა, რაც კონკრეტულ სტატისტიკაში, კონკრეტულ ციფრებში, რიცხვებში, რომელიც განსაზღვრული ქონდა და აი ამას როგორ მიაღწიეთ და რას მიაღწიეთ? კი, მიზნები მოკლედ აი გარდა იმისა, ვთქვათ, შეიძლება არა აბსტრაქტული, მაგრამ კონკრეტიკაში გადაყვანა რომ რთულია, ვთქვათ, რომ ნაკლები ბიუროკრატია გქონდეს, იყო უფრო ეფექტური, უფრო მოქნილი, ხო? ამის გარდა, რა თქმა უნდა, ჩვენ აუცილებლად გქონდა გაზომვადი მიზნებიც, ასე ვთქვათ, რომლის მიხედვითაც ჩვენ ვიტყოდით წარმატებული იყო ეს ტრანსფორმაცია თუ არა. და მაგალითად რომ მოვიყვანოთ აი ეფექტურობა, რომელსაც ანუ ბაზარზე გასვლის სიხშირე, ასე ვთქვათ, რამდენად სწრაფად შეგვიძლია მივაწოდოთ საუკეთესო სერვისები და პროდუქტები ჩვენ მომხმარებელს, რამდენად ბედნიერი თანამშრომლები ყავს, იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პარამეტრი, რომელსაც ასევე შესაბამისი მეთოდოლოგიით ვზომავდით და ვზომავთ და მოქნილობა კომპანიის, რომელიც ასევე აპრობირებული, ასე ვთქვათ, მეთოდით და მიდგომით იზომება. სტატისტიკურად აი ამ მაჩვენებლებს ვზომავდით ძირითადად და ასევე მნიშვნელოვანი იყო ჩვენი მომხმარებლების კმაყოფილება არ გაუარესებულიყო და პირიქით გაუმჯობესებულიყო ამ ტრანსფორმაციის შედეგად. კარგი მაგალითი გაგვიზიარა TBC-ის გენერალურმა დირექტორმა, რაში გამოადგა TBC-ის პანდემიის დროს agile-ი, როდესაც ერთი დღის მცდელობა ჯამში აღმოჩნდა, რომ ყველა დღეზე უნდა გადანაწილებულიყო. მაინც უნდა ვიკითხო ამ პანდემიის რეალობიდან გამომდინარე, ერთი წლის წინ როცა ეს ყველაფერი იწყებოდა, დაახლოებით ერთი წლის წინ დარწმუნებული რომ არც თქვენი წოდით ამ რეალობაში რომ მოყოფთ თავს, მაგრამ აი ამ გამოცდებმა, რაც COVID-მა მოგვიწყო მთელ მსოფლიოში და agile-მა რა მისცა TBC-ის დღეს გადახედილია თუ არა სამიზნე მაჩვენებლები, გადახედილია თუ არა ის მონაცემები, რომელიც ამ დროს იყო და რა სარგებელი დაანახა დამატებით ამ სისტემამ, რომელზეც მუშაობა სულ სხვა, ვთქვათ, სამიზნე მაჩვენებლების მისაღებად იყო დაგეგმილი. ეს მაგალითი რომელიც თქვენ ახსენეთ ძალიან და გადაწყვეტილება ზოგადად თავის დროზე ძალიან სპონტანურად იყო მიღებული და თავიდან ცოტა წარმოუდგენელიც იყო, როცა agile-ის ასე ვთქვათ სასტარტო შეხვედრაზე, როცა ვთქვით, რომ აი ამ ახალი სტრუქტურით და ახალი პროცესებით ვიწყებთ მუშაობას, ჩვენმა გენერალურმა დირექტორმა თანამშრომლებს უთხრა, რომ ერთი დღე პარასკევი შესაძლებელი იყო, რომ ოფის გარეთ ნებისმიერი ადგილიდან ემუშაოთ თანამშრომლებს. ეს, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურულ და არა მხოლოდ ცვლილებებთან იყო დაკავშირებული და საკმაოდ დიდი პერიოდი დავხარჯეთ იმისთვის, რომ ამ პარასკევობისთვის ასე ვთქვათ მომზადებულიყავით და თანამშრომლებს ეს
მოქნილობა ქონოდათ. რაც ჯამში ძალიან დაგვეხმარა მართლა აი პანდემიის დროს, როცა ერთ დღეს ყველას მოგვიხდა სახლებიდან მუშაობა, ფაქტიურად 500-მდე თანამშრომელი, რომელიც ეჯაილ სტრუქტურაში მუშაობდა, 2 დღის ან 3 დღის განმავლობაში ისე გადაეწყო ამ დისტანციურ რეჟიმზე, რომ დიდი ძალისხმევა ამ ნაწილში არ დაგვჭირვებია ფაქტიურად და ნამდვილად ძალიან ისეთი შეიძლება გაუცნობიერებელი, თუმცა ეჭვი გვაქვს, რომ შეიძლება გაცნობიერებული გადაწყვეტილებაც იყო, რომ რაღაცნაირად ხო არა ისე რა თქმა უნდა რთულია, არავინ არ იცოდა რა გვჭირდა, მაგრამ ამის გარდა იყო თუ არა ისეთი სტრუქტურული ან სისტემური გადაწყობა, რომელიც თავად ეჯაილსაც დაჭირდა იმ ახალ რეალობასთან ერთად. აი ყველაზე ეფექტური მე ვფიქრობ, რომ სწორედ ეს იყო, რომ ეჯაილ გუნდებისთვის, სადაც აი დაახლოებით 80-მდე 90-მდე გუნდი მუშაობს ეჯაილ მოწყობით და 500-მდე ადამიანია გაერთიანებული. თავიდან რა თქმა უნდა იყო ძალიან ისეთი მაღალი ფოკუსი და ასე ვთქვათ მონიტორინგი, რომ აბა რავშობით ყოველ დილას საღამოს შეხვედრა, გადამოწმება, რომ ხონამდვილად ყველაფერი კარგად არის, მაგრამ ძალიან მალე მივხვდით დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში, რომ ეს იყო აბსოლუტურად ზედმეტი, იმიტომ რომ თავად ის პროცესები, რომელსაც ეჯაილ სტრუქტურა ზოგადად ეჯაილ პროცესები გულისხმობს, იმდენად ეხმარებოდა აი ამ დისტანციურ პროცესსაც, რომ სულ აღარ არის მნიშვნელოვანი ფაქტიურად მაინდა-მაინც აი ერთ გარემოში ყოფნა. ის მიზანი, როცა არის ცხადი, როცა ზუსტად იცი, რომ შენ ძალიან მოკლე ვადაში ერთ კვირაში ან 2 კვირაში რა შედეგი უნდა გქონდეს. როცა ძალიან ბევრი ასე ვთქვათ ცერემონიას ვეძახით, თავისთავად რაც ხდება და ორგანიზებულია ისედაც არ ჭირდება იმას, რომ მე როდის აი რისიც გვეშინოდა მაინდა-მაინც, რომ აი სახლიდან შეიძლება ხელმისაწვდომი ყველა ერთდროულად არ იყოს, ყველა ეცდება, რომ თავის გრაფიკს მოარგოს. ჩვენ შემთხვევაში ესე არ მოხდა და ძალიან მაღალი პასუხისმგებლობით მოეკიდნენ ჩვენი თანამშრომლები ამ ნაწილს და თითქმის 2 კვირაში ჩვენ მივხვდით, რომ ზედმეტი იყო იქ რაღაცა მღელვარება და მონიტორინგი და კონტროლი და მოკლედ და ბოლო კითხვა ინგა განახლდა თუ არა, გავუკეთეთ თუ არა აპდეიტი იმ გეგმებს ეჯაილთან დაკავშირებით, აი იმ პროცესში, როგორც ყველა ცოცხალი პროცესი, ესიც მუდმივად რაღაცებს იცვლის, აქ რა ვითარება მოხდა? სიმართლე გითხრათ, თვითონ აი ჩვენი კომპანიისთვის იყო ეჯაილ კომპანია, ეს არ ყოფილა მიზანი, ხო? ჩვენთვის ეს არის საშუალება და შესაძლებლობა, რომ მივახციოთ იმ მიზნებს, რომელიც აქვს ჩვენ კომპანიას. შესაბამისად, ეჯაილიც ყველგან რელევანტური ყოველთვის არ არის ბუნებრივია, არის ფუნქციები, რომელიც უფრო ეფექტურია მართო ტრადიციული მიდგომებით. თუმცა პანდემიამაც და ზოგადად დღევანდელობამ კიდევ ერთხელ დაგვარწმუნა, რომ ეს იყო ძალიან დროული და ძალიან სწორი გადაწყვეტილება ჩვენი კომპანიის მხრიდან, რომ ეს მიდგომა დაგვენერგა იმ მიმართულებებით, სადაც ეს გამოვიყენეთ და ასევე იმ გეგმებს გადავხედეთ თუ არა, მაგრამ შეიძლება ცოტა დავაჩქარეთ იმ მიმართულებებით ეჯაილის გავრცელება, სადაც ეს რელევანტურია და შესაბამისი. დამკვიდრების თვალსაზრისით და გვაქვს უახლოესი გეგმები და ვფიქრობთ, რომ სათავოფისის კიდევ უფრო დიდი ნაწილი მოვიცვათ, ვიდრე ახლა დაფარული გვაქვს და დავეხმაროთ ასევე ჩვენ შვილობილ კომპანიებს, რომლებიც ჩვენ ჯგუფში შემოდიან. წარმატებები. დიდი მადლობა ბრძანებისთვის. ინგა ყელაურაძე, იგი TBC-ის ეჯაილ ტრანსფორმაციის ლიდერი გახლავთ და მადლობა მას სტუმრობისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ. ეჯაილის სისტემით მუშაობა დიდი ალბათობით აქ არ გამოუცდიათ, მაგრამ ტრანსფორმაცია ბევრჯერ განიცადეს. კომპანია ბაზალტ ფაიფერსის ამბავი უნდა მოგიყვეთ. ამჟამად კომპანია ინოვაციური ტექნოლოგიის გამოყენებით ბაზალტის ქვისგან მიღებული უწყვეტი ბოჭკოს ბაზაზე აწარმოებს 8 სახეობის სხვადასხვა მაღალი ხარისხის პროდუქტს. დაჭრილი ბოჭკოთი, ქეჩა, გეოგრიდით, არმატურით და ასე შემდეგ გაგრძელებული. ბაზალტ ფაიფერსი საბჭოთა სივრციდან პირველი ჯგუფია, რომელმაც თავისი ტექნოლოგია გადაიტანა ევროპაში, კერძოდ კი გერმანიაში და 2008 წლიდან წარმოებაც აამუშავეს. ბაზალტ ფაიფერსის არმატურა გაიგზავნა სამხრეთ აფრიკაში, უახლოეს მომავალში ხელშეკრულება უნდა გაფორმდეს ხორვატიასთანაც. მოკლედ, ამ კომპანიის ამბებს სალომე ჭიპაშვილი მოგიყვება უფრო დეტალურად. ქვისგან ტექსტილური ბოჭკოს მიღება ძალიან ქართული არის. 30-იან წლებში საქართველოს პოლიტექნიკურ ინსტიტუტის სილიკატების კათედრაზე ეს იდეა განვითარდა. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ საქართველოში 4 სამრეწველო ჯგუფმა ეცადა ამ ტექნოლოგიის დაბრუნება. მათ შორის ჩვენი ჯგუფი იყო და მამაჩემმა გოგულაძე დაიწყო საქმე ჩვენი მხრიდან 99 წელს. 98 წელს ოქტომბერში პირველი ძაფი მივიღეთ. მაშინ ამოცანა ქონდა, რომ ძაფი გოგოყიდა ევროპაში და 2008 წელს
მეორე წარმოება გავუშვით გერმანიაში. ჩვენი ტექნოლოგია არის აბსოლუტურად წვიანი ტექნოლოგია, ძაფის ფიზიკური დნობა არის, არავით არ ქიმია არ მონაწილეობს და CO2-ის მინიმალური ემისიები არის მაღალ ტემპერატურულ დნობის პროცესებში არსებულ პროდუქტებთან შედარებით. პირველ რიგში ხდება ქვის ფიზიკური დნობა 1400 გრადუსზე და ვღებულობთ ესეთ ტექსტილურ ბოჭკოს, რომლისგანაც შემდეგ ხდება სხვადასხვა ტიპის პროდუქტების დამზადება. მაგალითისთვის ეს არის ბაზალტ პოლიმერული ლამინატი, რომელიც ხიდების და კონსტრუქციების გაძლიერებისთვის არის და როგორც ხედავთ ეს არის ძაფი, ფისაში ამოვლებული და ესეთი პროდუქცია, აი ეს პროდუქტი 18 მმ დიამეტრის ლითონის არმატურას ანაცვლებს თავისი სიმტკიცით და დატვირთვით. ჩვენ აქ ამჟამად 7-8 სახეობის სხვადასხვა ტიპის საარმირე მასალას ვამზადებთ, როგორც ბეტონის არმირებისთვის, ისე ასფალტის არმირებისთვის, ისე ნიადაგების გაძლიერებისთვის. ბოლო 2-3 წელია თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტები თავის ასაფრენ ზოლების ასფალტის მილიკების არმიების დროს იყენებენ ჩვენ პროდუქციას, იმიტომ რომ ამ პროდუქტის წელვადობა არის 1.5% მხოლოდ, რომელიც ძალიან პრინციპულად მნიშვნელოვანი დადებითი პარამეტრია, გარდა იმისა, რომ ქიმიურად როგორც ჟავე, ესე თუთე გარემოსთვის მედეგი პროდუქტი არის. იმის გამო, რომ ჩვენი პროდუქცია არის ეკოლოგიური სუფთა, არეჟანგება, ძალიან მსუბუქი ლითონთან შედარებით პროდუქცია 4-ჯერ უფრო მსუბუქი არის ზონაში. და ტექნიკური პარამეტრები გაცილებით უკეთესია, ამიტომ ჩვენ ძირითადად იმპორტირებულ ლითონის საარმირე მასალებს უწევთ კონკურენციას. ტონაჟის მიხედვით ძვირი არის ვიდრე ლითონი, მაგრამ თავისი ტექნიკური პარამეტრებით 1 ტონა ეს პროდუქცია ანაცვლებს 9 ტონა ლითონის პროდუქციას და ამას ემატება ინსტალაციის სამუშაოების სიმსუბუქე, ტრანსპორტირების დაბალი ფასი, საბოლოო ჯამში დამკვეთისთვის ჩვენი პროდუქციით გაკეთებული 1 კვადრატული ფართობი 30-50% უფრო იაფი უჯდება, ვიდრე ეს დაამზადოს ლითონის ბაზაზე დამზადებული საარმირე მასალებით. CHK საარმირე გეოგრიდის ღირებულება არის 2.8 ლარი დღგ-ს ჩასვლით. ბაზალტის ძაფის წარმოება ძირითადად სამი მემართულება ტექნოლოგიური. ეს არის რუსული, უკრაინული, რომელიც ჩინეთში გადავიდა და შეიძლება ითქვას ეს ჩინური უკრაინული და მესამე მემართულება ეს არის ტექნოლოგია, რომელიც ჩვენ განვავითარეთ და რომლის ტექნოლოგიურმა უპირატესობებმა შესაძლებლობა მოგცა, რომ კომერციულად წარმატებულად გვემუშავებინა ეს ტექნოლოგია ევროპაში. ანუ ჩვენ ვართ საბჭოთა სივრციდან პირველი ჯგუფი, რომელმაც თავის ტექნოლოგია გადაიტანა ევროპაში და წარმატებით ამუშავებს. საერთაშორისო ბაზარზე ვახერხებთ კონკურენციას როგორც ჩინურ პროდუქტთან, ისე რუსულ პროდუქტთან. ძალიან მნიშვნელოვანი წარმატება გვაქვს, რაც შარშან წლის ბოლოს მივახციეთ, ის რომ გვაქვს არაბეთის ქვეყნებისთვის ჩვენს თვალსაიზოლაციო მასალაზე საერთაშორისო სერტიფიკატი, რომელთაც შეგვიძლია იმ ბაზარზე უკვე თავისუფლად მოქმედება. ეხლა გავაგზავნეთ სამხრეთ აფრიკაში არმატურა გერმანიიდან, ხორვატიასთან გვექნება ეხლა პირდაპირ ხელშეკრულება უკვე ქართული პროდუქციით შევალთ. ჩვენ ასევე დავითვისეთ კვამგვაწვევის შახტების საიზოლაციო პროდუქტი. დავიწყებთ ჩვენ ალბათ უკვე შემოდგომიდან 4 თვიანი სწავლების კურსებს 15 მოსწავლეზე. ელექტროტექნიკოსის სპეციალობით. კარგი სასწავლო ბაზის შექმნა ჩვენთვის არის პრინციპულად მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი ესეთი მთავარი თემა. ჩვენი წარმოება ეს არის ქართული იდეიდან წამოსული, ქართული საქმიდან განვითარებული და აბსოლუტურად ქართული საქმეა, რომელიც ძალიან ბევრი ქვეყნისთვის არის ხვალინდელი დღე. საერთაშორისო ბირჟების მიმოხილვით რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ საქმიანი დილას ეთერს. დავით ნიშნიანიძე გალდენ დაგადის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი შემოგვიერთდება.
ხოლო სურსათის უნებლობის ექსპერტების ინფორმაციით ამჟამად არ არსებობს მტკიცებულება COVID-19-ის საკვების გზით გავრცელების შესახებ უმიხილის და ბოსტნეულის მირთმევა უსაფრთხოა. ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციების თანახმად თვითმფრინავში მგზავრები დისტანციის დაცვით უნდა განლაგდნენ ნიღბების გარეშე მგზავრები საჰაერო ხომალდებზე არ დაიშვებიან. შრომის ინსპექტორების დეპარტამენტის უფროსის ინფორმაციით სექტემბრამდე სააღმრთელო და სასწავლო ტიპის ობიექტების გახსნაზე საუბარი ნაადრევია. ის ამბობს, რომ იმის გამო, რომ ბაღებში აღსაზრდელების ერთ სივრცეში თავმოყრა ხდება, შესაძლოა ბავშვები ოჯახში ინფექციის მიტანის წყარო გახდნენ. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილის ინფორმაციით, ყველაფერი იქნება მაქსიმალურად კონტროლირებადი, ტურისტი უნდა ჩამოდიოდეს და არ ეშინოდეს სად მოდის და ჩვენ არ უნდა გვეშინოდეს საიდან მოდის. 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში ცვლილებების პროექტი პარლამენტს წარედგინება და მასში გათვალისწინებული იქნება ყველა პროგრამა, რომელიც დაკავშირებულია ახალ კორონავირუსთან, საქართველოს მოქალაქეების ჯანმრთელობის დაცვასა და სოციალურ უზრუნველყოფასთან დაკავშირებით. ეს გუშინ პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე მირაკლი კოუზანაძემ თქვა და აღნიშნა, რომ ყველა პროგრამა ასახული იქნება ბიუჯეტის კორექტირებულ ვერსიაში, ასევე შეცვლილია ყველა მაკროეკონომიკური პარამეტრი. ასევე გუშინ გვიან საღამოს განახლებული ინფორმაციით გაირკვა, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი მთავრობის ადმინისტრაციაში დღეს 10 საათზე წარადგენს უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოსთან არსებული ეკონომიკური ჯგუფის სხდომაზე ანტიკრიზული ბიუჯეტის შესაბამის ვერსიას. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა ანტიდემპინგური ღონისძიებების შემოღების შესახებ კანონპროექტი პირველი მოსმენით გუშინ განიხილა. დოკუმენტი დეპუტატებს ეკონომიკის ministris მოადგილემ გააცნო. კანონპროექტის მიხედვით ქართული პროდუქციის დასაცავად უცხოურ კომპანიებს შესაძლოა სპეციალური ტარიფები დაუწესდეს, თუ ამას კონკურენციის სააგენტო საჭიროდ ჩათვლის. კანონპროექტის მიზანია ადგილობრივი ინდუსტრიის დაცვა დემპინგური იმპორტისაგან. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების ministris მოადგილემ პარლამენტში კანონპროექტის ვაჭრობაში ანტიდემპინგური ღონისძიების შემოღების შესახებ განხილვისას ითხოვდა, რომ კანონის მოქმედება მომავალი წლიდან დაიწყოს. გენადი არველაძე ამბობს, რომ კანონპროექტი სრულ შესაბამისობაში ვაჭრობის მსოფლიო ორგანიზაციის ნორმებთან და საუკეთესო საერთაშორისო ტრადიციებთან, თუმცა მისივე თქმით, საიმისოდ რომ სამინისტრომ შესაბამისი საკადრო რესურსი მოამზადოს, მიმდინარე წლის ბიუჯეტში ეს თანხები გათვალისწინებული არ არის. კომიტეტის თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ კანონის მიღება დაგვიანდა, რომან კაკუნია ამბობს, რომ პასიური კანონის არსებობა ქვეყანაში კრიტიკულად აუცილებელია. განსხვავებულია ოპოზიციის პოზიცია ამ პროექტთან დაკავშირებით და ისინი კორუფციულ რისკებს ხედავენ. ძალიან დაგვიანდა ამ კანონპროექტის შემოტანა. იცით თქვენ, რომ ზოგადად ეხლა ეს არ არის კანონი, რომელიც დღეს რაიმე დრამატულად შეცვლის მოცემულობა, თუმცა ის გასულია მომავალზე, იმ გამოწვევებზე, რომელიც არამარტო საქართველოს, არამედ სოფლის აქვს, ვფიქრობ, რომ ასეთი კანონი, ასეთი პასიური კანონი ქვეყანას უნდა გქონდეს. მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, თუ რამდენი დრო არის ხოლმე საჭირო თვითონ ამ კანონის მისაღებად, შემდეგ იმ კვალიფიკაციის შესაქმნელად იმ კონკრეტულ უწყებაში, რომელმაც უნდა შეძლოს არსებობის შემთხვევაში კანონით გათვალისწინებული ღონისძიებების გატარება და თავარი რა თქმა უნდა არის დაცვა ადგილობრივი წარმოების, რომელიც პირველ რიგში კონკურენტუნაროვნობით უნდა იცავდეს საკუთარ თავს, ეს თავისთავად ცხადია, თუმცა გამორიცხული არ არის, რომ მას სხვა გამოწვევებიც ჰქონდეს. 30 წელიწადია ანტიდემპინგურ კანონმდებლობაზე, ასე ვთქვათ, ლობირებდნენ 1000 მრეწველები და 1000 ჯურის პოლიტიკოსები. იმის გამო რომ საკუთარი ბიზნესის ლობირება გაეწიათ და საქართველოს ეს კანონი არ იქნა მიღებული. იმიტომ კი არა რომ ეს არის ცუდი კანონი, ევროპაში ეს კარგად მუშაობს, ხოლო ოლიგარქიულ კორუმპირებულ სისტემაში მუშაობს მხოლოდ ადამიანთა ვიწრო ჯგუფის სასარგებლოდ. დღეს საქართველოში ამ კანონის მიღება ნიშნავს ბიზნესის შევიწროებას და კორუფციის კიდევ უფრო გაღრმავებას და ბიზნესზე ოლიგარქიული კონტროლის გაძლიერებას. ამიტომ ბუნებრივია რომ ჩვენ არ დავუჭერთ ამას ხალხს. ვერც ერთმა პარლამენტმა ვერ გაბედა ამ კანონის მიღება, სწორედ იმის გამო რომ ის გამოყენებული იქნებოდა კონკრეტული ხელისუფლებასთან დაახლოებული ბიზნესის სასარგებლოდ. კიდევ ერთი კანონის პროექტი, რომელიც პარლამენტში გუშინ განიხილებოდა, ეგრეთ წოდებული გაკონტრების სისტემის სრულებას ეხება, რომელიც თავის მხრივ თავად ამ კანონის სახელსაც ჩაანაცვლებს. როგორც რომან კაკული ამბობს, გადახდის უნარობის არსებული სისტემა შეიცავს მნიშვნელოვან სამართლებრივ და ეკონომიკურ სისუსტეებს და არაერთმა კვლევამ აჩვენა ეს. ისევე თქმით, პარლამენტში ინიცირებული ახალი პროექტი რეაბილიტაციისა და კრედიტორთა კოლექტიური დაკმაყოფილების შესახებ ცდილობს სწორედ ამ სისუსტეების და ხაროზების აღმოფხვრას, რომელიც ხშირ შემთხვევაში მნიშვნელოვნად აჭიანურებს გადახდის უნარობის პროცესის მიმდინარეობას. არ არის.
ამიტომ მე საერთოდ დავიღალე. აპრილში საქართველოსთან რეექსპორტის სახით გასული ავტომობილების ღირებულება $6,900,000 ტოლია. ავტომობილების ასეთი მცირე რეექსპორტი ბოლოს 2009 წლის დეკემბერში იყო. შესაბამისად, COVID-19 კრიზისის გამო ამ სფეროს შემოსავალი ბოლო 10 წლის მინიმალურ მაჩვენებლამდეა შემცირებული. 2019 წელს ავტომობილების რეექსპორტის მაჩვენებელმა 2014 წლის შემდგომ რეკორდულ მაჩვენებელს $686,700,000 მიაღწია. რეექსპორტის მთავარი ბაზარი აზერბაიჯანი იყო. იანვარ-მარტში მიმდინარე წელს რეექსპორტი $127 მილიონი იყო, თვეში საშუალოდ $42 მილიონი. აპრილში კი ეკონომიკური საქმიანობის შეზღუდვიდან გამომდინარე სფეროს შემოსავალი დაეცა. ცალკეული ქვეყნების მიხედვით შემცირება ასე გამოიყურება. აზერბაიჯანის შემთხვევაში კლება არის 5,800,000, დაახლოებით 72%-იანი, უკრაინის შემთხვევაში 95.9%-ით კლება ფიქსირდება, რუსეთის შემთხვევაში წინა წელთან შედარებით 65%-ით შემცირდა, სომხეთის შემთხვევაში კი 99%-იანი კლება დაფიქსირდა. 2014 წლამდე ავტომობილები საქართველოს წამყვანი საექსპორტო საქონელი იყო. 2007-2013 წლებში კი ავტომობილებით ვაჭრობიდან შემოსული ბრუნვა გაათმაგდა და 2007 წელს $70 მილიონიდან 2013 წელს უკვე $7 მილიონ აჭარბებდა. გაიზარდა ავტოდილერების რაოდენობაც და ათასობით ადამიანს ავტომობილის უცხოეთში გაყვანით შემოსავლის მიღების საშუალება ამ პერიოდიდან გაუჩნდა. ფასების ცვლილება ყოველთვის მნიშვნელოვანი საკითხი არის და მოსახლეობისთვის ეს თემა დღესაც აქტუალობას არ კარგავს. მიუხედავად იმისა, რომ ეკონომიკა თანდათან იხსნება და აღარ ლოგისტიკის პრობლემა არსებობს, ეს თემა კვლავ მნიშვნელოვანია და ჩვენც ვცდილობთ გავარკვეთ და დავსვათ აქცენტები ამ მიმართულებით შედარებით სწორად საქმიანი მაყურებლისათვის შესაბამისი ინფორმაციის მიწოდებით. ლევან აღიაშვილმა ფასების თემაზე იმუშავა და ეცადა დაედგინა, არის თუ არა რეალურად ფასები მომატებული და რას უნდა ველოდოთ მომავალი 1 თვე-ნახევრის განმავლობაში. ლევან, დილა მშვიდობისა და გისმენთ. დილა მშვიდობის ანა, მევესალმებით ჩვენს მაყურებელს. კორონავირუსის გამო არსებული შეზღუდვების უმეტესი ნაწილი მოხსნილია. აღარც ტრანსპორტირების პრობლემა გვაქვს, არც კონკრეტული ქალაქებია მაგალითად მარნეული სრულ კარანტინში მოქცეული. ქვეყნებს შორის ტრანზიტული მიმოსვლა კი არც კორონას პირობებში შეწყვეტილა. მას რატომ რჩება საზოგადოებაში გაზრდილი ფასების საკითხი კვლავ აქტუალური, არის თუ არა ეს ემოციური ფონი თუ ფასები ისევ ისეთი მაღალია, როგორც პანდემიის პიკში ყოფნისას. სანამ რესპონდენტების მოსაზრებებს შემოგთავაზებთ, მოდი წმინდა სტატისტიკურ მონაცემებს გადავხედოთ კიდევ ერთხელ. მაისში ინფლაციის დონე 6.5% იყო, ყველაზე მაღალი ზრდა კი სურსათისა და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფებზე მოდიოდა, დაახლოებით 15%. მათ შორის ხილსა და ყურძენზე 47%-იანი ზრდა დაფიქსირდა, რძე, ყველსა და კვერცხზე 24%-იანი, თევზზე 17, ხორცზე 13.5, ზეთზე და ცხიმზე 13% და ასე შემდეგ. ესაა საქსტატის მონაცემები, რომელიც ადასტურებს, რომ ფასები გარკვეულ პროდუქტებზე ნამდვილად გაზრდილია. ბიზნესმენის ერთ-ერთი მთავარი ვალდებულება საზოგადოებისთვის სწორი, კომპეტენტური ინფორმაციის მიწოდება, ამიტომ ჩვენს გადაწყვეტეთ კიდევ ერთხელ გადაგვამოწმებინა დარგის სპეციალისტებთან, რა მოლოდინი უნდა გქონდეს მომხმარებელს უახლოესი პერიოდის განმავლობაში. დავკავშირდით პირველ რიგში იმპორტიორებს და დისტრიბუტორებს და მათგან ვცადეთ მიიღო პასუხები, არის თუ არა რეალურად ფასები მომატებული. ყველაზე მთავარი რაც არის, რომ გარკვეული მარაგები არის შექმნილი, რომელიც უნდა ამოინაშთოს და ამიტომ უახლოეს პატიებში ჩვენ ვერ ვიხილავთ გაიაფებულ ფასებზე, ძირითად პროდუქტზე, თუმცა შეიძლება ვივარაუდოთ, რომ პირველადი მოხმარების პროდუქტი, რომელიც არის, იმაზე უკვე გარკვეულწილად შეინიშნა ფასების კლება. იგივე საკარზე, იგივე მაკარონზე. შესაბამისად, მეოთხე კატეგორიის პროდუქტებზე, სადღაც აგვისტოს თვეში, მაქსიმუმ სექტემბერში უკვე ვნახავთ, რომ ფასები შედარებით შემცირდება. შაქარი გაიაფთა, ბრინჯი გაიაფთა, აი ციციბურა შემოგვივიდა დღესა გაიაფთა, ფხილი გაიაფთა. ჩვენ ვართ იმპორტიორები. მე ვერ დავუწყებ ვერანაირ ქსელურ მაღაზიებს, მარკეტებს, თუ რა ფასი უნდა დაადო, მაგრამ რა თქმა უნდა გაძვირდა, როდესაც კურსი ავიდა მაღლა, შესაბამისად ჩამოიწია ახლა ფასებმა, მე ჩამოგითვალეთ. ის პროდუქტები, რომლებმაც დაიწია უკვე ბოლო 2 კვირა და მოსალოდნელია თუ კურსმა არ აიწია, გარდა ფქვილისა, როდესაც კიდე დაიკლებ.
მათ ძირითადად იმპორტირებულ პროდუქტთან, შაქართან, წიწიბურასთან, ბრინჯთან, ზეთთან აქვს შეხება და ამიტომ ეცადეთ ისეთი რესპონდენტი მოგვეძებნა, რომელიც ხორცს პროდუქტებისა და რძის ნაწარმის ღირებულებასაც მიმოიხილავდა. შევარჩიეთ წერტი, რომელსაც როგორც საკუთარი წარმოება აქვს, ისე სხვადასხვა მიმწოდებლებთან ურთიერთობს. მისი დამფუძნებელი ბიზინა გონაშვილი ამბობს, რომ ხორცს პროდუქტებზე პანდემიის დროს კომპანიის ფასი არ გაუზრდია, რაც შეეხება სხვა პროდუქტებს, ეკონომიკის გახსნასთან ერთად ადამიანების მწყვილობით უნარიანობა კვლავ მოიმატებს და დისტრიბუტორებს უფრო მძაფრი კონკურენციის პირობებში მოუწევთ მუშაობა. შესაბამისად, თუ კორონას გამო განმეორებითი ეგრეთ წოდებული ლოკდაუნი აღარ მოხდება, წესით ფასები ძველ ნიშნულს დაუბრუნდება. რიგ პროდუქტებზე, ანუ ეს შაქარი არის თუ რაღაცები, ამაზე დაიკლო ფასმა. ასევე სეზონურობა ახასიათებს რძის ნაწარმსაც და ზოგიერთ პროდუქტზე მოიკლო, მაგრამ ეს არ ყოფილა რაღაც ძალიან ისეთი დიდი ეს კიდე გამოწვეული იყო იმით, რომ ეს რესტორნები რო დაგებული იყო, რესტორნები საკმაოდ დიდი მომხმარებლები იყვნენ და ანუ რაც შეეხება ხორცს პროდუქტებს, ანუ არანაირი ცვლილება არ ყოფილა ფასში. უბრალოდ ეხა რაც გაიხსნა ეს ქსები და რაღაცები, ამ შეიძლება ითქვას რაღაც 2-3%-ით, რომელიც მომხმარებელზე წესით არ უნდა ასახულიყო რაღაცეთ ქსელში. მე მაინც მგონია, რომ ეკონომიკა თუ ასე ანუ მოძლიერდება ისევ ამ 2-3 თვის განმავლობაში იგივე ხელფასებს თუ აიღებენ, ანუ მსყიდველობის უნარი თუ გაიზრდება მოსახლეობის, მგონია, რომ უფრო მეტი კონკურენცია გაჩნდება ბაზარზე, მგონია, რომ თავის ნიშნულს დაუბრუნდება. ლოჯისტიკას ბუნებრივია საკმაოდ წონა აქვს ფასის განსაზღვრაში, მით უმეტეს მოლოდინები ამ კუთხით მთლად პოზიტიური არ უნდა გქონდეს. მართალია ბენზინი გაიაფთა, თუმცა საერთაშორისო ბირჟებზე აპრილის შემდეგ მხოლოდ ზევით მიდის ფიუჩერსი და WTI $42-საც კი გადაცდა. ამიტომ საინტერესოდ ჩავთვალეთ, გვეკითხა რა მოლოდინები უნდა გქონდეს უკვე საქართველოში ბენზინის გაძვირებასთან დაკავშირებით. მიმდინარე ეტაპზე, როდესაც ჩვენ გვაქვს ფასების კლების პროცესი, რა თქმა უნდა, ჩვენ ველოდებით, რომ უახლოეს პერიოდში ეს ვითარება იქნება სტაბილური, არ არის გამორიცხული ფასების კლების ტენდენცია გაგრძელდეს კიდეც, თუმცა რა თქმა უნდა, იმ პერსპექტივაზე საუბარი და იმ გეგმებზე საუბარი, რომელიც 2-თვიან, 3-თვიან პერიოდს უკავშირდება, ხო? ეს იქნება არც სერიოზული და არც მართებული. ხო, ჩვენ საუბრობთ უახლოეს პერიოდს, უახლოეს 1-თვიან ჭრილზე და ჩვენ ხედავთ, რომ ამ დიაპაზონში, ამ პერიოდში ვითარება მეტნაკლებად სტაბილური იქნება. ფაქტია, თითქმის ყველა რესპონდენტმა გითხრა, რომ ფასები ზოგიერთ პროდუქტზე უკვე დაკლებულია, ზოგზე კი უახლოეს პერიოდში უნდა ველოდოთ შემცირებას. ასე რომ ფასების მთავარ ინდიკატორად კვლავ კორონავირუსი და მოსახლეობის შემოსავლები რჩება. საინტერესო კვირა, ნამდვილად მიმდინარე სამუშაო კვირა, რაზეც დილიდან მოგახსენეთ. ამ კვირაში ბევრი სტატისტიკური მონაცემი და გადაწყვეტილება იქნება მიღებული, რომელიც კომპანიებს მისცემს საშუალებას, რომ საკმაოდ რთულ ვითარებაში უკეთ დაგეგმონ მოქმედება და საკუთარი ინვესტიციები. ამისთვის მნიშვნელოვანია გასული კვირის ანალიტიკაც, რისთვისაც ტრადიციულად გვერდება გალტენ ტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი დავით ნიშნიანიძე. დავით, მოგესალმებით დილა მშვიდობის და დავიწყოთ ტრადიციული მიმოხილვა შეერთებული შტატებიდან. ანა გამარჯობათ. წინა კვირის განმავლობაში ზოგადად გლობალურად სოფლიო ინდექსებმა ზრდა დააფიქსირეს. ამერიკის შეერთებულ შტატებიდან რომ დავიწყოთ, სამივე ინდექსმა, მაგალითად S&P დააფიქსირა თითქმის 5%-იანი ზრდა, NASDAQ-მა დააფიქსირა 3.4%-იანი ზრდა, ხოლო Dow Jones-მა კი 7%-ის ფარგლებში. ზოგადად ამ ზრდისგან უფრო მეტად ისარგებლეს დაბალი კაპიტალიზაციის მქონე კომპანიებმა. შესაბამისად, ის ინდექსი Russell 2000, რომელიც ეს ვთქვათ, რეკავს ამ დაბალი კაპიტალიზაციის მქონე კომპანიებს 8%-იანი ზრდა დააფიქსირა კვირის წრეში. NASDAQ-ი უნდა აღინიშნოს, რომ წლის წრეში ყველაზე მეტად არის გაზრდილი 9.3%-ზე, ხოლო S&P-ს წინა კვირას S&P 500 ინდექსში შემავალი სექტორებიდან ყველაზე მნიშვნელოვანი ზრდა დააფიქსირეს ენერგოსექტორმა, რაც გამომდინარეობდა OPEC-ის განცხადების საფუძველზე, რომელმაც განაცხადეს, რომ ნავთობმოპოვებელი კომპანიები თანდათანობით დაიწყებენ გაზრდას მოპოვებისას.
თუმცა უნდა ითქვას, რომ წინა კვირას ზრდის ყველაზე მთავარი მიზეზი გახდა უმუშევრობის დონე ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელიც მაისის მონაცემებით 13.3%-ზე ოფიციალური მონაცემებით პარლამენტის პარასხევის გამოქვეყნდა 13.3% შეადგენდა. მოგეხსენება თქვენ მოლოდინი იყოს თითქმის 20%-იანი უმუშევრობის დონის დაფიქსირებაზე. ეგ საკმაოდ დიდი სხვაობა არის, რამაც პოზიტიური გავლენა მოახდინა საფონდო ბაზრებზე და შესაბამისად იყო ერთ-ერთი დიდი და ერთთვიან ჭრილში 1%-ზე მეტით არის შემცირებული უმუშევრობის დონე, რაც მნიშვნელოვანი საკითხი იყო მათ შორის მოლოდინების განსასაზღვრად. რა თქმა უნდა, აპრილის უმუშევრობის დონე თქვენ გახსოვთ, რომ 14.7% გახდათ და იმის მაგივრად, რომ ეს დაფიქსირებული იყო, მოხდა შემცირება და ეს იყო სწორედ ის სურპრიზი, რის გამოც საფონდო ბაზრებმა ისარგებლეს. ზოგადად უმუშევრობის სამუშაო ძალის შექმნა გამოჩნდა უფრო რესტორნების ნაწილში, ბარ-რესტორნების ნაწილში, რომლებიც ეს სფერო იყო, რომელმაც პირველმა დაკარგას ეგრეთ წოდებული მუშახელი. რაც შეეხება დეპოზიტების შენახვის, ესე ვთქვათ, პროცენტულობას, ის საკმაოდ მაღალ დონეზე არის ამერიკაში და შეადგენს 33%-ს. ეს ერთგვარი მინიშნება არის იმისკენ, რომ შესაძლოა ეკონომიკის გახსნის შემდეგ გაიზარდოს ხარჯვითი ნაწილი, რაც საერთოდ დაეხმარება დამატებით სტიმულს მისცემს ეკონომიკის ზრდას. უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ ეს გაფიცვები, რომელიც ბოლო დროის განმავლობაში შეინიშნება ამერიკის სხვადასხვა შტატებში და ქვეყნებში, ამ გაფიცვების შემდეგ უკვე გაჩნდა ეს მოსაზრება, რომ შესაძლოა ვირუსის გავრცელება, გამოიწვიოს, ამ გაფიცვებამ ვირუსის გავრცელება გამოიწვიოს, მაგრამ დავაკვირდეთ ამ ნაწილში მოლოდინებს. რაც შეეხება ევროპის ნაწილში, ევროპის კონტინენტზე, აქაც თითქმის ყველა ინდექსი გაზრდილი არის. მეტიც უნდა ითქვას, რომ საფრანგეთის CAC 40, გერმანიის DAX-ი, იტალიის FTSE, MIB თითქმის გაზრდილი არის 10%-ზე მეტად, ხოლო რაც შეეხება STOXX 600, ის დაახლოებით 7%-ამდე არის გაზრდილი, ხოლო FTSE 100 დაახლოებით 5%-ამდე არის გაზრდილი. ოქროს გარდა ყველა ინდექსი გაიზარდა მთელი მსოფლიოს მასშტაბით პრინციპში. ოქროს გარდა ყველა ინდექსი გაზრდილი არის, ალბათ აქაც ტრადიციული ახსნა შეიძლება მოუპოვოთ ამასაც, როდესაც აქციების ბაზარზე ესე ვთქვათ ყურადღება გადადის, შესაბამისად ოქროს აკლდება და რა თქმა უნდა ფასის ეს გამოიხატება ფასის შემცირებაში. თუმცა არ დაგვაგვიწყდეს, რომ ოქრო რა თქმა უნდა წლის ჭრილში კვლავ გაზრდილი რჩება და მე მგონი, რომ ესეც შენარჩუნდება წლის ბოლომდე, იმიტომ რომ ამ წლის განმავლობაში კიდევ ბევრი ასე ვთქვათ გაუთვალისწინებელი მოვლენები შესაძლოა გველოდებოდეს წინ, რაც გადაითარგმნება აქციების ბაზრის კევაში, ულოდილობაში და შესაბამისად ოქროს ფასის შესაძლო განხარებაში და გაზრდაში. ევროპის კონტინენტზე უნდა ითქვას, რომ აქციების ფასის ზრდა და ზოგადად კომპანიების ფასის ზრდა ძირითადად განაპირობა ევროპის ცენტრალური ბანკის განცხადება. მოგეხსენებათ, რომ ობლიგაციების შესყიდვის პროგრამის მოცულობა აქამდე 750 მილიარდ ევროს შეადგენდა, თუმცა რა თქმა უნდა დამატებით 600 მილიარდ ევროს შესახებ განაცხადა და საერთო ჯამში ამ პროგრამის მოცულობა 1,35 ტრილიონ ევრომდე არის. ეს რა თქმა უნდა უპრეცედენტო თანხა არის და შესაბამისად ამის დიდი ნაწილი მიმართული იქნება ეკონომიკის სტიმულირებისკენ და ასე ვთქვათ დასტაბილურობის ვითარების სტაბილურობისკენ. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ მათი განცხადებით ისინი გააკეთებენ ყველაფერს, რათა მოხდეს ინფლაციის დონის ასე ვთქვათ შენარჩუნება მათთვის მისაღებ ნორმებში. ამ განაცხადს რაც შეეხება მაისის თვეში ინფლაციის დონე 0.1% შეადგენდა ევროზონის მასშტაბით, ის შემცირებული არის აპრილისთვის მაჩვენებლიდან, როდესაც 0.3% დაფიქსირდა, თუმცა თუ გამოვაკლებთ ნავთობპროდუქტების საკვების სასმელის და ალკოჰოლის ნაწილს, მაშინ ასე ვთქვათ მყარად 0.9%-ზე არის შენარჩუნებული ინფლაციის დონე ევროზონაში. უნდა გამოვყოთ აუცილებლად გერმანია ქვეყანა, რომელიც ერთ-ერთი ქვეყანა არის თავისი დახმარების პროგრამის მასშტაბურობით, რომელიც დააჭარბა სხვა ევროპის სხვა ქვეყნებს. წინა კვირას ჩვენ აღვნიშნეთ, რომ გერმანიის მთავრობა ვარაუდობდა 50-დან 100 მილიარდი ევროს დაფინანსებაზე, თუმცა გადაწყვეტილება მიიღეს 30% მეტით გაიზარდა დაფინანსება
რაც შეადგენს 130 მილიარდ ევროს. განახლების ვადებიც გაზარდეს, ანუ 2-3 წელი დაასახელეს იმ დროდ, როდესაც ამ ქვეყნის ეკონომიკას დაჭირდება დაუბრუნდეს ძველ ნიშნულს. სწორად აღნიშნეთ, ამ ვადების გაგრძელებას ყველა თითქმის ყველა ცენტრალური ბანკი ანონსებს. ჩვენ აუცილებლად აღნიშნავთ იაპონიის და ჩინეთის მაგალითებსაც, სადაც აგრეთვე მოხდა ამ ვადების გადახედვა. დიდ ბრიტანეთს რომ შევეხოთ მოკლედ ევრო კონტინენტზე, მოგიხსენებათ, რომ ისინი მუშაობენ დახმარების პროგრამის შემუშავებაზე, რაც დაახლოებით ივლისის თვისთვის შეიძლება გახდეს ცნობილი. ეს წელიწადი უნდა აღნიშნოს, რომ არის post-Brexit-ის შემდეგ სავაჭრო მოლაპარაკებისთვის დათმობილი ბრიტანეთსა და ევროპას შორის. ჯერჯერობით ვერ მიაღწევს, ისე ვთქვათ, მათთვის სახარბიელო შედეგებს. მომდევნო შეხვედრა ბრიტანეთსა და ევროპის წარმომადგენლებს შორის იმართება 19 ივნისს და ამ შეხვედრაზე უნდა გადაწყვეტეს, ესე ვთქვათ, ჩაეტევიან ამ წლის ვადაში თუ მოხდება გადავადება ამ საუბრების. სავარაუდოდ ანალიტიკოსები მოელიან, რომ რადგან არსებული ვითარებიდან გამომდინარე, შესაძლოა მოხდეს ბრიტანეთსა და ევროპის შორის ვაჭრობის შესახებ მოლაპარაკების გადავადება მომდევნო წელს. შენ ახსენე დავით, პრინციპში აზიაც, მაგრამ საინტერესო იყო ის მონაცემები, რომელიც ჩინეთთან დაკავშირებით გასული კვირის განმავლობაში განახლდა, როცა ჩვენ გადაცემის დასაწყისში საუბრობთ, რომ მოთხოვნა არის შემცირებული პროდუქცია, რომელსაც ჩინეთი დანარჩენ მსოფლიოს სთავაზობს. ამის მიუხედავად ინდექსები აჩვენებს, რომ საკმაოდ პოზიტიურ ტრენდზე არიან ისინიც, განსხვავებით ოღონდ იმისა, რომ აქ ორნიშნა ზრდა ერთი კვირის ჭრილში ინდექსებში არ დაფიქსირებულა. რა მოლოდინები არსებობს უახლოეს პერიოდში ამ მიმართულებით? უახლოეს მოლოდინები, ესე ვთქვათ, ჩინეთის ბაზარზე იყო მათი მონეტარული პოლიტიკა, არაერთი, არამედ ორი მონეტარული პოლიტიკა, რომელიც ერთდროულად დაანონსეს. აქედან ერთი მონეტარული პოლიტიკა ითვალისწინებს ბიუჯეტს 400 მილიარდი იუანის ფარგლებში, რაც მიმართული იქნება SME-ის სექტორის სესქების გამოსყიდვაზე, ანუ ცენტრალური ბანკი კომერციული ბანკებისგან გამოისყიდის, ესე ვთქვათ, SME სექტორს, ხოლო მეორე ნაწილი კი მიმართული იქნება კერძო ბანკების დასახმარებლად, რომელიც თავის მხრივ გასცემენ სესქებს SME-ის ბიზნესზე. ანუ ზოგადად როგორც შეგვიძლია ვთქვათ, რომ დახმარების პაკეტები მსოფლიო მასშტაბით მიმართული არის მცირე და საშუალო ბიზნესის ნაწილში, რადგანაც მათზე არის უკვე დამოკიდებული, ასე ვთქვათ, თანამშრომლობის შენარჩუნება, რათა არ მოხდეს, ასე ვთქვათ, უმუშევრობის დონის გაუარესება. ერთი ფაქტორი, რაც წინა კვირების განმავლობაში ჩვენც აღნიშნავთ, ის რომ ჩინეთის სახელმწიფო ობლიგაციების ბაზარი საკმაოდ მიმზიდველი არის. მიმზიდველი გახდა არარეზიდენტ ინვესტორებისთვის და უკვე მეორე თვეას ზედიზეა, როდესაც ფიქსირდება 7.7 მილიარდი ამერიკული დოლარის შედინება აი ამ ნაწილში. ასევე დადებითი შეფასება მისცა ამერიკის სავაჭრო წარმომადგენელმა ჩინეთის მხარეს. მოგეხსენებათ, თებერვალში მოახდინეს ამერიკანმა და ჩინეთმა შეთანხმება სავაჭრო ხელშეკრულებაზე და აი ამ კუთხით საკმაოდ დადებითი შეფასება მისცა. შეაქო კიდევაც ჩინეთი, რომ ისინი კარგ, ასე ვთქვათ, ინარჩუნებენ ტემპს და ის შეთანხმების პატივისცემას აკეთებენ. აქვე უნდა აღნიშნოს, რომ ჰონგ-კონგის საკითხი კვლავაც არ არის დღესასწაულიდან მოხსნილი. ის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, საკითხი, რასაც ამერიკასა და ჩინეთს შორის იწვევს, ასე ვთქვათ, დაძაბულობას და ალბათ წელიწადის განმავლობაში იქნება თანდევი. მოგეხსენებათ, რომ ამერიკაში არჩევნების წელიწადი არის და სავარაუდოდ ეს ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, წინაღობე იქნება გადასალახი ამერიკის მთავრობისთვის. რაც შეეხება იაპონიას, ციდედაც რო შევეხოთ იაპონიას, აქაც ნიკეის თავმა ინდექსმა ნიკეის 225 ზრდა დააფიქსირა. რა თქმა უნდა, არა ორნიშნა, მაგრამ მაინც პოზიტიური ზრდა. იუანი ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, მყარი ვალუტა მსოფლიოში, იენი, იაპონიის ვალუტა, გაუფასურებულია დოლართან მიმართებაში და ის მიუახლოვდა 2019 წლის დეკემბრის ნიშნულს. ეს უკვე გარკვეული ანალიტიკოსების აზრით ნიშნავს, რომ ინვესტორები გამოდიან, ესე ვთქვათ, ესეთი
მყარი ინვესტიციისგან და ნდობას უცხადებენ ეკონომიკის ზრდას და შესაბამისად გადადიან აქციების, ესე ვთქვათ, ბაზრებში, სადაც ვოლატილობა და რთება უფრო შეინიშნება. რაც შეეხება უმუშევრობის ნაწილს იაპონიაში აქ დაფიქსირდა 2.6%-იანი 2.6%, რაც აპრილის მარტის მონაცემებით იყო 2.5%. რა თქმა უნდა, აქ არ არის ის ორნიშნა რიცხვი, რაც ამერიკაში არის, ანუ 8%-იანი უმუშევრობის დონე, რაც ევროპაში არის. თუმცა ბევრი სკეპტიკოსი აღნიშნავს, რომ ამ კალკულაციაში არ იყო შესული აპრილის თვეში ის 4 მილიონზე მეტი უმუშევარი, რომელიც დროებით იქნა სამსახურიდან ისე ვთქვათ, გაშვებული. ეს ციფრიც რო ყოფილიყო გათვალისწინებული, მაშინ უმუშევრობის დონე 11%-მდეც კი შეიძლება დაფიქსირებულიყო. საინტერესო სიახლეები გველოდება დაძნებული რომ ახლოს მომავალში მithomდეს ტენდენცია მნიშვნელოვან დინამიკას აჩვენებს. მადლობა დავით ნიშნიანიძეს, გალდენ დაგარდის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გვერდთვებოდა საქმიანი დილას ეთერში. ყავით ხელში უნდა დაგველოდოთ რამდენიმე წუთით და გემრიელი ყავის მოყვარულებს განსაკუთრებით საინტერესო ამბები მოგიმზადეთ. მეამამ პირველი ბრენდული სივრცე გახსნა გეგმებზე, სიახლეებზე მამუკა კავთელიშვილი მეამას კომერციული დირექტორი შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში. კომპანია მეამამ პირველი ბრენდული სივრცე გახსნა საბურთალოს City Mall-ში მდებარე მაღაზია თავის მომხმარებელს 15-მდე განსხვავებული სახეობის ევროპულ და ამერიკულ ყავას თავაზობს. გარდა ამისა, ადგილზე პროდუქციის ფართო ასორტიმენტი და ყავასთან დაკავშირებული ძალიან ბევრი საინტერესო აქსესუარია წარმოდგენილი. მეამას მაღაზიის გახსნა საქმიანი დილის გადამღები ჯგუფიც ვერ გამოაკლდებოდა. დეტალები ჯერ შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ და ძალიან მალე უკვე სტუმართან ერთად დაგებრუნდებით ძალიან ბევრი საინტერესო სიახლით. ქართული ყავის მწარმოებელმა კომპანიამ მიამამ სავაჭრო ცენტრ საბურთალოს City Mall-ში პირველი მაღალ ტექნოლოგიური სივრცე გახსნა. სივრცეში მიამას ევროპული და ამერიკული ფორმატის ყავის კაფსულების, ყავის აპარატების, წმინდა დაფქული ყავისა და აქსესუარების შეძენაა შესაძლებელი. პროდუქციის შეძენის გადაწყვეტილების გამარტივებისთვის კი მომხმარებლებს ადგილზე ნატურალური ყავის დაგემოვნების შესაძლებლობაც ექნებათ. დაახლოებით 10,000-მდე თხოვნე შემოვიდა ჩვენთან მას შემდეგ რაც ბაზარზე შემოვედით დღემდე მომხმარებლებისგან რომ გახსნილ იყო სივრცე, სადაც შეძლებდნენ ყავის მოყვარულები დაეგემოვნებინათ ყავა და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა შეეძინათ პროდუქციაც. სწორედ ამიტომ ჩვენ არ ვეძახით ჩვენს სივრცეს მაღაზიას და ვეძახით სივრცეს გამომდინარე იქიდან რომ ეს არის ადგილი სადაც არა მხოლოდ პროდუქციის შეძენა შეგიძლია, არამედ მისი დაგემოვნება, დეგუსტაცია და ზოგადად ჩვენ სივრცეში შეუძლიათ მომხმარებლებს ეზიარონ ნამდვილ ნატურალური ყავის კულტურას. მიამას სივრცის ინტერიერში ხე, ქვა და მინა საუკეთესოდ ერწყმის ერთმანეთს გამორჩეული და მომხიბვლელი ვიზუალის შესაქმნელად კი თაროებზე მიამას ფერადი კაფსულებია განთავსებული. სივრცის ისევე როგორც კომპანიის სათავო ოფისის დიზაინი არქიტექტორ გიორგი ხმალაძეს ეკუთვნის. ძალიან ფართო არჩევანია. ყველას სურვილს რო აკმაყოფილებს ისეთი მეორე არის არაჩვეულებრივი დიზაინი, ძალიან დახვეწილი. მომსახურება კომფორტული და ამას გარდა ძალიან სწრაფი.
და ყველაზე უფრო რაც მახარებს ეს არის ქართული ბრენდი და მინდა უსურვო წარმატებები. მინდა მიულოცო პირველ რიგში კომპანიის დამფუძნებლებს და მოქალაქეებს საქართველოში ყველას, რომ ესეთ ფანტასტიკური ბრენდი შეიქმნა და რამოდენიმე ხანი არ გახდა ერთი წელი არის მოძრაობს საქართველოს ბაზარზე. დღეს საშუალება მოეცა რომ ესეთ ფანტასტიკურ ადგილას გახსნილიყო ესეთი არაჩვეულებრივი ქართული პირველი ქართული ბრენდი ყავის მეამა მინდა მიულოცო მთელ გუნდს რათა კაი შრომა დადეს გემოვნური თვისებებზე რა ვილაპარაკოთ დაახლოებით ალბათ 15-16 ქვეყნიდან არის ყავა შემოტანილი მწვანე მარცვალი რომელიც მუშავდება უშუალოდ მეამას ტექნოლოგიით და სვავენ არაჩვეულურ გემოვნებს. მიამა მომხმარებელს ევროპული და ამერიკული ფორმატის 15 განსხვავებულ ნაზავს, მათ შორის 2 სახის უკოფეინო და 4 სახეობის წმინდა დაფქულ ყავას თავაზობს. თითოეული გემო პროფესიონალი ყავის ტექნოლოგიების მიერ შეიქმნა და კომპანიის ინტელექტუალურ საკუთრებას წარმოადგენს. გარდა იმისა, რომ ვარ თვითონ ბრენდის გულშემატკივარი, ძალიან გულშემატკივარი ვარ, დღიდან დაარსებისა, მისი მესვეურების, მთელი გუნდის ვიცი რომ გუნდს და ვიცი მათი უნარები და ვიცი რომ გაკაჩავენ. გაკაჩავენ ძალიან მძიმე ხშირად არასამართლიანად კონკურენტულ ინდუსტრიაში, მაგრამ ძალიან მძაფრი კონკურენციის პირობებში. თან როცა ამბიცია უჩნდება ჯგუფს, რომ ეს იყოს წარმოება, ის ორჯერ მეტად რაღაცა განგაწყობს. წარმოება აწარმოეს საქართველოში, დამზადებულია საქართველოში და თან რა გაწყავა. უამრავი ასეთი გემოვნებითი არჩევანით და რაც თავარია მრავალფეროვანი. ინტერიერის გარდა კომპანიამ კონსულტანტების კვალიფიკაციასა და ჩაცმულობაზეც იზრუნა. სპეციალურად მათთვის ქართველი დიზაინერების დახმარებით შესაბამისი ფორმები შეიგერა. ძალიან მიხარია რომ ამ პროექტის ნაწილი გავხდი და მე შევიტანე წვლილი ამ პროექტში, გავუკეთე კოსტიუმების კონსულტანტების დიზაინი და ძირითადად რაღაც ფერების მიხედვით ვიხემძღვანელე ინტერიერის კონსულტანტებს არ აქვს ხოლმე ძირითადად ესეთი დიზაინის და ესეთი რაღაც მკვეთრი ფერის კოსტიუმები და ეს არის ძირითადად ამათთვის სპეციალურად შექმნილი დიზაინის ფერიც და ფორმები. ამჟამად მაღაზიაში 10 ადამიანია დასაქმებული. კომპანია ქსელის გაფართოებას უახლოეს მომავალში გეგმავს. მიამა მომხმარებლებს COVID-19-თან დაკავშირებით შემუშავებული რეკომენდაციების სრული დაცვით მოემსახურება. ყავა ყველა დროს და სივრცეს უხდება საქმიანი დღის დასაწყის მითხრა და თუ ხარისხიან ყავას აფასებთ, ცოტა დროს სტუმართან საუბრისთვისაც უნდა დაგვითმოთ. მიამას ამბებს მამუკა კავთერიშვილი, მიამას კომერციული დირექტორი გაგვიზიარებს დეტალურად. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. გილოცავთ უკვე იმ სივრცეს, რომელიც გახდა საცალო მომხმარებლებისათვის ხელმისაწვდომი და ონლაინის გარდა შესაძლებელია რომ ამ ფორმითაც მიამას კაფსულებით იყოს ყველა მომარაგებული. ეს ტენდენცია გაგრძელდება თუ არა მომავალში და ეს სივრცე რისთვის არის მომხმარებელთან მოგესალმებით პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. კი, რა თქმა უნდა, ეს ტენდენცია აუცილებლად გაგრძელდება და ამ მიმართულებით გაფართოებას ჩვენ აუცილებლად გეგმავთ. თვითონ ეს სივრცის გახსნის იდეა წამოვიდა მომხმარებლებისგან, როგორც თქვენ სიუჟეტშიც ნახეთ. ზოგადად მომხმარებლების დიდი მოთხოვნა იყო, უნდათ რომ ყოფილიყო სივრცე, სადაც შეძლებდნენ მოსულიყვნენ დაეგემოვნებინათ, ასე ვთქვათ, ჩვენი პროდუქტი და შემდეგ უკვე შეეძინათ. ზოგადად პროდუქტი იმდანაც ახალი არის და ქართულ ბაზარს იმდანაც არ ქონია ამ პროდუქტის პრაქტიკა, რომ ჩვენც ვიფიქრეთ, რომ ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ყოფილიყო მსგავსი სივრცე, რაც უფრო დაეხმარებოდა მომხმარებლებს, რომ უფრო კარგად გაეცნოთ ეს პროდუქტი თვითონ კაფსულის ყავა და შემდეგ უკვე გააზრებული შენაძენი გაეკეთებინათ. ინვესტიცია აქაც ინარჩუნებს იმ სტილს, როდესაც ქართულზე არის მაქსიმალური ორიენტაცია გაკეთებული. თათია სიუჟეტში ქონდა ყველა დეტალზე ხაზგასმული, მათ შორის დიზაინი იქნება, თქვათ, პერსონალის ფორმა თუ სხვა ყველა დანარჩენი არის ქართულზე ორიენტირებული. აი ამ ხრივ რა მასშტაბის საინვესტიციო პორტფელიოს უყურებს უკვე ის განვითარება, რომელიც მიამას გახსნიდან რამდენიმე თვეში მიუხედავად იმისა, რომ პანდემია გადავიარეთ, დღეს უკვე ხელშესახები რეალობა. კი, რა თქმა უნდა, ანუ მინდა ვთქვა, რომ მიამას ფილოსოფია, გარდა იმისა, რომ ჩვენ ინოვაციური ტექნოლოგიებით ვართ, ასე ვთქვათ, დაინტერესებული, ითვალისწინებს იმასაც, რომ ყველაფერი იყოს ქართული და ყველაფერი მომზადეს ქართველი, ასე ვთქვათ, პროფესიონალების მიერ. სწორედ ამიტომ იყო, ასე ვთქვათ, გამოწვევები, როდესაც მაგალითად კონკრეტული პროფესიების მიმართულებით არსებობდნენ ქართველი სპეციალისტები, მაგრამ კომპანიამ იმის მაგივრად მაგალითად ჩამოგვეყანა უცხოელი სპეციალისტები და ისინი დაგვესაქმებინა აქ ჩვენთან, საპირისპირო გადაწყვეტილება მიიღო, პირიქით ჩვენ გადავამზადეთ უკვე ქართველი, ასე ვთქვათ, სპეციალისტები და დღეს
შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ყველა მიმართულებით, ყველა დეპარტამენტში მუშაობენ ადამიანები, რომლებმაც გაიარეს ეს გადამზადება და არიან, ყველა ადამიანი არის ქართველი. დღეს შეიძლება ითქვას, რომ თავისთავად პროდუქტი, რომელიც სამოვლოდ გათვლილი არის ექსპორტისათვის, არის იმ ხარისხის ნიშნით, რომელიც ნებისმიერი ბაზრისთვის მისაღები იქნება და კადრები სრულად არის ადგილობრივი, რომელიც ასევე იმ სტანდარტებს აკმაყოფილებენ, რაც ნებისმიერ თქვათ საერთაშორისო ბრენდს შეიძლებოდა გამოსდგომოდა სამუშაო პროცესში. კი, რა თქმა უნდა, თან ასევე მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ მეამა არასდროს არ მიდის ხარისხის კომპრომისს. სწორედ ამიტომ ჩვენთვის ხარისხი არის ყოველთვის ძალიან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი. და ყველა ის სტანდარტი, რაც უცხოური ბაზრისთვის საჭირო არის, ყველა ამ სტანდარტს აკმაყოფილებს თვითონ მეამა. ჩვენ საწარმო თავიდანვე იყო გათვლილი ამაზე, მათ შორის ის, რომ ჩვენ ორი ტიპის ფორმატის კაფსულას ვაწარმოებთ, რითიც ჩვენ პირველები ვართ საერთოდ მსოფლიოში. პირველი კომპანია არის, რომელიც ორივე ფორმატს აწარმოებს, მაგრამ გარდა იმისა, რომ ეს ბიზნესის კუთხით გადაწყვეტილება იყო, ეს იყო, ასე ვთქვათ, ლოიალური გადაწყვეტილება ქართველი მომხმარებლების მიმართაც, რადგან ჩვენ რა თქმა უნდა თავიდან კვლევა ჩავატარეთ და ორივე ტიპის კაფსულის მიმართულებით იყო თანაბარი მოთხოვნა. დღესაც გაყიდვებს რო უყურებთ დაახლოებით 100 არის სტატისტიკა, ამიტომ ეს ქართველ მომხმარებლებზე გათვლილი გადაწყვეტილებაც იყო პირველ რიგში. მიუხედავად იმისა, რომ იყო გარკვეული პაუზა ჩვენს აქტივობაში ნებისმიერი მიმართულებით, რა შეგვიძლია თქვათ მას შემდეგ, რაც ქარხანა გაიხსნა და რეალურად მეამა მომხმარებლისთვის ხელმისაწვდომი გახდა, მომხმარებელმა რა მიიღო და რასთან მიმართებით გაუჩნდა ახლის სურვილი? იცით რა არის, პირველ რიგში პანდემიასთან დაკავშირებით გავაკეთებ კომენტარს, იმიტომ რომ პანდემია საერთოდ არ ნიშნავდა მეამასთვის რაღაც ახალის მოფიქრებას, რაღაც გადამზადებას, თუ არ გავიცვალისწინებთ იმ რეგულაციებს, რაც სახელმწიფოს მხრიდან იყო წამოსული, იმიტომ რომ მეამას მიდგომა და ეს ფილოსოფია თანამედროვე ტექნოლოგიების მიმართულებით და ზოგადად ციფრული სადისტრიბუციო არხების მიმართულებით საკმაოდ გამოადგა კომპანიას, იმიტომ რომ ყველანაირ ასე ვთქვათ პრობლემა მარტივად მოგვარებადი გახდა ჩვენთვის ამ პანდემიის და ამ ლოკდაუნის პერიოდში. შესაბამისად, ამან საკმაოდ ისეთი კარგი პრაქტიკა მოგვცა, რაც მომავალში გვინდა რომ გავითვალისწინოთ ასევე პროდუქციის სხვა მიწოდების კუთხითაც და ჩვენი ახალი არხები, რომელსაც მომავალში უკვე შემოგთავაზებთ ახალ მიწოდების არხებს, ეს არხებიც გათვლილი იქნება უკვე ციფრულ მიწოდების. მე პირველი კითხვიდან ერთი დამრჩა მარტო მომკა, რომ ის რაც ჩვენ ახლა ერთად ნახეთ სიუჟეტში, ასეთი ინფრასტრუქტურები გაგრძელდება, როგორ გაგრძელდება და გეგმა 2020-ის რა არის? კი, რა თქმა უნდა, აუცილებლად გაგრძელდება ეს. მიღმა ახალი არხების მიწოდების. კი, რა თქმა უნდა, ზოგადად სივრცეების, ასე ვთქვათ, ახალი სივრცეების გახსნა აუცილებლად გაგრძელდება, იმიტომ რომ ჩვენ სივრცეში ისედაც ვიგულობდი. მეამას ანუ ეგ წერტილი გაიხსნებოდა, მაგრამ მე დავითხურა ქვეყანა და ეკონომიკა ცოტა ხნით. კი, ან ზოგადად ამ სივრცეების გახსნა აუცილებლად გაგრძელდება, იმიტომ რომ ჩვენ პირველმა დღეებმა უკვე გვაჩვენა, რომ საკმაოდ ასე ვთქვათ აქტიური არის მომხმარებელი, ძალიან დიდია დაინტერესება და საკმაოდ ბევრი მომხმარებელი ყავდა ამ პირველ დღეებში. შესაბამისად, ფიდბექით ძალიან საინტერესო იყო უკვე, რომელიც ჩვენთან მოვიდა, ამიტომ აუცილებლად გავაგრძელებთ ეს ყველა ინდიკატორი იყო იმის, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა გავაგრძელოთ მსგავსი ტიპის სივრცეების გახსნა. როდესაც უნდა ველოდოთ შემდეგს? არის თუ არა გეგმები და რას უნდა ველოდოთ მე ამასგან ახალს? ჩვენ ბევრი ისეთ საინტერესო სამოვალ გეგმები გვაქვს, რომ ცოტა ხა გამიჭერდება ამაზე ვისაუბრო, ბევრი პროდუქტი გვაქვს უკვე დაგეგმილი, მათ შორის მაგალითად ცოტა ხანში გვექნება უკვე ჩაი კაფსულებში, გვექნება საბავშვო პროდუქტები და გვექნება ასევე ჩვენი take away, ამიტომ ცოტა ხა გამიჭერდება, რომ კონკრეტული თარიღები გითხრათ, მაგრამ აუცილებლად გვექნება მსგავსი. მაშინ მოდი დავაკონკრეტოთ, რას გულისხმობს take away-ს და რა ვთქვათ მასშტაბზე შეიძლება გავიდეს ეს? კი, აუცილებლად, როგორც იცით, ჩვენთვის QR ტექნოლოგია ძალიან მნიშვნელოვანი არის, მაგალითად მაღაზიის გახსნას ლენტის მაგირვად მოხდა QR კოდის დასკანერებით. Take away იქნება თანამედროვე მიდგომა და იქნება ძალიან განსხვავებული სიტყვა ამ მიმართულებით, რადგან ეს იქნება ასე ვთქვათ ობიექტი, სადაც მომხმარებლებს შეეძლებათ სხვა ტიპის ყავა, ჩვენი რა თქმა უნდა მეამას ყავა შეიძინონ უკვე QR კოდით, შეიძინონ სპეციალური აპლიკაციით, ადგილზე მისვლამდე წინასწარ შეუკვეთონ და უკვე აღარ ელოდონ და რიგში აღარ იდგნენ. ამიტომ ბევრი ასეთი ტიპის სიახლე გვექნება, მათ შორის იქნება QR კოდით გადახდაც, რაც უკვე ძალიან ასე ვთქვათ დიდ კომფორტს შეუქმნის მომხმარებელს. მით უმეტეს იმ პერიოდში, როდესაც ესეთი პანდემიის შემდეგ, ასე ვთქვათ, ნაღდი ფული ცოტა ისეთი ის გახდა მომხმარებლისთვის არასრული გამოყენების ის მეთოდი. კარგი, ყველა სიახლეზე გელით, ყოველთვის საინტერესოა სიახლეები მეამასთან დაკავშირებით, ვჩებით ძალიან მაგარ გულშემატკივრებად ქართული წარმოების, ყავის წარმოების, რომელსაც სულ რამდენიმე თვის წინ ჩაეყარა საფუძველი. ეხლა ერთად გავქაჩავთ პოსტპანდემიურ სიტუაციაში და მადლობა მამუკა კავთელიშვილს, იგი კომპანია მეამას კომერციული დირექტორია და სულ რამდენიმე წუთში მასთან ვიდეო საუბარს უკვე BMG-ს ვებგვერდზე ნახავთ, ისევე როგორც არის რამდენიმე სიახლე, რომელიც
რომლის დისტრიბუციაც მოხდება ჩვენს საინფორმაციო სააგენტოს მიერ. წარმატებები და ბედნიერი დღე. მადლობა სტუმრობისათვის. ყავის მიმართ მოყვარულებს ნებისმიერი არჩევანის გაკეთება შეუძლიათ და სხვათა შორის სანაპიროზე იქნება ეს თუ იახტაზე. პირადი სანაპირო მანქანის ფასად, ანუ როგორი არის შესაძლებელი იახტის შეძენა, როდესაც არც მილიარდერი და მით უმეტეს არც Forbes-ის წევრი ხართ, ამ ზაფხულს განსაკუთრებით აქტუალური გახდა იზოლაციაში დასვენება და ამის საუკეთესო ვარიანტად იახტის ყიდვაც განიხილება ზოგიერთ შემთხვევაში, ან უფრო ბიუჯეტურ შემთხვევაში დაქირავება. Forbes-ი მცურავ ტრანსპორტზე არსებულ რამდენიმე სტერეოტიპს ამსხვრევს და პასუხობს კითხვაზე, თუ როგორ დავისვენოთ იახტაზე ბიუჯეტურად და თან უსაფრთხოდ. თემაზე რა თქმა უნდა მარიამ ადამიანმა მოიგულია დეტალები და სიუჟეტი მოგვიბზადა. იახტაზე დასვენება, რომ მხოლოდ მილიარდერებსა და Forbes-ის სიის წევრებს შეუძლიათ, ეს უკვე მითია. მართალია წყლის ტრანსპორტის შეძენა ძვირი სიამოვნებაა, რადგან $10,000 მოითხოვს, ხოლო ჩადებული ინვესტიციიდან რაიმე ფინანსური სარგებლის ნახვა ფაქტობრივად არარეალურია, მაგრამ სამაგიეროდ. ერთი შეძენილი იახტით თქვენ საკუთრებაშია ერთდროულად სახლი, მობილური სანაპიროები და იზოლაცია იმისათვის, რომ ხარისხიანად და უსაფრთხოდ დაისვენოთ მარტომ ან ოჯახის წევრებთან ერთად, განსაკუთრებით წლევანდელ ზაფხულში, როცა მოგზაურობა მიუხედავად შემუშავებული უსაფრთხოების ზომებისა მაინც გარკვეულ რისკებს შეიცავს. ბევრ ქვეყანაში, რომლებსაც აქვთ ცდომა ზღვასთან ან ოკეანესთან და კლიმატიც უწყობთ ხელს, მოწყობილია კერძო სანაპიროები და მარინები, სადაც ათასობით პატარა ნავი და იახტაა გაჩერებული. ამ ქვეყნებში რეალურად იახტის შეძენა ავტომობილზე იაფიჩდება, ამიტომაც საშუალო შემოსავლის მქონე ოჯახები ყიდულობენ მას და შაბათ-კვირას დასასვენებლად სანაპიროზე ინაცვლებენ. ზოგიერთი კი საკუთარ სახლს ყიდის და ცურავ გემში პირდაპირ საცხოვრებლად გადადის. თუ კი ამ სიუჟეტის ყურებისას თქვენც გადაწყვეტ ყიდვას, მაშინ იცოდეთ, რომ მას აუცილებლად სახელი უნდა დაარქვათ, უნდა დაარეგისტრიროთ. საფასური კი პირადი სარგებლობისთვის იწყება 1000 ევროდან. ასევე უნდა დააზღვიოთ და შეარჩიოთ პარკინგის ადგილი. გარდა ამისა, დაგჭირდებათ კაპიტნისა და მეზღვაურის დაქირავებაც. ცხადია, ეს ყველაფერი ზრდის ხარჯებს, თუმცა თუ კი თქვენი პრიორიტეტი არის ცხოვრების ასეთი სტილი, ანუ მუდმივი მოგზაურობა ზღვისა და ოკეანის ხედები ყოველდღიურად, მობილური სანაპიროები და პარალელურად კორონავირუსისგან იზოლირებულად ყოფნა, მაშინ შეუძლებელი არაფერია და ამისათვის არ არის საჭირო ანგარიშზე მილიარდობით $. კიდოთ. თუმცა მილიონი დანამდვილებით შეიძლება ითქვას, რომ დაგჭირდებათ. ხოლო თუ კი არც $1,000,000 გაქვთ, სურვილი კი უცვლელი რჩება, ამ შემთხვევაშიც არსებობს გამოსავალი და თქვენ შეგიძლიათ იქირავოთ ის გარკვეული დროის განმავლობაში, იმოგზაუროთ და შემდეგ უკვე დაუბრუნდეთ ისევ ხმელეთს. მთავრობის ადმინისტრაციაში მუწყებათა შორის სხდომაზე უნდა გაიმართოს ანტიკრიზისული ბიუჯეტის პრეზენტაცია, რომელსაც ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. თანამშრომლები ორი შემთხვევა სამწუხაროდ წარმომავლობის თვალსაზრისით ჯერ კიდევ გაურკვეველია საბოლოოდ პირველ წყარო რა იყო. ფაქტობრივად ჩვენ კიდევ ერთხელ ვწმუნდებით, რომ რეალურად საუბრები ეპიდემიის დამარცხებასთან დაკავშირებით, როგორც მინიმუმ უკიდურესად ნაადრევია. ამიტომ მობილიზაციის კიდევ უფრო მაღალი ხარისხი გვმართებს და ყველას კარგად გვესმის ჩვენი დღევანდელი შეკრების მიზეზი და მიზანი გახლავთ 2020 წლის ანტიკრიზისული ბიუჯეტი.
და ყველას კარგად გვესმის, რომ ეპიდემიამ ეკონომიკური თვალსაზრისით ქვეყანა უკამთახია. ჩვენი ძირითადი ამოცანა დღეს გახლავთ ის, რომ დღეს ვიმსჯელოთ ანტიკრიზისულ ბიუჯეტზე. დღეს ეს ბიუჯეტი იქნება წარდგენილი პარლამენტისთვის. თქვენ აქ ხართ ყველანი დღეს იმისთვის, რომ სანამ პარლამენტში ეს ბიუჯეტი წავა, რომ წინასწარ გავსვალოთ ჩვენი მოსაზრებები. ეკონომიკური თვალსაზრისით ამ კრიზისის ყველაზე დიდი პრობლემა გახლავთ არაპროგნოზირებადობა. ეს არის დიდი გამოწვევა გლობალური ეკონომიკისთვის და რა თქმა უნდა ჩვენი პატარა ეკონომიკისთვის, უკიდურესად ღია ეკონომიკისთვის, ხაზგასით მინდა აღვნიშნო, ეს არის კიდევ უფრო მძიმე და მწვავე გამოწვევა. ამიტომ ჩვენ ერთმნიშვნელოვნად გვაქვს უდიდესი პასუხისმგებლობა ის მწირი რესურსი, რომელიც ქვეყანას გააჩნია, მაქსიმალურად სამართლიანად და ეფექტურად იყოს გადანაწილებული ყველაზე უფრო დაზარალებულ ეკონომიკის სექტორებში. სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ წარვადგინეთ ანტიკრიზისული გეგმა პირველ რიგში, რომელიც ეხებოდა ტურისტულ სექტორს, შემდგომ სოფლის მეურნეობას, შემდგომ დეველოპმენტს, განათლებას და ამ გზით გავაგრძელებთ. თუმცა ყველას ასევე კარგად უნდა გვესმოდეს, ყველაფერი ჩვენ რაზეც დღეს ვისაუბრებთ, ეს არის ანტიკრიზისული ბიუჯეტი. ამას არაფერი საერთო დაკავშირი არ აქვს პოსტკრიზისულ ეკონომიკის აღდგენასთან. ეს არის ცალკე ჯგუფი, რომელზეც ჩვენ მუშაობთ როგორც შიდა ექსპერტებთან, ასე საერთაშორისო მაღალი დონის პროფესიონალებთან. შექმნილი გვაქვს რამოდენიმე სამუშაო ჯგუფი ლონდონში, ნიუ-იორკში და რა თქმა უნდა აქ საქართველოში, სადაც მონაწილეობას იღებენ კემბრიჯის ლონდონის უნივერსიტეტის პროფესურა და დელოიტის ნიუ-იორკის ოფისის წარმომადგენლები. ეს იქნება გეგმა, რომელიც მიმართული არის ქვეყნის 21, 22, 23 წლის ეკონომიკურ აღდგენაზე. მოგეხსენებათ, რომ საქართველო იყოს პირველი ქვეყანა, რომელმაც დაიწყო და დაასრულა მოლაპარაკებები სავალუტო ფონდთან, რომელმაც შეათანხმა კრიზისში სავალუტო ფონდთან ახალი პროგრამა, ის პარამეტრები ბიუჯეტის, რომელიც დღეს აქ იქნება წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, ასევე შეთანხმებულია სავალუტო ფონდთან. ამ პარამეტრებით ჩვენ ვპროგნოზირებთ ეკონომიკურ ზრდას -4%. საშემოსავლო ნაწილში ჩვენ გვაკლდება ბიუჯეტში 1.8 მილიარდი. ყველა მიმდინარე და კაპიტალური ხარჯების თვალსაზრისით ბიუჯეტში შემცირდება ხარჯები დაახლოებით 600 მილიონით და ბიუჯეტის დეფიციტი აი ამ პარამეტრებით საპროგნოზო იქნება დაახლოებით 8.5%. ეს არის ძირითადი პარამეტრები ბიუჯეტის, რომელზეც დღეს ფინანსის სამინისტრო ისაუბრებს და წარმოგვიდგენს. თუმცა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან მუშაობით ჩვენ ვპროგნოზირებთ, რომ საქართველო იქნება ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელიც შესძლებს ანტიკრიზისულ აღდგენას, სწრაფ აღდგენას. მომავალი წლის ეკონომიკური გეგმა საპროგნოზო მაჩვენებლები არის 4%, ხოლო 22 წლის საპროგნოზო მაჩვენებლები ეკონომიკური ზრდის, რომელიც არის ასევე საერთაშორისო სავალუტო ფონდთან შეთანხმებული, გახლავთ 6% დაახლოებით. მაგრამ ამასთან ერთად ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ ეს ყველაფერი არის პროგნოზი და დღევანდელი გლობალური კრიზისის ყველაზე დიდი გამოწვევა, როგორც უკვე აღნიშნე, გახსნათ არაპროგნოზირებადობა. ამიტომ ჩვენ ყველანი, როგორც ეპიდემიოლოგიურ, ასევე ეკონომიკური თვალსაზრისით მზად უნდა ვიყოთ ყველა სახის მოულოდნელი გამოწვევებისთვის. და სწორედ ეს კარნახობს ჩვენ, რომ რესურსი, რომელიც ქვეყანას გააჩნია, მწირი რესურსი, იყოს ძალზედ ფრთხილად გამოყენებული, მაქსიმალურად გონივრულად და სამართლიანად. ეს არის ძირითადი პრინციპები, როდესაც ჩვენ მაგალითად ეს გიორგი გახარია, რომელმაც ანტიკრიზისული ბიუჯეტის პრეზენტაცია, ასე ვთქვათ, დაიწყო შესავალი სიტყვით, პრინციპში პარამეტრები, რომელიც გიორგი გახარიამ პრემიერ-მინისტრმა ახსენა, წინასწარ იყო ცნობილი, ეს არის -4% ეკონომიკის შემცირება, ეს არის 1.8 მილიარდი დანაკლისი ბიუჯეტში, ეს არის 600 მილიონი შემცირება კაპიტალური ხარჯების და ასე შემდეგ. დეტალური ინფორმაციას ფინანსთა სამინისტრო წარმოადგენს პრეზენტაციის სახით, რომელსაც ჩვენ ცხადია, რომ შემოგთავაზებთ BMG-ის ვებ პლატფორმაზე, ასევე საქმის კურსის გამოშვებებში. აპრილში ავტომობილების რეექსპორტი 87% შემცირდა, სექტორი 10 წლიან მინიმუმზე. აპრილში რეექსპორტის სახით გასული ავტომობილების ღირებულება 6.9 მილიონი დოლარი შეადგინა. ავტომობილების ასეთი მცირე რეექსპორტი ბოლოს 2009 წლის დეკემბერში იყო. ტურისტებს სასტუმროს შიდა ტერიტორიაზე პირბადით გადაადგილება მოუწევთ. ინფორმაციას ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ავრცელებს. მარიამ პრიუშვილის თქმით, COVID-19-თან დაკავშირებული რეკომენდაციების შემუშავება და გამოქვეყნება ჯანდაცვის სამინისტროსთან და კერძო სექტორთან ერთად მოხდა და სასტუმრო ობიექტებმა რეგულაციების დანერგვა და შემდგომი აღსრულება უკვე დაიწყეს. საქართველოს რკინიგზის განცხადებით, მთავრობის დადგენილების თანახმად სარკინიგზო მიმოსვლა 15 ივნისიდან განახლდება. რკინიგზაში აცხადებენ, რომ კომპანია მზად არის მგზავრების უსაფრთხო გადაყვანისა და ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს მიერ დაწესებული რეგულაციების შესრულებისთვის.
როდის გაიხსნება სპორტული დარბაზები, შრომის ინსპექტირების დეპარტამენტის ხელმძღვანელის განმარტებით სპორტული დარბაზების გახსნა დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რამდენად არიან ისინი მზად ადაპტირდნენ მოთხოვნებთან. სპორტ დარბაზების და რადგან გაურკვეველია საცურაო აუზების გახსნის თარიღის დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილის პაატა იმინაძის განცხადებით საცურაო აუზებისთვის უნდა შემუშავდეს განსხვავებული წესები, როგორც ეს სასტუმროების აუზების შემთხვევაში მოხდა. ინოვაციები და მეწარმეობა, მარკეტინგის სტრატეგია და ლიდერობა, ოპერაციების და მიწოდების ჯაჭვის მართვა, ფინანსები და ბუღალტრული აღრიცხვა, ეკონომიკა და პოლიტიკა. ყველა ამ მიმართულებას ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის მენეჯმენტის საგანმანათლებლო პროგრამა აერთიანებს. რატომ უნდა ავირჩიოთ კიუ და როგორ ხვდებიან წელს სტუდენტებს? აკაკი ხელაძე, ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის მენეჯმენტის პროგრამის პროფესორია, საქმიანი დილის სტუმარი. მადლობა შეგრძნებისთვის. პირველ რიგში კიუზე ვისაუბროთ უნივერსიტეტის მნიშვნელობაზე და შემდეგ გადავიდეთ უკვე პროგრამებზე, კონკრეტულად მენეჯმენტის პროგრამა რას შესთავაზებს წელს სტუდენტებს. სიამოვნებით მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. ნამდვილად ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი არის ერთ-ერთი წამყვანი ჰაბი, რომელიც არის და იქნება არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, არამედ რეგიონში, გამომდინარე მისი კონცეფციიდან, რომელიც არის თანამედროვე ხარისხიანი დასავლური განათლების მიცემაზე ორიენტირებული. ამაში მე გულისხმობ ფაქტიურად მთელ სისტემას, რომელიც შედგება არა მხოლოდ თავისი სასწავლო პროგრამებით, რაზეც ჩვენ ვისაუბრებთ, არამედ ინფრასტრუქტურული, სოციალური თუ სხვადასხვა ბუნებრივი გარემოთი, რაც საბოლოოდ ყველა სტუდენტს გაიყვანს მაღალ შედეგზე. რა პროგრამებია, რომელზეც სტუდენტებს არჩევნის გაკეთება შეუძლიათ და შემდეგ უკვე მენეჯმენტის პროგრამაზე ცოტა ვცლად რომ გავშალოთ. სიამოვნებით წელს ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი აცხადებს მიღებას 3 პროგრამაზე საბაკალავრო. ეს არის მენეჯმენტის პროგრამა, ეს არის კომპიუტერული მეცნიერებები და ეს არის მათემატიკის პროგრამა. კი ბატონო, მენეჯმენტის პროგრამას რაც შეეხება, შეთავაზება როგორია, ანუ რას მიიღებენ სტუდენტები, როდესაც ისინი მოხვდებიან ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში მენეჯმენტის პროგრამაზე, ანუ რას ახვედრებთ მას, ჯერ შეთავაზება არის და მერე შემდეგ რა დახვდებათ იქ გარდა თქვათ სასწავლო პროგრამისა. კი ბატონო, ისე მენეჯმენტის პროგრამა პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჩვენი პარტნიორია მიუნხენის ტექნიკური უნივერსიტეტი, რომელიც არის წამყვანი მსოფლიო მასშტაბიდან ევროპაში გაცილებით მაღალ პოზიციებს იკავებს. პროგრამა შემუშავებული არის ზუსტად ტუმთან პარტნიორობით და რას ნიშნავს ეს, რომ მის პროდუქტი, რასაც ჩვენ მიუვაწვდით სტუდენტებს, არის ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე და ცოდნა პირდაპირ დაკავშირებულია შემდგომ მის პროფესიულ წარმატებასთან. რაც შეეხება შეთავაზებას, თქვენს ჩამოთვალეთ სხვადასხვა სპეციალობები, ეს არის საკმაოდ მრავალფეროვანი პროგრამა. ჩვენ არ ვასწავლით მხოლოდ მენეჯმენტს, ეს არის ინტერდისციპლინური პროგრამა, სადაც სტუდენტ შეიძლება ისწავლოს მენეჯმენტიც, ასევე ტექნოლოგიები და არის ასევე მათემატიკის კომპონენტი, რომ მოგეხსენებათ მენეჯმენტი საკმაოდ რთული სფეროა და ესეთი კომპლექსური მრავალფეროვანი ცოდნა დაეხმარება მათ იყოს წარმატებული. წელს პირველად უნდა მიიღოთ სტუდენტები, ხო? ამ შემთხვევაში მოლოდინი როგორი აქტივობა თუ გაქვთ ეს რიცხვები, რომელიც შეგიძლიათ რომ გაგვიზიაროთ ამ წუთში და რა მოლოდინი გაქვთ აქტივობის მიმართულებით, გაიზრდება თუ არა, რამდენი ადგილი გაქვთ და ასე შემდეგ. მოლოდინი არის საკმაოდ კარგი, ჩვენ უკვე შემოხაზვებში ეს თქვათ საერთო ერთიან ეროვნულ გამოცდებზე დაფიქსირებულია რამდენიმე ასეული ჯამური არჩევანი და ვფიქრობთ, რომ ეს რაოდენობა საბოლოოდ ხელშეუწყობს მივიღოთ კარგი, მოტივირებული, ეს თქვათ მაღალი აკადემიური მოსწრების სტუდენტები. ასეული პირველ ჯერზე ძალიან კარგი რიცხვია, ჯერჯერობით. კარგად მივიდივართ. და რატომ მინდა ამას ხაზი გაუსვა, თვითონ უნივერსიტეტი მომზადებული არის ძალიან მაღალ დონეზე, რომ დახვდეს აბიტურიენტებს რას გულისხმობს ეს ყველაფერი. ესე იგი, დაფინანსება, რაც დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი არის ალბათ ერთ-ერთი უნივერსიტეტის ასარჩევად, არსებობს დაახლოებით 10-ზე მეტი დაფინანსების შესაძლებლობა ჩვენ უნივერსიტეტში. ასევე მინდა ვთქვა პროფესორ მასწავლებლებზე, ეს არის, რა ვიცი, ალბათ საუკეთესო ქართველი და გერმანელი პროფესორებისგან შექმნილი გუნდი, რომლებიც უკვე პირველივე სემესტრში ჩაერთვებიან სწავლებაში სტუდენტებს პრაქტიკულად ყველა რესურსი, რაც მათ
კარგი სწავლისთვის ჭირდებათ კიდევ ერთხელ დაწყებული საერთო საცხოვრებლით დაფინანსებით, სასწავლო რესურსებით ეს ყველაფერი მათთვის იქნება უზრუნველყოფილი. დაფინანსების რა მოდელებია და როგორ უნდა მოიპოვონ ეს დაფინანსება აბიტურიენტებმა შემდეგ უკვე სტუდენტად შემდგარმა ხალხმა? კი ბატონო, როგორც აღნიშნეს, იგი დაფინანსება დაახლოებით არის 15 ტიპის რაოდენობრივად და დაწყებული მედლით, ოქროს медали, ვერცხლის медали, სრულად ფინანსდება. არსებობს საფაკულტეტო, რექტორის, საუნივერსიტეტო, არსებობს ასევე სოციალური მიმართულებით დაფინანსებები. აი რაც არის სტანდარტული ჩამონათვალი ხო იქნება ეს მრავალშვილიანობაზე ზოგადად სხვადასხვა შეზღუდვებზე ყველა დაფინანსება პლუს საცხოვრებელი და ის ინფრასტრუქტურა რაშიც რა ვიცი კომუნალურები და ინტერნეტი ყველაფერი უკვე გადახდილია და უზრუნველყოფილია ასე რომ პატარა შეჯამება რო გავაკეთო ამ მონათხრობის პრაქტიკულად ყველაფრით მზად არის უნივერსიტეტი და ბურთი და მოედანი უკვე სტუდენტის ხელში ამისთვის რომ იყოს წარმატებული. პერსპექტივაში როგორ შეიძლება განვითარდეს პროგრამები, სტუდენტები როგორ შეიძლება განვითარდნენ, ანუ მათი დასაქმების საშუალებები, ანუ მომავალს როგორ შეიძლება დაუგეგმოთ, ასე ვთქვათ, დასაქმების მიმართულებით სტუდენტებს, შეთავაზება რა არის კიურში ამ შემთხვევაში და პროგნოზი რა შეიძლება გაკეთდეს უნივერსიტეტის მხრიდან. მადლობა. უკვე პროგრამაში ჩადებულია პრაქტიკის საკმაოდ მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც დასაქმების პირველი ნაბიჯია, ხო? და ეს პრაქტიკა გულისხმობს წამყვან კომპანიებთან სტაჟირებას, სხვათა შორის გერმანიაში TUM-ის პარტნიორობით და მათი ეგიდით და ჩვენ ვფიქრობთ, რომ სტუდენტი, რომელიც სწორ გარემოში, სწორ კვლევით გარემოში, მრავალფეროვანი თანამედროვე ცოდნით და ასეთი პროგრამით დაძლევს და მოინდომებს რომ იყოს წარმატებული პრაქტიკულად 100%-ია მისი დასაქმების შანსი, ასე რომ ეს პროგრამაში ძევს და სხვადასხვა სტუდენტური სერვისები ამას უზრუნველყოფენ დამატებით. პროგრამები ყველა, ასე ვთქვათ, შეძლების დაგვარა დაფუძნებულია პრაქტიკულ სწავლებაზე, თუ მარტო მენეჯმენტის? ვიცით რა, მე ვიტყოდი რომ ეს არის ბალანსი, სხვადასხვა სპეციფიკით, თქვა შეიძლება მათემატიკას განსხვავებული სპეციფიკა აქვს მენეჯმენტს, თუმცა მენეჯმენტში რო გადავხედოთ საგნებს, არა მარტო პრაქტიკულ აპლიკაციას ვასწავლით, ჩვენ ასევე იმ თეორიულ საფუძვლებს, რაზეც უნდა დაშენდეს ეს ცოდნა, ასე რომ რა ვიცი, სტუდენტური პროექტი, დავალებები, გუნდური მუშაობა, ყველაფერი საბოლოოდ თეორიის პრაქტიკაში გამოყენებას უწყობს ხელს. კი ბატონო, ძალიან მიმზიდველი, ასე ვთქვათ, პროგრამაა. ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურა უნივერსიტეტში გაკეთებული, კარგი დაფინანსების წყაროებია. თუმცა ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია უნივერსიტეტისთვის გამოცდილება, რომელიც მან თქვა წლების განმავლობაში უნდა დააგროვოს. ხო, მაინც საჭიროა ცხადია ეს გამოცდილება, იმიტომ რომ რაღაცა იმიჯის შექმნის პროცესში ეს გამოცდილება უნივერსიტეტს ძალიან ეხმარება. რა რაოდენობის სტუდენტების მიღება შეიძლება კიუს წლის, თქვა 5 წლიან და 10 წლიან პერსპექტივაში, იმიტომ რომ ესეც მნიშვნელოვანია დღეს, ალბათ ამაზეც ფიქრობთ და ამაზეც მუშაობთ. რაოდენობა სტუდენტების მომზადების რამდენია სრულად? ესე იგი, სიმძლავრე ტერიტორია თვითონ შეადგენს 150 ჰექტარს, საიდანაც დიდი ნაწილი ბუნებრივია არის ეს ტყე და ჯანსაღი გარემო, თუმცა ინფრასტრუქტურა გულისხმობს როგორც სასწავლო კორპუსებს, ასევე კვლევით ლაბორატორიებს, სპორტულ ცენტრებს. ეს არის 10,000-ზე გათვლილი საუნივერსიტეტო კამპუსი, ანუ რო ავიღოთ მთლიანი სიმძლავრე. და უკვე არა მე-5 წელს, თქვა შემდეგ წელს იგეგმება სამაგისტრო პროგრამების დამატება, შემდეგ სადოქტორო, ანუ ესეთ საშუალო ვადიან პერსპექტივაში, ალბათ 3 წელიწადში ეს იქნება უკვე სრული ყველა საფეხურის საგანმანათლებლო პროგრამების და როგორც გაცხადებული იყო, უნდა გახდეს გარკვეული ჰაბი, მათ შორის უცხოელი სტუდენტებისთვისაც, თუნდაც სამაგისტრო, სადოქტორო პროგრამების მიმართულებით. ეს არის ნამდვილად სტრატეგიული მიზანი, კონცეფცია ამას ეფუძნება და აქაც ადვილი მისახვედრია, რომ ეს არ არის გათვლა მხოლოდ ადგილობრივ ბაზარზე და სტუდენტებისთვის, ხო ამ რაოდენობის და ესეც ჩემი აზრით ყველა საერთაშორისო სტუდენტი, რომელიც უკვე წელსაც იქნება, იმიტომ რომ გამოცხადებულია მიღება, ზუსტად ჩვენ სტუდენტებს დაეხმარებათ, რომ უფრო საინტერესო და ღირებული სტუდენტური ცხოვრება გაიარონ, ასე რომ პროგრამების საერთაშორისო აკრედიტაცია, კიდევ ერთხელ საერთაშორისო კავშირების თანამშრომლობა, მას გარკვეულწილად საერთაშორისო ჰაბათაც კი აქცევს ჩვენთან
საქართველოში ამ და საგანმანათლებლო გერმანულ ხარისთან პარტნიორობა ამ კუთხით ძალიან დაგეხმარებათ, იმიტომ რომ გამოცდილება გერმანულ ხარეს საკმაოდ დიდი აქვს, ხო დაგროვებული. კიდევ ერთხელ რა ვთქვათ, ასე ვთქვათ, რა ტიპის გაცვლით პროგრამებში შეუძლიათ მონაწილეობის მიღება. მხოლოდ გერმანიაშია საუბარი, ვთქვათ, კონკრეტული პრაქტიკული ან თეორიული კურსის გავლაზე თუ სხვა ქვეყნებშიც არის სხვა უნივერსიტეტებთანაც მიდის პარტნიორობა. ამ ეტაპზე ეს არის პირველი პარტნიორი, რომელიც არის გერმანია, ტუმი, როგორც ვახსენეთ, თუმცა საერთაშორისო ურთიერთობების სამსახური პერიოდულად უკვე ხო სწავლის დაწყებიდან, რა თქმა უნდა, ეს იქნება სემესტრული გაცვლა, უფრო გრძელვადიანი გაცვლა, შეთავაზებს სტუდენტებს ეს პროექტები როგორც კი დაზუსტდება. მე მინდა რომ წარმატება გისურვოთ, იმედია რომ ბევრი სტუდენტი მოვა კიუში წელს, იმედია რომ საერთოდ არაფერი არ შეუშლის ხელს სწავლის პროცესის დაწყებას. მით უმეტეს მე რაღაც მეორე ტალღა რომელიც ანონსდება COVID-19-ისა. წარმატებებად ნოკაკი ხელაძე იყო ჩვენი სტუმარი, ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის მენეჯმენტის პროგრამის პროფესორი. ჩვენ განვაგრძობთ ეთერს, ჩვენს ანუ ჟურნალისტურ საქმიანობაში არსებობს ინფორმაცია, რომელიც თავად უნდა მოიპოვო და არსებობს საჯარო ინფორმაცია და მასზე ხელმისაწვდომობა კრიტიკულად მნიშვნელოვანია. არა მარტო კონკრეტული პროფესიული საქმიანობის ჯერ უნდა შესრულებისთვის, არამედ ზოგადად დემოკრატიული და გამჭვირვალე მმართველობის პრინციპებისთვის. როგორ ასრულებენ კანონს საჯარო უწყებები, ამის კონტროლის მექანიზმი საქართველოს პარლამენტს აქვს 2020 წელს მაგალითად პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტმა განიხილა 1000-ზე მეტი საჯარო დაწესებულების ანგარიში საჯარო ინფორმაციის გაცემის შესახებ. მათ შორის არის როგორც ცენტრალური, ისე ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსებული სხვა დაწესებულებების ანგარიშები. პარლამენტისთვის წარდგენილი ანგარიშების ნაწილი დემოკრატიის ინდექსი საქართველოს შეისწავლა და შესაბამისი რეკომენდაციები მიაწოდა ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტს. ეკატერინე ციმაკურიძე დემოკრატიის ინდექსი საქართველოს ხელმძღვანელი გვერდება პირდაპირ ეთერში, რომელიც ამ შესწავლილ, ასე ვთქვათ, ინფორმაციაზე მოგვიყვება უფრო მეც. ეკადილა მშვიდობის მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ საქმიანი დილაში კიდევ ერთხელ. რას ეხებოდა, ასე ვთქვათ, მთავარი ანალიზი თქვენი და რა შედეგები მოგცა, რა რეკომენდაციებით მიმართეთ თქვენ კომიტეტს უკვე ადამიანის უფლებათა დაცვის. დილა მშვიდობის აბექა მივესალმები მაყურებელს. ამ საკითხს აქვს ორი ასპექტი. ერთი ზოგადად რა მდგომარეობა არის საჯარო ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის კუთხით ქვეყნებში და უწყებები როგორ პასუხობენ ამ მოთხოვნას, რაც არის პრინციპში დემოკრატიული საზოგადოების ფუნდამენტი, რომ ინფორმაციაზე იყოს ხელმისაწვდომობა და უწყებები მუშაობდნენ გამჭვირვალედ და მეორე ასპექტი აქვს რას აკეთებს პარლამენტი იმისთვის, რომ თუ კი რამე ხარვეზები ფიქსირდება ამ მიმართულებით, მან ადეკვატურად უპასუხოს. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ უკვე წლებია პრინციპში ერთი და იგივე პრობლემა ფიქსირდება საჯარო უწყებების მხრიდან, რომ ისინი პარლამენტს ანგარიშს არასრულყოფილად წარუდგენენ ხოლმე. ჩვენ მიერ შესწავლილი 75 უწყებიდან და ეს უწყებები შევარჩიეთ იმის მიხედვით, თუ რა როლი აქვთ მათ დემოკრატიული საზოგადოების განვითარებაში და დიდი ალბათობით სწორედ ეს უწყებები არის ისინი, რომელთაგანაც ყველაზე ხშირად მოითხოვენ ხოლმე, მათ შორის მედია საშუალებები თუ სხვა არასამთავრობო ორგანიზაციები თუ სხვა დაინტერესებული პირები საჯარო ინფორმაციას. ეს უწყებები 75 უწყება შევისწავლეთ, მათ შორის არის ყველა სამინისტრო, სასამართლოები, ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები და ასე შემდეგ. ამ 75 ანგარიშის შესწავლით იკვეთება, რომ მხოლოდ 7 მათგანს აქვს სრულყოფილად ყველა ინფორმაცია მიწოდებული პარლამენტისთვის, რაც მის ანგარიშში უნდა იყოს ხოლმე ასახული და რასაც კანონი მოითხოვს, რომ მან ასე ვთქვათ ანგარიშგება გააკეთოს პარლამენტთან. გარდა ამისა, კანონის პრობლემაც არის, რომ თვითონ კანონი მაგალითად ისეთ კრიტიკულ საკითხზე, როგორიც არის დაგვიანება საჯარო ინფორმაციის გაცემის, ამაზე არ სთხოვს უწყებებს, რომ წარადგინონ ინფორმაცია პარლამენტში და ზოგადად ანგარიშგება აწარმოონ და მოგეხსენებათ, რომ საჯარო ზოგადად ინფორმაცია ასე რომ ვთქვათ მალგუჭებადი პროდუქტია. ანუ არის მინდა დაღვენიშნა, რომ არ მიწოდება, შეიძლება არ იყოს პრობლემა, ანუ შეიძლება უწყება მიაწოდოს ინფორმაცია, მაგრამ მიაწოდოს ერთ ან ორ თვეში. ხშირად გვაქვს პრეცედენტები, როცა სასამართლო დავის შედეგად, ანუ 2 წლის შემდეგ მიუღია კონკრეტულ არასამთავრობო ორგანიზაციის ინფორმაცია, რომელიც იმ მომენტში ღირებული არ არის. ანუ პრობლემა არის ის, რომ დროულად არ მიდის ინფორმაცია ადრესატამდე და არა საერთოდ არ მიდის. ერთ-ერთი ცენტრალური პრობლემა
არის, რომელსაც სამწუხაროდ ვერც კანონმდებლობა და ვერც პრაქტიკა ვერ პასუხობს. ზუსტად დღეს გამოქვეყნდა ადამიანის უფლებათა კომიტეტის დასკვნა ამ ანგარიშების შესწავლასთან დაკავშირებით და ზუსტად სანამ აქ მოვიდოდი გავეცანი ამ დასკვნის შინაარსს და როგორც წესი წლიდან წლამდე მეორდება მისი რეკომენდაციები და მართალია ეუბნება უწყებებს რომ სრულყოფილად უნდა წარმოადგინონ ინფორმაცია და გარკვეულ რეკომენდაციებს აძლევს მაგალითად ეუბნება ხელმძღვანელზე მდგომ უწყებებს რომ უზრუნველყონ რომ მათ ხელმძღვანელ უწყებებმა სრულყოფილად წარუდგინონ პარლამენტს ინფორმაცია, მაგრამ ჩვენ ვხედავთ რომ არ იცვლება მდგომარეობა ამ მიმართულებით და ეს არის რაზეც პარლამენტმა უნდა იმუშაოს. კონტროლის რა მექანიზმები აქვს, რა ბერკეტები აქვს კომიტეტს ან ჯამში პარლამენტს? 2018 წლამდე პარლამენტის როლი, ასე ვთქვათ, ამ პროცესში იყო მხოლოდ ის, რომ ცნობად მიეღო საჯარო უწყებების მიერ წარმოდგენილი ანგარიშები და როგორც წესი რაიმე დასკვნა მაშინ არ გაიცემოდა. 2018 წლიდან გაიზარდა ამ კუთხით პარლამენტის როლი. ეს საკანონმდებლო დონეზე გულისხმობთ, თორემ რა თქმა უნდა, პარლამენტს ძალიან ბევრი ბერკეტი აქვს ყოველთვის, მათ შორის დასვას კითხვები, გამოკითხოს შესაბამისი უწყებების თანამდებობის პირები, რომელთანაც პრობლემები იკვეთება და ასევე მისცეს რეკომენდაციები, ეს ყოველთვის შეეძლო გააკეთებინა. უხერხულ მდგომარეობაში ჩააყენოს. ხო, თუნდაც ესეც მნიშვნელოვანია, რომ გამოქვეყნდეს იმ უწყებების შესახებ ინფორმაცია, ვინც ყველაზე ხშირად დაუშვათ არღვევს ამ მოთხოვნებს. მაგრამ ხო 2018 წლიდან გაძლიერდა პარლამენტის როლი ამ პროცესში და ისინი უკვე ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი მოისმენს ანგარიშებს და გასცემს რეკომენდაციებს ამასთან დაკავშირებით და დასკვნაში გარკვეული რეკომენდაციები აისახა, თუმცა ის პრობლემები, რაც 2000 ჯერ კიდე მაგალითად 2014 წლიდან ფიქსირდება და სხვადასხვა მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციები აფიქსირებდნენ, თუნდაც არასრულყოფილად ანგარიშების წარდგენასთან დაკავშირებით, თუნდაც სასამართლო გადაწყვეტილებების ხელმისაწვდომობის პრობლემასთან დაკავშირებით, ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა, როდესაც პერსონალური მონაცემების დაშტრიხვის გამო, რაც ასევე თავისთავად მნიშვნელოვანი ასპექტია, ხო, ადამიანის უფლებების, არ ხდება სასამართლო გადაწყვეტილებების ხელმისაწვდომობა არის ძალიან დაბალ დონეზე. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება გახდა საჭირო იმისთვის, რომ დღეს უკვე პარლამენტმა დაიწყო ამ კუთხით კომიტეტის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ ისინი მუშაობენ და ცდილობენ რაღაცა ბალანსს მიაღწიონ, რომ ამ კუთხით გაუმჯობესდეს მდგომარეობა. ერთი რაც ასევე აუცილებლად უნდა ითქვას, არის ის, რომ 2014 წელს დაიწყო მუშაობა და 2015 წელს უკვე არსებობდა ინფორმაციის თავისუფლების კანონპროექტი. ეს იუსტიციის სამინისტროში მომზადდა ეს კანონპროექტი და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, როგორც საზოგადოებრივ ორგანიზაციებთან, ისე საერთაშორისო ექსპერტიზა აქვს ამ კანონპროექტს გავლილი და მოწონებული იყო და ყოველ წელს მთავრობის ყველა, ასე ვთქვათ, კანონშემოქმედებით გეგმაში აისახება ხოლმე ამ კანონპროექტის ინიცირება, მაგრამ დღემდე სამწუხაროდ ინიცირებული არ არის. ეს კანონპროექტი მოაგვარებდა ძალიან ბევრ პრობლემას, რაზეც დღეს ჩვენ ახლა საუბრობთ და რაც მთავარია, გაასწორებდა იმ სისტემურ უსწორობას, ასე ვთქვათ, რაც განაპირობებს ამ ხარვეზებს საჯარო ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის კუთხით. მაგალითად ის, რომ არ არსებობს ერთი უწყება, რომელიც მუდმივად გააკონტროლებდა, ესე ვთქვათ, მუდმივ რეჟიმში გააკონტროლებდა საჯარო ინფორმაციების ხელმისაწვდომობის მდგომარეობას და რაც მთავარია, მიიღებდა ზომებს. ჩვენ ვიცით, რომ პერსონალური მონაცემების დაუცველობის შემთხვევაში არის კანონმდებლობით გათვალისწინებული ჯარიმა, ანალოგიური რეაგირების ზომა, როდესაც მაგალითად ან საჯარო ინფორმაციას არ გასცემს უწყება, ან დროულად არ გასცემს, ან მაგალითად ანგარიშს არ წარუდგენს პარლამენტს, რაც ასეთიც ფიქსირდება ხოლმე. ასეთ შემთხვევაში რეაგირების რაიმე მექანიზმი, გარდა იმისა, რომ პარლამენტმა კანონში შეიტანოს ცვლილება ან რეკომენდაციები გასცეს, საკანონმდებლო დონეზე არ არსებობს. ამ ყველაფერს მოაგვარებდა ეს კანონი, რაც კიდევ ერთხელ ვამბობ 2015 წლიდან არის მუდმივად ყოველწლიურად, ასე ვთქვათ, გეგმაში, რომ მთავრობა დააინიცირებს, თუმცა არ არის ინიცირებული. აქაც პარლამენტის როლი იქნებოდა მნიშვნელოვანი, რომ მოიკითხოს დაუშვათ, რატო ვერ ხერხდება ამ კანონპროექტის ინიცირება ამდენი ხნის განმავლობაში. ბევრი კანონპროექტი აქვს მოსაკითხი კიდე პარლამენტს მაგასთან ერთად, რატომ არ ხდება მათი ინიცირება და მათი მსჯელობა, მაგრამ ამ შემთხვევაში, ვთქვათ, უფრო ეფექტური რა იქნება, რომ ერთმა კონკრეტულმა, ასე ვთქვათ, დეპარტამენტმა ან უწყებამ გააკონტროლოს საჯარო ინფორმაციის გაცემის გამჭირვალობა, დროის, ასე ვთქვათ, შესაბამისობა, თუ თვითონ შიგნით
სამინისტროებმა მაგალითად თვითმმართველობის შემთხვევაში უფრო რთული იქნება ალბათ რაღაც დეპარტამენტების შექმნა და მათ გაუწიონ შიდა კონტროლი. ანუ რა უფრო ეფექტური გზა არის არსებობს თუ არა მე გამოცდილება. ჩვენ შევისწავლეთ რამდენიმე ქვეყნის კანონმდებლობა ამ კუთხით, მაგალითად ამერიკა, კანადა, გერმანია და იქ კარგად არის აპრობირებული ეს მეთოდი, რომ ერთი კონკრეტული უწყება მუდმივად აკვირდება, როგორ გასცემენ ინფორმაციებს და გაუცემლობის შემთხვევაში რეაგირებას ახდენს. ეს იქნებოდა ეფექტური და არა ის, რომ მაგალითად როგორც ჩვენთან ხდება, ეხლა წელიწადში ერთხელ არასრულყოფილად წარადგენენ უწყებები ანგარიშს პარლამენტში და შემდეგ მეორდება ყოველწლიურად ეს რეკომენდაციები, რაც წინა წლებშიც ფიქსირდებოდა ხოლმე, მათ შორის პარლამენტის მხრიდან და რა თქმა უნდა საზოგადოებრივი ორგანიზაციების მხრიდანაც. ასე რომ რა თქმა უნდა უცხო ქვეყნების კარგი პრაქტიკაც აჩვენებს იმას, რომ სისტემური მიდგომა ამ საკითხის მიმართ და კონკრეტული ბერკეტების არსებობა, როდესაც არ ღვევს, მაგალითად დროულად არ გასცემს უწყება ინფორმაციას, ეს თუ იარსებებს, ამას ძალიან დიდი პრევენციული ეფექტიც ექნება. მადლობა. ეკატერინა ციემაკურიძე, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი იყო საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში, საუბრობდით საჯარო ინფორმაციის გაცემის მნიშვნელობაზე, პრინციპში პარლამენტის როლზე ამ ნაწილში, როგორ შეიძლება რომ სახელმწიფო უწყებები გაკონტროლდნენ. ვემშვიდობებით ეკას და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით ჩვენ რამდენიმე წუთში სასტუმროების ნაწილს სტუმრების მიღება უკვე შეუძლია. გახსნის უფლება ჯანდაცვის სამინისტროს შემოწმებულმა ობიექტებმა მიიღეს, თუმცა კერძო სექტორი მუშაობის განახლებაზე არ ჩქარობს, რადგან მაგალითად ვიზიტორების მასპინძლობის და უსაფრთხოების წესები ზუსტად გაწერილი არ არის. რა მოლოდინები აქვს სექტორს, რამდენად მზად არიან თამაშის ახალი წესების მისაღებად. საქმიანი დილის ბოლო ბლოკში მაია სიდამონიძე, მაკაცხომელიძე, CB Style თბილისი ცენტრის და მერკური თბილისი Old Town-ის დირექტორს ომასპინძლებს საქმიანი დილაში. ივნისიდან ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობის შემოღების დროს მიღებული შეზღუდვების ნაწილი მოიხსნა და ცვლილება შეეხო საზოგადოებრივი კვების ობიექტებს, ასევე ვალუტის გადამცვლელ პუნქტებს, საქალაქთაშორისო საამგზავრო გადაყვანებს და სასტუმროებს. რა წესების დაკმაყოფილება უწევთ ობიექტებს იმისთვის, რომ გაიხსნა როგორია მოლოდინები და როდის მიიღებენ პირველ სტუმრებს. თემაზე მარიამ ადამია შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. მარიამ, დილა მშვიდობის. დილამშვიდობის ეპექა საქართველოში მუშაობა განაახლეს კორონავირუსის პანდემიის გამო დაკეტილმა სასტუმროებმა. უწყებათაშორისი საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით მუშაობის უფლება აქვთ იმ სასტუმროებს, რომლებმაც შემოწმების შედეგად ჯანდაცვის სამინისტროსგან მიიღეს შესაბამისი ნებართვა. სასტუმროებს კონკრეტული წესების დაცვა ევალებათ, მათ შორის არის მაგალითად ტემპერატურის გაზომვა, ანუ სამუშაოს დაწყების წინ უნდა გაკონტროლდეს როგორც პერსონალის, ასევე ვიზიტორების ჯანმრთელობის მდგომარეობა, თვალსაჩინო ადგილას უნდა განთავსდეს
ინფორმაცია COVID-19-ის პრევენციული ღონისძიებების შესახებ მუდმივად უნდა დასუფთავდეს სასტუმროს ტერიტორიაზე ზედაპირები სათანადო წესების დაცვით უზრუნველყოფილი უნდა იყოს. დღეში რამდენჯერმე სასტუმროს სივრცეში არსებული დახურული სივრცეების ბუნებრივი ვენტილაცია დაუშვებელია ორსართულიანი საწოლების გამოყენება. სასტუმროს პერსონალი და ვიზიტორები კი უზრუნველყოფილნი უნდა იყვნენ სათანადო კოლექტიური დაცვის საშუალებებით. გარდა ამისა, სასტუმროებს შესაძლებლობა აქვთ გახსნან მათ ტერიტორიაზე არსებული აუზებით, რაც შეეხება ღია ტიპის აუზებს, რომლებიც დამოუკიდებლად ფუნქციონირებენ, მათი გახსნის გადაწყვეტილება ამ დრომდე მიღებული არ არის. რაც შეეხება აპარტამენტებსა და ბინებს, რეკომენდებულია სტუმრის მიღების, ჩეკინისა და ასევე გასვლის ჩეკაუთის დისტანციური სისტემის დანერგვა. სტუმრის გასვლის შემდეგ ოთახების დალაგება, დეზინფექცია 4 საათის განმავლობაში, განიავება და განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიექცეს ხშირად შეხებადი ზედაპირების დასუფთავებას. ჩვენ ახლა ვიმყოფებით სასტუმრო კოსტეში და ამიტომ უშუალოდ მის დამფუძნებელს თამარა ბახდავაძეს ვკითხოთ თუ რა წესების შემუშავება მოუწიათ მათ იმისათვის, რომ გახსნილიყო როგორც სასტუმრო, ასევე შიდა და გარე რესტორანი. თამარა, დილომშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან იღებ გადაცემაში მონაწილეობას. პირველი კითხვა ეხება უშუალოდ რეგულაციებს, რა წესების დაკმაყოფილება მოგიწევთ იმისათვის, რომ ბაზარზე ოპერირება გაგრძელებინეთ როგორც სასტუმროს, ასევე რესტორნების მიმართულებით. დილამშვიდობის. დიახ, ჩვენთან არსებობს გარკვეული რეკომენდაციები უკვე და გაიდლაინები იმისათვის, თუ როგორ მივიღოთ სტუმრები უსაფრთხოდ. ჯერჯერობით მხოლოდ რესტორნის ნაწილში ვასრულებთ ამ გაიდლაინებს და გადავეწყეთ უკვე ახალ რეგულაციების მიხედვით. ჩვენთან არსებობს დეზობარიერი, ხელის დამუშავების საშუალებები, თერმოსკრინინგის შემოსვლისთანავე სტუმარს უკეთდება ტემპერატურის შემოწმება. სასტუმროს რაც შეეხება, ჩვენ გამომდინარე იქიდან, რომ თბილისში ვიმყოფებით და ჩვენი სტუმარი არ იქნება შიდა ტურიზმის წარმომადგენელი, ანუ ჩვენთან ყოველთვის უცხოელები ჩამოდიან და ამიტომ ველოდებით საზღვრების გახსნას და ეს როგორც დაანონსებულია 1 ივლისიდან იქნება და სავარაუდოდ სასტუმროს ამ პერიოდისთვის გავხსნით, მაგრამ ჯავშნები ჯერჯერობით არა გვაქვს ისეთი, რომ სასიხარულო მაჩვენებლები ნამდვილად არა გვაქვს, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ნელ-ნელა უფრო დაიხვეწება და ახალი ჯავშნები წამოვა, მაგალითად იმ ქვეყნებიდან, რომელიც უკვე სადაც დასტური იქნება, რომელი ქვეყნიდანაც უკვე სტუმრების ჩამოსვლა ნებადართული იქნება და ასევე ყველანაირი არხი გვაქვს გახსნილი იმისათვის, რომ ინდივიდუალური ჯავშნებიც განხორციელდეს და ველოდებით მსგავს ჯავშნებს, მაგრამ უსაფრთხოების თვალსაზრისით რამდენად მზად არის სასტუმრო სტუმრების მისაღებად და რა განახორციელეთ იმისათვის, რომ დაცული იყოს როგორც პერსონალი, ასევე უშუალოდ დამსვენებელი და სტუმარი. დიახ, პირველ რიგში პერსონალს ჩაუტარდა ტრენინგი ახალ მოთხოვნების გათვალისწინებით. აქ საუბარი არის ჭურჭლის დამუშავებაზე რესტორანში, ასევე იმ შემთხვევაში თუ სტუმარი იქნება სასტუმროში თეთრეულის დამუშავება, შენახვა, ანუ ეს არ შეიძლება რომ რაღაც კონტეინერების გარეშე იყოს შენახული, ანუ ყველაფერი უნდა იზოლირდებოდეს ერთი სტუმარი მეორე სტუმრის ნივთებისგან და ამას გარკვეული პირობები ჭირდება, რისთვისაც უკვე მოვამზადეთ პერსონალი, ასევე თავდაცვის საშუალებები აქვთ, ანუ პირბადეები, სახის ბარიერები და მსგავსი მოთხოვნები, რაც უნდა დავაკმაყოფილოთ იმისათვის, რომ სტუმარი უსაფრთხოდ მივიღოთ. ასევე აუცილებელია, რომ ერთი სტუმრის ეგრეთ წოდებული ჩეკაუთის შემდეგ 4 საათი გავიდეს, ოთახი ბუნებრივად განიავდეს, დამუშავდეს ყველა ზედაპირი და ანუ ამ ყველაფრისთვის ჩვენ ვემზადებით და მე უკვე პრაქტიკაში ალბათ განვახორციელებთ და უკვე გვეცოდინება, ანუ უფრო სწრაფად გავაკეთებთ ამ ყველაფერს და უფრო მომზადებულები ვიქნებით, როცა უკვე სტუმარი გვეყოლება და კიდევ ერთ კითხვას დაგისმოთ, აი ამ დროისთვის რომ შევაჯამოთ, რაოდენობის სერიალზე არის საუბარი სასტუმროს შემთხვევაში თუ გაქვთ ამ დროისთვის დათვლილი? შარშანდელ წელთან შედარებით, რა თქმა უნდა, შეიძლება ჩაითვალოს თებერვლის მერე სარალზე ვართ და ის შემოსავალი ვერ ვნახეთ, რაც უნდა მიგვეღო, შესაბამისად, მთელი შარშანდელი ციფრები, რაც არსებობდა ჩვენი კომპანიებისთვის, რა თქმა უნდა, ის განულებულია და უბრალოდ გვაქვს ხარჯი, რომელსაც ვერსად გაურბივართ, გვყავს პერსონალი, რომლის შენარჩუნებასაც ვცდილობთ და ეს გარკვეული
ვალდებულებები გვაქვს, რასაკვირველია და ასევე საბანკო სესხები, რომელიც დასაფარია და რომელიც ჯერჯერობით გადავადებულია, მაგრამ რა თქმა უნდა გრძელვადიან პერსპექტივაში კომპანიას აწევს ტვირთად. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. თამარა ბაღდავაძე იყო დღეს ჩვენი სტუმარი და იმედს ვიტოვებთ, რომ როგორც კი გაიხსნება საზღვრები, საქართველოს ძალიან ღირსეულად და წარმატებულად მიიღებს ყველა იმ სტუმარს, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ჩამოვა. მადლობა მარიამ ადამიანს და მის სტუმარს. სასტუმროების თემაზე განვაგრძობთ საუბარს უკვე მაია სიდამოიძე, Pro-Travel Georgia's მმართველი პარტნიორი, მაკა ცხომელიძე, CB Style თბილისი ცენტრის და მერკური თბილისი Old Town-ის დირექტორს უმასპინძლებს. მაია, დილა მშვიდობის, მოგესალმებით. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. მე ხარ გერთვებით სასტუმრო იბის სტაილიდან, რომელმაც უკვე გაიარა სანიტარული შემოწმება პირველ რიგში. უნდა გავიკეთო პირბადე, იქიდან გამომდინარე, რომ დახურულ სივრცეში უნდა გვეკეთოს პირბადეები, მე უკვე გავიარე თერმოსკრინინგი და სხვა პროცედურები წინასწარ, აქედან გამომდინარე, ქალბატონი მაკა ცხომელიძე, იბის სტაილის მარკეტინგის და გაყიდვების დირექტორი, უკვე დეტალურად მოგვიყვება იმ მიღება განთავსების, ასე ვთქვათ, პროცედურებზე, რომელიც ფაქტიურად ახლიდან დაინერგა სანიტარული გაიდლაინების და რეგულაციების შემოღების შემდეგ. მაკა, მოგვიყევი აი პირველ რიგში სტუმარი როცა შემოდის, რა ხდება და რა შეიცვალა თუნდაც ასე ვთქვათ, მიმღებში სასტუმროსი. აუცილებლად მოგიყვებით, ვინაიდან ჩვენ საკარანტინო სივრცეთ ვიყავით, არ გაგვიჭირდა ადაპტირება ამ ყველაფერთან და ფაქტობრივად მსგავსი სიტუაცია შეიქმნა. მინდა აღნიშნო, რომ ეს არის მანიშნებლები, რომლის მიხედვითაც უნდა დავიცვათ, ასე ვთქვათ, დისტანცია. დავამონტაჟეთ პლასტიკის ბარიერი, რომელიც დაიცავს ჩვენ კოლეგებს. განთავსება ხდება სანიტარული გასაღების გადაცემით, აგრეთვე ნაკლები კონტაქტი რომ მოხდეს სტუმართან, იმ ნივთების გადაცემა მოხდება დესკიდან და არა ნომერში განთავსება. ეს არის ყოველდღიური მოხმარების და ჰიგიენური საშუალებები. წავიდეთ ახლა გაჩვენებთ თუ როგორ ხდება ნომრების დალაგება და ლიფტში განთავსება სტუმრების. აუცილებელია რომ დავიცვათ დისტანცია. თუ ადამიანები ერთმანეთს არ იცნობენ, აუცილებლად უნდა განცალკევდნენ და ავიდნენ ლიფტით ისარგებლონ სათითაოდ. თუ ადამიანები ერთმანეთს იცნობენ, მაშინ შეუძლიათ ან ერთი ოჯახის წევრები არიან, შევიდნენ ერთად ლიფტში. ეს არის ჩვენი დასუფთავების გამარჯვებათ. მოგესალმებით. ეს არის ჩვენი ახალი უნიფორმა, რომელიც ასე ვთქვათ, აღჭურვეთ ჩვენი დასუფთავების სამსახურის თანამშრომელი. ნომრების დალაგება მოთხოვნისამებრ, საერთოდ ერთი დღეზე მეტი დარჩენის შემთხვევაში მიწყათ უკვე ნომრების დალაგებას. თუ არის მოთხოვნა, სტუმარი უნდა გამოვიდეს ნომრიდან და შემდეგ უკვე ესეთი ეკიპირებით შედის. ეს ეკიპირება უნდა იყოს დაცული მხოლოდ ნომრებში თუ ეს ეკიპირება უნდა იყოს მხოლოდ ნომრებში და ლიფტების დალაგების შემთხვევაში. მაშინ როდესაც უწევთ შესვლა და დალაგება, ან როდესაც სტუმარი გადის სასტუმროდან ამ შემთხვევაში. მაკა რა ხდება საუზმის დროს? საუზმის დროს. ანუ თქვენ გაქვთ აქ სივრცე, სადაც სავარაუდოდ აქამდე იყო ჯერჯერობით, როგორც იცით, ჩვენი სასტუმრო ბრენდულია და აკორის ქსელმა მოითხოვა, რომ სანამ უსაფრთხო იქნება და გაგვეკეთებინა QR კოდის მენიუ. გავაკეთეთ და შევიმუშავეთ QR კოდი და ასევე ერთჯერადი მენიუები, რომელიც გადამუშავებული ნედლეულით მზადდება, რომ არ დავაზარალოთ. და აქედან გამომდინარე, სტუმარი წინასწარ უკვეთავს და ირჩევს თუ რაიმე სურს. და ჩვენ საუზმის ყუთებით ვაწვდით ნომერს. ანუ ეგრეთ წოდებული breakfast box-ები არის უკვე ოთახებში მიწოდებული, როგორც ხვდები. თქვენ ფაქტიურად გაიარეთ უკვე შემოწმება, რა პროცედურები გაიარეთ, რამდენ დღეში იყო ეს, ალბათ სავარაუდოდ ძალიან ბევრ სასტუმროს ჯერ კიდევ არ გაუვლია და აინტერესებთ რა ასე ვთქვათ, თუნდაც ბიუროკრატიულ პროცედურებთან არის ეს დაკავშირებული, რეგისტრირდებით სადმე და შემდეგ რამდენ დღეში გეხმიანებიან და როგორი პროცედურაა? ჯანდაცვის სამინისტროს საიტზე რეგისტრირდებით, ზუსტად რეგისტრაციიდან მესამე დღეს მოხდა ამ ყველაფრის რეაგირება. მესამე დღეს გვეწვივნენ, დეტალურად განიხილეს ყოველი საკითხი და საკმაოდ ისეთი რთული არ არის ადმინისტრაციული პროცედურები გავიარეთ და
საკმაოდ წარმატებით, იმიტომ რომ დღეს უკვე შეგვიძლია რომ ვუმასპინძლოთ საქართველოს რეგიონებიდან ჩამოსულ სტუმრებს. მე მინდა წარმატებები გისურვოთ პირველ რიგში და იმედი მაქვს, რომ ჩვენ ყველანი შევძლებთ ესეთ ახალი უნიფორმებით მუშაობის გაგრძელებას უკვე სტუმარ მასპინძლეობის სფეროში. მე გემშვიდობებით შემდეგ სამშაბათამდე უკვე ტურიზმის რუბრიკით და სხვა თემებით. მადლობა მაესი და მოინძეს. საქმიანი დილას ამით ვასრულებთ. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. საქმის კურსს ეთერებში ხვდებით ერთმანეთს დღის განმავლობაში. დროებით.